სალამ მეგობრებო, პირველი დისტანციური გადაცემა გვაქვს. მე ფეხზე ვიდგები, სულ გვექნება ჩართვები. იმიტომ რომ არ დაგვემართოს ის, რაც არ უნდა დაგვემართოს, ის რაც ფაქტობრივად ესე შავი ჭირის ეპიდემიასავით მოედო მსოფლიოს, თუმცა არ არის ესეთი საშიში როგორც შავი ჭირი, მაგრამ ძალიან გადამდებია და რთულად არეგულირებელი. კორონავირუსი, COVID-19, რომელიც თელ ჩვენ ყურადღებას იკავებს, თუ რა თქმა უნდა გიორგი გაბუნიას უცნაური თვალები არ შემოგვეფეთა და ამიტომ დღევანდელი გადაცემა გადავწყვეტეთ ამ ორ თემას შორის COVID-19-ისთვის დაგვეთმო. მე მგონი უფრო ლეგიტიმური საჯარო ინტერესი აქეთ არის, რაც არ უნდა სადოს გაბუნიამ. დისტანციურია გადაცემა, როგორც გითხარით, ჩვენ ვეცდებით, რომ ამგვარი გადაცემები მუდმივად იყოს დისტანციური, იმიტომ რომ ასეთია გაიდლაინები საერთაშორისო ორგანიზაციებისაც და ჩვენი ადგილობრივი ჟურნალისტური გაერთიანებების, ამიტომ ჩვენ ვიზიარებთ ამ დამოკიდებულებას, სტუმრებსაც, ასე ვთქვათ, მოვარიდებთ ხიფაც და საკუთარ თავსაც. დღეს მდგომარეობით არის 33 ინფიცირებული და კარანტინის რეჟიმში არის 427 პირი, რაც არ ნიშნავს, რომ ისინი ინფიცირებული არიან, უბრალოდ ისინი დაკვირვების ქვეშ არიან, ხოლო სტაციონარში მეთვალყურეობის ქვეშ არის 63 პირი. ორი პირი არის გამოჯამრთელებული, ზოგიერთ მონაცემით 3, მაგრამ მოგვიანებით შეიცვალა, იმიტომ რომ დადებითი იყო ის ტესტი მესამის და ეს ორი არ არის ოღონდ გამოწერილი კლინიკებიდან და ისინი ელოდებიან გამეორებითი ტესტის შედეგებს. მოდით დღევანდელ ინტერაქტივს შემოგთავაზებთ. ეფექტიანია თუ არა თქვენი აზრით საქართველოს ხელისუფლების რეაგირება კორონავირუსის პანდემიის წინააღმდეგ? დიახ ან არა? ასე მარტივად. მე უბრალოდ მინდა გთხოვოთ, რომ შეაფასოთ ეს კონკრეტული სიტუაცია და არა ზოგადად საქართველოს მთავრობა და თქვენი პოლიტიკური პრეფერენციების მიხედვით კი არ გადაწყვიტოთ, კარგია თუ ცუდი ეს ყველაფერი. არამედ გულწრფელად და ობიექტურად შეეცადოთ შეაფასოთ დღევანდელი მდგომარეობა. როგორ რეაგირებს საქართველოს ხელისუფლება კორონავირუსის პანდემიაზე? ეს ჩვენი გადაცემის ერთ-ერთი თემაც იქნება, მაგრამ მანამდე ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი და საინტერესო ინფორმაცია. გრაფიკა თუ შეიძლება რომ გამოვიტანოთ, კორონავირუსია თუ სხვა რა, ესეთი გრაფიკა შემოგთავაზა ჯანმრთელობის ჯანდაცვის საერთაშორისო ორგანიზაციამ და შემოგთავაზა სიმპტომები და შემოგთავაზა ესე ვთქვათ 4 შესაძლებელი ვარიანტი, ძალიან სავარაუდო, ნაკლებ სავარაუდო და საერთოდ არასავარაუდო თითოეულ სიმპტომზე. სიცხე. კორონავირუსის შემთხვევაში ეს არის ძალიან ესე ვთქვათ სავარაუდო სიმპტომი, ანუ სიცხე არის ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი სიმპტომი კორონავირუსის. გაციების შემთხვევაში ეს ნაკლებ სავარაუდოა, ხოლო გრიპის შემთხვევაში ეს ასევე ძალიან სავარაუდოა. ანუ თუ სიცხე გაქვთ, გაციება ალბათ უნდა გამოვრიცხოთ, მაგრამ კორონავირუსსა და გრიპს შორის უნდა ვიმკითხავთ. ეხლა გვექნება კიდევ სხვა სიმპტომები, სადაც უფრო მარტივი იქნება გადაწყვეტა ამის დაჯამებით. დაღლილობა, ანუ ქრონიკული, ასე ვთქვათ, დაღლილობის შეგრძნება. კორონავირუსის შემთხვევაში ეს არის სავარაუდო სიმპტომი, ანუ უფრო ნაკლები ვიდრე სიცხე. გაციების შემთხვევაში ასევე სავარაუდო სიმპტომი, მაგრამ გრიპის შემთხვევაში ეს არის უტყუარი სიმპტომი გრიპის. ასე რომ თუ დაღლილობა ლიდერობს გრიპი. ხველა. ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი სიმპტომი COVID-19-ის, ანუ კორონავირუსის არის ხველა, განსაკუთრებით კი მშრალი. განსაკუთრებით კი არა მშრალი ხველა. შეგახსენებთ, რომ კორონავირუსი არ არის გრიპი, რამდენადაც მე შემიძლია ახლა ზუსტი ვიყო, ეს უფრო არის პნევმონიის გარკვეული ფორმა, ატიპიური პნევმონიის მეგობარი, უფრო სუსტი დაავადება, მაგრამ გაცილებით უფრო გადამდები. ამიტომ ხველა მისი უტყუარი სიმპტომია. გაციების შემთხვევაში ეს ნაკლებად სავარაუდოა ვიდრე კორონავირუსის შემთხვევაში, ხოლო გრიპის შემთხვევაში ასევე, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი სიმპტომია, მაგრამ მუკუსის ხველა, ეგრეთ წოდებული სველი ხველა, უფრო ნაკლებ სავარაუდოა კორონას შემთხვევაში, კი არა და პრაქტიკულად გამორიცხულია კორონას შემთხვევაში, კორონა მშრალი ხველით ხასიათდება. ყელის ტკივილი. ეს სიმპტომი კორონას შემთხვევაში ნაკლებ სავარაუდოა,
გაციების შემთხვევაში არის უტყუარი სიმპტომი გაციებისა, გრიპის შემთხვევაში ასევე უფრო ნაკლებ სავარაუდოა. ტკივილების სხეულში, მე მაქვს ხოლმე, როდესაც გრიპი მაქვს, სახსრების და კუნთების ტკივილი, კორონავირუსის შემთხვევაში ეს უფრო ნაკლებ სავარაუდოა, გაციების შემთხვევაში ტკივილების სხეულში გაცილებით უფრო სავარაუდოა, ისევე გრიპის შემთხვევაში უტყუარი სიმპტომია. გაჭედილი ცხვირი ცხვირიდან გამონადენი. კორონას შემთხვევაში დაბალი ალბათობაა, რომ ეს კორონავირუსი იყოს, გაციების შემთხვევაში მაღალი ალბათობაა, გრიპის შემთხვევაში, ნორმალური, ასე ვთქვათ, ალბათობა. კორონას შემთხვევაში პრაქტიკულად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ცხვირიდან გამონადენი გაჭედილი ცხვირი პრაქტიკულად ამცირებს შანსს, რომ თქვენ კორონავირუსი გაქვთ. ცემინება კორონავირუსის შემთხვევაში ცემინება საერთოდ არ არის სიმპტომი, თუ აცემინებთ არ შეგეშინდეთ, თქვენ არ გაქვთ კორონავირუსი, ასე რომ ილოცეთ ცემინებაზე, მეგობრებო, ლოცვაზე გამახსენდა და ეკლესიაზე ამის შემდეგ გავაკეთებ კომენტარს. გაციებაზე მაღალი ალბათობა, ანუ პრაქტიკულად უტყუარი სიმპტომი გაციებს არის ცემინება და გრიპის შემთხვევაშიც ცემინება გამორიცხულია. კუჭის აშლილობა აი ეს ძალიან საინტერესო ამბავია, მე თვითონაც მაინტერესებს, რა შეიძლება ნიშნავდეს. როგორც ხედავთ, კორონავირუსის შემთხვევაში გარკვეული ალბათობა ამისი არსებობს, გაციების შემთხვევაში ეს გამორიცხულია, გრიპის შემთხვევაში ალბათობა შედარებით მაღალია. თავის ტკივილის შემთხვევაში საკმაოდ სერიოზული ალბათობაა, რომ ეს კორონავირუსის სიმპტომი იყოს, გაციების შემთხვევაში უფრო ნაკლები, ხოლო გრიპის შემთხვევაში პრაქტიკულად უტყუარი ალბათობაა, რომ თავის ტკივილი ნიშნავდეს გრიპს და ბოლოს სუნთქვის უკმარისობა. ეს ხველებასთან ერთად ყველაზე მნიშვნელოვანი სიმპტომია კორონავირუსის, როგორც ხედავთ, გაციების და გრიპის შემთხვევაში ეს არ ხდება. ასე რომ ყურადღება მივაქციოთ ახლა კორონავირუსის სვეტს და ჩამონათვალს. კორონავირუსის მთავარი სიმპტომები არის სიცხე და ხველა. სიცხე და ხველა არის ის, რის შემთხვევაშიც აუცილებლად უნდა წახვიდეთ ექიმებთან. აუცილებლად ამას გვეუბნება ეს დიადი სამეული, გამყრელიძე იმნაძე და ცერცვაძე, რომელსაც მადლობა უნდა გადავხადოთ ნამდვილად, იმიტომ რომ თუ რამე დღეს საუბრობს ამაზე და თუ რამე გვაფიქრებინოს, რომ ჩვენ ხელისუფლება ყავს, ეს სამეულია დანამდვილებით. სხვაზე ვერ ვიტყვი, განსაკუთრებით ჯანდაცვის მინისტრზე. სუნთქვის უკმარისობა ასევე უტყუარი სიმპტომია კორონავირუსის, იმიტომ რომ გაციება და გრიპი გამორიცხულია, გაციების და გრიპის შემთხვევაში სუნთქვის უკმარისობაზე, რომ ამ სამეულს უნდა მიაქციოთ განსაკუთრებული ყურადღება. კიდევ ერთხელ გიმეორებთ, კორონავირუსი არის ეგრეთ წოდებული პნევმონიური ფორმა, ანუ ის ბრონხებს, ფილტვებს, სასუნთქ სისტემას ურტყავს პირველ რიგში, ამიტომ რისკ ჯგუფი არის ის, ვისაც სუსტი აქვს ეს სისტემა, მოწევა არ არის კარგი, მე კი დამაჯარი იმეს წინა ეთერისთვის, მაგრამ აშკარად იმიტომ გავაკეთე ამის დემონსტრირება, რომ მე თქვა, რომ ეს კარგი არ არის, თუმცა გადავაგდოთ. ყოველ შემთხვევაში სანამ ეს პანდემია და მერეც თუ არ დავიწყებთ ხელახლა კარგი იქნება, თქვენ კი გითხავთ ლექციას, მაგრამ მე თვითონ მეწევი, სამწუხაროდ და სამარცხვინოდ ჩემდა. და ამიტომ სიცხე, ხველა და სუნთქვის უკმარისობა არის ძალიან მნიშვნელოვანი და ყურადსაღები ფაქტორები. დაღლილობა, ყელის ტკივილი, ტკივილის სხეულებში, ზოგადად ვირუსული, ასე ვთქვათ, დაავადებების თამდევის სიმპტომია, ცემინებაზე ილოცეთ, თუ გითხარით, ოღონდ დაგაცემინოთ და ნიშნავს, რომ არა გაქვთ კორონავირუსი, თუ ქუჩაში დააცემინებენ, მოკლავთ ჯაფარას, ცემინება კარგია. გაჭედილი ცხვირი და ცხვირიდან გამონადენი ასევე პრაქტიკულად ნიშნავს, რომ კორონავირუსი მაღალი ალბათობით გამორიცხულია, ისევე როგორც კუჭის აშლილობის შემთხვევაში. შეგახსენებთ, რომ ეს იყო ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ჩამონათვალი ამ საკითხთან, კორონავირუსთან დაკავშირებით. მოდით ახლა ჩვენ გავიაროთ საკითხი, რომელზეც ძალიან დიდი კამათია სოციალურ ქსელებშიც და არა მხოლოდ საგანგებო მდგომარეობის საკითხი და ასევე დემოკრატიის და ავტოკრატიის დაპირისპირება კორონავირუსთან გამკლავების ჭრილში. მე არ მესმის რა მაგალითებით საზრდოობს ავტოკრატიის
მომხარეთა ეგრეთ წოდებული ჯგუფი, იმიტომ რომ რბილად რომ ვთქვათ, არც თუ ისე დემოკრატიული სახელმწიფოები ირანი და ჩინეთი აღმოჩნდნენ ფლაგმანები ამ მიმართულებით და მეტიც ჩინეთმა საერთოდ ჩინეთში დაიწყო ეს ვირუსი და გადასდო მერე დანარჩენ მსოფლიოს და ყველაფერთან ერთად როგორც ეხლა ირკვევა ჩინეთში ეს ვირუსი დაახლოებით 3 თვით ადრე დაიწყო, ანუ სადღაც შუა შემოდგომაზე და ჩინურმა წყაროებმა ეს უბრალოდ დამალეს, რამაც შეიძლება ძალიან სერიოზული პრობლემები შეუქმნას ამ სახელმწიფოს და ზუსტად ვიცით, რომ ძალიან სერიოზული საფრთხის წინაშე დააყენა მთელი კაცობრიობა. ამიტომ ვიდრე ვისაუბრებდეთ ავტოკრატიის სიკეთეებზე, შევხედოთ უბრალოდ არსებულ მაგალითებს. ჩინეთზე უკვე მოგახსენეთ, ეხლა მცირე ვიდეოს შემოგთავაზებთ ირანთან დაკავშირებით, რომელიც ძალიან შორს არის დემოკრატიისგან, ვილად რომ ვთქვათ, თუ შეიძლება. In the town of Rasht, a funeral procession for a doctor who died. კადრები გადაღებულია ირანის ქალაქ რეშტში. ეს კორონავირუსით გარდაცვლილი ექიმის დაკრძალვაა. გარეუბანში მოქალაქეებმა საკონტროლო გამშვევი პუნქტი მოაწყვეს, რათა ინფიცირების ზონაში ნამყოფი სასულიერო პირების ქალაქში შესვლა არ დაუშვან. ადამიანი, რომელიც იღებს, ამბობს. კორონავირუსისგან გარდაცვლილებს კრძალავენ. ირანში კორონავირუსით გარდაცვლილების პირველი შემთხვევა ყუმში დაფიქსირდა, მაგრამ რამდენიმე დღის განმავლობაში ხელისუფლება შეშფოთებას არ ავლენდა. ახლა კი ისინი მასობრივ საფლავებს ამზადებენ. ეს ზოლი კორონავირუსით გარდაცვლილთათვისაა. ოფიციალური მონაცემებით ირანში სულ მცირე 227 ადამიანი გარდაიცვალა კორონავირუსით. ეს ჩინეთის გარეთ გარდაცვალების ერთ-ერთი ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. როგორ მოხდა ეს? ხელისუფლებამ შეცდომა დაუშვა, დროულად არ შემოიღო დამცავი ზომები. პირველი ლეტალური შემთხვევა ირანში ქვეყნის რელიგიურ დედაქალაქში ყუმში 19 თებერვალს დაფიქსირდა, მაგრამ ადამიანები სავარაუდოდ რამდენიმე კვირით ადრე დაინფიცირდნენ. ყუმში ბევრი სიწმინდეა, რომელსაც მორწმუნეები თავისუფლად ეხებიან. ხელისუფლებამ იგნორირება გაუკეთა ჯანდაცვის სამინისტროს მოწოდებას ქალაქში კარანტინის დაწესების შესახებ. კორონავირუსით გარდაცვალების შემთხვევიდან 2 დღეში ირანში საყოველთაო საპარლამენტო არჩევნები გაიმართა. საარჩევნო უბნებზე არავინ არ იგებდა ხელთათმანებსა და ნიღბებს. ადამიანები თავისუფლად ეკონტაქტებოდნენ ერთმანეთს. მომდევნო დღეებში ხელისუფლება მოსახლეობის დამშვიდებას ცდილობდა, მაგრამ ზოგიერთი გამოსვლა უცნაურად გამოიყურებოდა. პრესკონფერენციაზე ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე ჰარირჩიმ პროფილაქტიკური ზომების აუცილებლობა უარყო, მაგრამ თავად ახველებდა და იოფლებოდა. მოგვიანებით ამავე დღეს ის ტელევიზიით გამოვიდა და ცდილობდა ეხუმრა. თქვენ მუდმივად ახველებთ. ჩვენ კარანტინი საჭიროდ არ მიგვაჩნია. დიახ, მაგრამ ამას სპეციალურად ვაკეთებ. აი, ასე უნდა გააკეთოთ. მაგრამ მეორე დღეს ჰარიჩიმ უკვე სოციალურ ქსელებში დაწერა, რომ კორონავირუსით დაინფიცირდა. ეს ძალიან დემოკრატიული ვირუსია. ერთმანეთისგან არავის განასხვავებს. იმედი მაქვს, რამდენიმე დღეში გამოვჯამრთელდები და სამუშაოს დაუბრუნდები. ეპიდემიის წინააღმდეგ ბრძოლაში ხელისუფლების მიერ დაშვებულმა აშკარა შეცდომებმა საერთაშორისო ყურადღება მიიპყრო. მინისტრის მოადგილე თავად დაინფიცირდა. მაგრამ ირანის პრეზიდენტმა როუჰანმა ვირუსის გავრცელებაში ქვეყნის მტრები დაადანაშაულა. ირანის წინააღმდეგ ეს მორიგი შეთქმულებაა, საყოველთაო შიშის დათესვასა და ქვეყნის იზოლირებას ისახავს მიზნად. სიკვდილით დასრულებული პირველი შემთხვევიდან მხოლოდ 9 დღის შემდეგ გაუქმა ხელისუფლებამ პარასკევის ტრადიციული ლოცვა, რომელზეც უამრავი ადამიანი იკრიბება. ვირუსი უმაღლესი თანამდებობის პირებსაც გადასცდა, დაინფიცირდა პარლამენტის 23 წევრი. კარანტინში ვარ, ალაჰის ნებით ჩვენი ქვეყანა დაამარცხებს კორონავირუსს. დაინფიცირდა ირანის ვიცე-პრეზიდენტი ეშაკ შაჰანგირი. სატელევიზიო კადრებში ჩანს, რომ რამდენიმე დღით ადრე ის პრეზიდენტ როუჰანის გვერდით იჯდა. ირანის რელიგიური ლიდერის ხამენეის უახლოესი თანამებრძოლი კორონავირუსით გარდაიცვალა. ხელისუფლებამ ყველა სასწავლო დაწესებულება დახურა. საკუთარ გამოსვლაში აიათოლა ხამენეი ისტორიის გადაწერა შეეცადა. პირველივე დღიდან ხელისუფლება პატიოსნად და ღიად ახდენდა მოსახლეობის ინფორმირებას. მხოლოდ ახლა გააწესებს ირანი უფრო მკაცრ ზომებს, მაგრამ ხელისუფლებამ უკვე მისცა სიტუაციას კონტროლიდან გასვლის საშუალება და ქვეყანა ეპიდემიის ეპიცენტრად გადააქცია. მოკლედ, ჯანდაცვის სოფლიო ორგანიზაცია, მოკლედ, ნებისმიერ შემთხვევაში დემოკრატია მეგობრებო, დემოკრატია იმარჯვებს, მაგრამ დემოკრატიას აქვს მართვის სპეციალური რეჟიმები. დემოკრატია არის თავისუფლება, არა ეპიდემიების დროს, ან სრული თავისუფლება არა ეპიდემიების დროს, მაგრამ შეზღუდული თავისუფლება გარკვეულ სფეროებში, როცა ეს საჭიროა. ანუ მთავრობები, მე არ ვიცი საგანგებო მდგომარეობას აუცილებლად ცხადია, მთავრობები ყველაზე მეტად
დემოკრატიებში, ჩანან ასეთ სიტუაციებში. სხვა ვითარებაში მთავრობა რაც ნაკლებად გამოჩნდება, მით უკეთესია. რაც უფრო მეც იშრომებს ეკონომიკის, სოციალური საკითხების, მართლმსაჯულების, დემოკრატიის და ასე შემდეგ საკითხების შესახებ, ისე რომ მაინც და მაინც ბევრს არ ილაპარაკებს და სამაგერო ცხოვრებას გაუმჯობესებს, მით უკეთესია. მაგრამ ასეთ ვითარებებში ჩვენ გვჭირდება გამბედავი, ნდობით აღჭურვილი და ნდობის გამომსხივებელი მთავრობა. ჩვენ გვჭირდება ის, ვისაც ვენდობით და გავყვებით. მიუხედავად იმისა, მივეცით მას ხმა თუ არა. მიუხედავად იმისა, მივცემთ მას მომავალში ხმას თუ არა. ასეთ სიტუაციებში ჩვენ გვჭირდება სიძლიერის გამოსხივება ხელისუფლებისგან, სიძლიერის გამბედავი გადაწყვეტილებების, სწრაფი გადაწყვეტილებების და არა შიშის, არა გაუბედაობის და არა თანმიმდევრულობის. არის თუ არა ეს დღეს საქართველოში, ჩემი აზრით არა. დღეს ხელისუფლებას საქართველოში წარმოადგენს სამი გონიერი, ხანდაზმული პროფესიონალი. ეს საქართველოს ხელისუფლებას ძალიან ეხმარება იმაში, რომ ადამიანები გონივრულად მოიქცნენ, პანიკა არ ქონდეთ და მისდევდნენ გარკვეულ გაიდლაინებს. მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ხვალ ამ სამი ადამიანის კომპეტენცია საკმარისი აღმოჩნდება სხვა პროცესების სამართავად. კომპეტენცია მედიცინაში მათი უმაღლესია, მაგრამ ხვალ შეიძლება დაიწყოს საკითხები, რომლებიც მედიცინას არ უკავშირდება. ან სამედიცინო ლოჯისტიკას უკავშირდება, რაც შეგახსენებთ, რომ არ არის ამირან გამყრელიძის კომპეტენცია. სამედიცინო ლოჯისტიკა ჯანდაცვის სამინისტროს კომპეტენცია. ხვალ ვამბობ იმიტომ, რომ ჯერჯერობით ჩვენ მივდივართ კარგად, როგორც გიორგიმ გაჩვენათ პიესის დასაწყისში, მწვანე ზონაში ვიმყოფებით, რაც ძალიან მნიშვნელოვანი მიღწევაა და არა წითელ ზონაში. მიღწევაა ან ასეთი მდგომარეობა უბრალოდ რა მნიშვნელობაა? ეს ფაქტია, მაგრამ ხვალ შეიძლება დაზარალებული ვირუსით იყოს გაცილებით უფრო მეტი, შესაძლოა იყოს მსხვერპლი, არაფრის არ უნდა შეგვეშინდეს, უბრალოდ უნდა ვაცნობიერებდეთ, რომ ამის შესაძლებლობა, მეგობრებო, არსებობს. 4-5 კვირის მერე, როგორც ვარაუდობენ, შესაძლოა იყოს პიკური მდგომარეობა ამ პანდემიის. პიკური მდგომარეობა კი ნიშნავს არა 33 დაავადებულს, არამედ 330-ს ან 3-ჯერ 330-ს. ამისი პროგნოზირება ძალიან რთულია. ეს არ არის ფაქტი, რომელიც აუცილებლად დადგება, ან ეს არ არის, ასევე ეს არ არის ფაქტი, რომელიც თუ დადგება, ქვეყანას დააქცევს, მაგრამ ეს არის ფაქტი, რომელიც თუ დადგა, იქნება უსერიოზულესი გამოწვევა მთავრობისთვის. და აი მაშინ ისრების გადმოწევა ამ სამკაცზე 330 ეთყობა თქვათ არ თქვის უსამიანებია. არც სამართლიანი იქნება და არც დაშვებული საზოგადოების მიერ, იმიტომ რომ მათ თავისი კომპეტენციის ნაწილი დიდებულად შეასრულეს და დღემდე ასრულებენ. ამის იქით იწყება სამედიცინო ლოჯისტიკის, ეკონომიკური პრობლემების მოგვარების და ასე შემდეგ ნაწილი, ანუ საქართველოს მთავრობის განსახორციელებელი ზომების ნაწილი. საგანგებო მდგომარეობა. მე პირადად არ ვამბობ, რომ საგანგებო მდგომარეობა უნდა იყოს. მე არ მაქვს ინფორმაცია, რომლითაც დავასკვნიდი, რომ ეს ან უნდა იყოს, ან არ უნდა იყოს. სამწუხაროდ ასეთი ინფორმაცია ჩვენ არ მოგვეწოდება, მაგრამ ასეთი ინფორმაცია ცხადია, რომ არსებობს და ის აქვს საქართველოს მთავრობას. ისევე, როგორც აქვს ამირან გამყრელიძის რეკომენდაციები ამასთან დაკავშირებით და ძალიან დიდი ალბათობით მე ვარაუდობ, რომ ეს რეკომენდაციები სერიოზულ გამკაცრებას უკავშირდება არა სამედიცინო, არამედ ზოგადად ქვეყნის ცხოვრების სფეროში. მიუხედავად ამისა, ამირან გამყრელიძე ამას არ საუბრობს, რაც მე პირადად გონია, რომ შეცდომაა, თუმცა შესაძლოა ესეთი გადაწყვეტილება სწორი იყოს დიდი სურათის და ასევე მცირე დეტალების ცოდნის პირობებში. მე კიდევ ერთხელ მე არ მაქვს ეს ინფორმაცია, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ეს რეკომენდაციები მერე მაინც პოსტფაქტუმ მაინც უნდა შევისწავლოთ და შედეგებს, ასე ვთქვათ, შევუფარდოთ, რა ურჩია ამირან გამყრელიძემ მთავრობას და რა
არ შეასრულა საქართველოს მთავრობამ, ან ვერ შეასრულა. მე არ მინდა ცუდ სცენარზე ვიფიქრო, ეს ის საკითხი არ არის, სადაც მე საქართველოს მთავრობას არ გულშემატკივრობ, მაგრამ არ არსებობს საკითხი, სადაც მე ვაპირებ, რომ არ ვიყო კრიტიკულად განწყობილი, ანუ შეკითხვების დასმის მადა არ მქონდეს, ასე ვთქვათ, სახელმწიფოს და საჯარო ინტერესებში. მე ამას, რა თქმა უნდა, გავაკეთებ ყოველთვის და მათ შორის დღესაც. მოდით ვნახოთ, რა თქვა ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ. ხო, ჯერ საქართველოს, ჯერ უკაცრავად საგანგებო მდგომარეობაზე დავასრულებ. საგანგებო მდგომარეობა არ არის ავტომატიანი ხალხი ქუჩებში. საგანგებო მდგომარეობა არ არის ომი. საგანგებო მდგომარეობა არის ადრესირებული საგანგებო ზომების გამოყენება. საგანგებო მდგომარეობა არის ლეგიტიმური და პროპორციული, რაც მთავარია, ზომების გამოყენება. აი ამ საკითხებზე, ლეგიტიმურობაზე, პროპორციულობაზე, ადრესირებულობაზე ბევრი შეიძლება ვიმსჯელოთ, მაგრამ აპრიორი საგანგებო მდგომარეობაზე იმის თქმა, რომ ეს ცუდია, ძალიან არასწორია, ან არაინფორმირებულობა მინიმუმ. ეს თუ საჭიროა, ეს უნდა მოხდეს. არ შეიძლება ჩვენ საქართველოს მთავრობას ვეუბნებოდეთ, რომ ლეგიტიმური კონსტიტუციური და საერთაშორისო სტანდარტის ინსტრუმენტი არ გამოიყენოს და მერე პასუხს ვთხოვდეთ შედეგებზე. არა, ჩვენ უნდა მივცეთ მას თავისუფლება, თვითონ გადაწყვიტოს რა ინსტრუმენტები გამოიყენოს და პასუხი მოვთხოვოთ ამის შემდეგ. თუ არ გამოიყენა მათ შორის ამაზეც. არის გარკვეული შეკითხვები, მიმდინარე პოლიტიკური პროცესს უკავშირდება ეს. ამას მოგვიანებით გავივით კონსტიტუციონალისტ კოტე ჩოკორაიასთან, მაგრამ ზოგადად საგანგებო მდგომარეობის დემონიზება არის სრულად არასწორი რამ და არ ამგონია, რომ კარგ როლს ასრულებდეს დღევანდელ, ასე ვთქვათ, დისკურსში კორონავირუსთან დაკავშირებით. მოდით ვნახოთ, რა თქვა ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ სახელმწიფოების ერთგვარად ლაით და არასერიოზულ, ცოტათი არასერიოზულ მიდგომაზე, რომელსაც ადგილი ჰქონდა რამდენიმე დღის წინ. თუ შეიძლება. Europe has now become ამ დროისთვის ევროპა პანდემიის ეპიცენტრად იქცა, სადაც დაინფიცირებისა და გარდაცვალების განსაკუთრებით მაღალი მაჩვენებელია, ვიდრე მთელ მსოფლიოში. ყოველდღიურად ევროპიდან კორონავირუსის შემთხვევებზე უფრო მეტ ინფორმაციას ვღებულობთ, ვიდრე ეს ჩინეთში ეპიდემიის პიკის დროს იყო. ქვეყნები ვირუსთან საბრძოლველად ემზადებიან. უმეტესობა მათგანს ნაციონალური გეგმა უკვე შემუშავებული აქვს. დანარჩენი კი მულტინაციონალური ბრძოლის მეთოდებს იყენებს. ვირუსი არის საერთო მტერი. მხოლოდ კონტაქტში მყოფების მიდევნება საკმარისი არ არის, არც каранტინი, ან სოციალურად დისტანცირება. ყველაფერი ერთად უნდა გაკეთდეს. იპოვნეთ, იზოლაციაში მოათავსეთ, ტესტი აუღეთ და უმკურნალეთ ყველას იმისათვის, რომ გადადების ჯაჭვი გაწყდეს. ნება არ მისცეთ ამ ცეცხლს, რომ დაგვწვას. მოკლედ, აი ამ შემოლაწუნების მერე, რომ ემანთ ცოტა ხო არ გაჟრიალებთ კორონავირუსია და შეიძლება გაჟრიალებდეს სიმპტომებში გვახსოვს. ეს არ არის სახუმარო სიტყვა პანდემიაო და ლაითი და არასერიოზული მიმართება აბსოლუტურად არასწორია და გთხოვთ გაამკაცროთ ზომებიო. რამდენიმე სახელმწიფომ, ძალიან ბევრმა დემოკრატიულმა სახელმწიფომ გამოაცხადა საგანგებო მდგომარეობა. კიდევ ერთხელ ვამბობ, საქართველოში ამას პოლიტიკურ პროცესთან კონტექსტში გარკვეული სირთულეები ახლავს, ამაზე ვისაუბრებთ მოგვიანებით, მაგრამ ეს უნდა ითქვას, რომ ბევრმა სახელმწიფომ, მთავარმა სახელმწიფომ ამ პლანეტაზე, მათ შორის ამერიკის შეერთებულმა შტატებმა საგანგებო მდგომარეობა გამოაცხადა. ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რა არის შინაარსი საგანგებო მდგომარეობის, თორე ისე ეს არაფერს არ გვეუბნება. ამერიკის შეერთებულ შტატებში ეს ძირითადად ფინანსური შინაარსია, ცენტრალური ბიუჯეტიდან დაფინანსების გამოყოფა პრობლემაზე 50 მილიარდი დოლარი გამოიყო კორონავირუსთან საბრძოლველად, ამის შედეგად თალკოვმა შტატებმაც გამოაცხადეს საგანგებო მდგომარეობა, მათ აქვთ კონსტიტუციით მინიჭებული ამის უფლება, მაგრამ ასევე გამოცხადა საგანგებო მდგომარეობა საფრანგეთში, ესპანეთში, უკრაინაში მათ შორის, რომლის პრეზიდენტმა ზელენსკიმ შემდეგი რამ თქვა: 3 დღე იქნება ღია ფანჯარა. 3 დღეში ვინც დაბრუნდება, ამის მერე იხურება ცხადდება საგანგებო მდგომარეობა და ჩვენ ვებრძვით კორონავირუსს. როგორც ამბობენ, თლათ კარგი მდგომარეობა უკრაინაში არ არის და საქართველოს ამ ხრივ ბევრად უფრო წინ იმყოფება თავისი განვითარებით ვიდრე უკრაინა.
კარგი ჩვენთვის, სამწუხარო უკრაინელებისთვის. საგანგებო მდგომარეობის ეს პრაქტიკულად, ასე ვთქვათ, მინიშნება ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მხრიდან, პირდაპირ ვერ იქნებოდა ეს ცხადია ნათქვამი. მე პირადად ამოვიკითხე ამირან გამყრელიძის რამდენიმე ციტატაში. მე ასე მგონია, რომ ის მხარს უჭერს კაცრ ეს ჩემი ვარაუდია. ის მხარს უჭერს მნიშვნელოვნად გამკაცრებას ზომების, ქვეყანაში მოქმედი ზომების შესაძლოა საგანგებო მდგომარეობასაც. მოდით მოვისმინოთ ციტატები და თქვენ იმსჯელეთ უკვე თქვენი შთაბეჭდილებით. შემიძლია დღეს თქვა, რომ გვაქვს ეგრეთ წოდებული მესამეული გადაცემა, ანუ კონტაქტის შემდგომი კონტაქტი. მესამეული და მეოთხეული როცა გვაქვს გადაცემა, სამწუხაროდ ეს ნიშნავს, რომ ჩვენ გვაქვს შიგნით შემთხვევა. საგანგებო მდგომარეობის შემოღებას ქვეყანაში წყვეტს საკოორდინაციო საბჭო, რომელიც პრემიერ-მინისტრთან არის. რიცხვზე არ არის ეს დამოკიდებული, ეს დამოკიდებულია მრავალ ფაქტორზე და ხდება ამ ფაქტორების აწონ-დაწონა, შედარებითი ანალიზის გაკეთება და იმის შემდგომ იღებს გადაწყვეტილებას საქართველოს უმაღლესი ხელისუფლება. ციტატა. მე მივაწოდე ყველა პრობლემის შესახებ ინფორმაცია მთავრობას. საგანგებო მდგომარეობის შესახებ გადაწყვეტილებას არ ვიღებ მე, მას იღებს საქართველოს მთავრობა. მკითხაობაა, რა თქმა უნდა, და ვარაუდები. ჩემი ვარაუდია იმგვარი, რომ ეს კაცი ითხოვს ზომების გამკაცრებას. კაცი, რომელსაც ვენდობით, მეც მათ შორის ძალიან. და საქართველოს მთავრობა ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ამ მიმართულებით ნახოთ ხვალ რა იქნება, ბევრად წინ არ წასულა, თუმცა წავიდა გარკვეული მიმართულებებით წინ. ბოლო, ასე ვთქვათ, საზოგადოების მოთხოვნაც დააკმაყოფილა და ჩაკეტა საზღვარი რუსეთთან, რაც სწორია ჩემი აზრით. ჩაკეტა ყველა სახმელეთო საზღვარი, მოკლედ, მაგრამ ღია არის ცა. ეს შეცდომაა ჩემის ღრმა რწმენით, პირველ რიგში ცა უნდა დაკეტილი იყოს, შეიძლება სპეცრეისები იყოს ადამიანებისთვის, ან მოქცეულიყავით ისე როგორც ზელენსკი, გვეთქვა რომ 3 დღე გაქვთ, ან 5, ან 1 კვირა, ვინც დაბრუნდება, ვინც არა ჩვენ პასუხისმგებლობას არ ვიღებთ, ცა ჩაიკეტება და აქ ვერავინ ვეღარ მოვა. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ეს ასე უნდა გვექნა. საგანგებო მდგომარეობის გარეშე ცის ჩაკეტვა, რამდენად ჩემთვის ცნობილია, შესაძლებელია. ეს რაც შეეხებოდა ამირან გამყრელიძეს, ეხლა კოტე ჩოკორაია საგანგებო მდგომარეობაზე და მიმდინარე პოლიტიკურ კონტექსტზე კონსტიტუციონალისტი. კოტე გისმენთ, როგორ ახართ? მოგესალმებით, მადლობა, ჯანმრთელობას ვუსურვებ სრულად საქართველოს. კოტე, საგანგებო მდგომარეობისთვის საჭიროა ერთგვარი სამმაგი ვოტუმი, ხო? ანუ პრეზიდენტი, მთავრობის წარდგინებით პრეზიდენტი და პრეზიდენტის მიღებული, ასე ვთქვათ, დეკრეტი, მერე უნდა დაამტკიცოს პარლამენტმა, თუ არ დაამტკიცებს, ის უკვე გაუქმებულად ითვლება. მე ამოვწერე რამდენიმე მიმართულება, რომელიც შეიძლება საინტერესო იყოს საგანგებო მდგომარეობის კუთხით დღეს შექმნილ ვითარებასთან. პირველ რიგში საგანგებო მდგომარეობის უპირობო საფუძველი არის ეპიდემია. აქ შეკითხვები მოხსნილია, საფუძველი არსებობს, ხო, რამდენადაც მესმის. მოდი მე წაგიკითხავ რამდენიმე, ასე ვთქვათ, ამონაწერს საქართველოს კონსტიტუციის 71 მუხლიდან და გავიაროთ უბრალოდ ეს ყველაფერი, რამდენად გვაძლევს საგანგებო მდგომარეობის შემადგენლობას შენი აზრით. არა მხოლოდ როგორც კონსტიტუციონალისტის, არამედ როგორც ყველა კონსტიტუციონალისტი პოლიტიკაში გარკვეული ადამიანის. საგანგებო მდგომარეობის მოქმედების ადგილებში შემოიღონ მოქალაქეთა შესვლის, გასვლის განსაკუთრებული რეჟიმი, შეზღუდონ თავისუფალი გადაადგილების უფლება, მოსახლეობას აუკრძალონ თავიანთი საცხოვრების ადგილის ან ადგილსამყოფელის დატოვება სათანადო ნებართვის გარეშე, ან დროებით გაასახლონ მოქალაქეების საცხოვრებელ საშიში რაიონებიდან. ნუ ხედავთ, რომ ეს შეიძლება, ჩემი აზრით, სავსებით რეალისტურია, რომ შეიძლება მოხდეს საგანგებო მდგომარეობის გარეშე, კოტე, ეს ვერ მოხდება, ხო, სწორად მესმის. კოტე, გესმით ჩვენი? აი ცოტა დაკეტე ბოლო სიტყვები დავიგე. კი, დღეს ხო დისტანციური გადაცემა გვაქვს. ანუ ეს პირველი პუნქტი წავიკითხე, ჩემს ეს ვერ მოხდება. შემოიღონ каранტინი და გადახორციელონ სხვა სავალდებულო სანიტარულ საწინააღმდეგო ღონისძიებანი. ეს არის ღონისძიება, რომელიც ასევე შეადგენს საგანგებო მდგომარეობის ნაწილს. ამის გარეშე, ამის განხორციელება კონსტიტუციურად ყოველ შემთხვევაში შეუძლებელია, თუ არა შემისწორებს კოტე, რომ ეს შესაძლებელია. აკრძალონ შეკრებების, მიტინგების, ქუჩის მცველობების, დემონსტრაციების, სანახაობების და ასე შემდეგ შეკრებების, მათ შორის საეკლესიო შეკრებების და მე ქართულ მართლმადიდებელ ეკლესიას მინდა ვუთხრა, არაფერი არ ღირს ერთი ადამიანის სიცოცხლისგადაც.
იყავით რაციონალურები. მე მესმის რომ წმენა ირაციონალური საკითხია, მაგრამ ადამიანის სიცოცხლე სავსებით რაციონალური საკითხია. მე ვერ შევალ ხა ბარძიმის, ქრისტეს სისხლის და აი ამ რაღაცა საეკლესიო პოლემიკაში ძალიან მარტივად მოგვარებადია ეს. ეკლესიები დაიხუროთ და ადამიანებმა ილოცონ სახლში. ჩემი აზრია ეს ყოველ შემთხვევაში, მე ვისურვებდი რომ ასე ყოფილიყო, იმიტომ რომ არც ერთი ადამიანის სიცოცხლე რისკის ქვეშ არ დამდგარიყო. და ადამიანის სიცოცხლე არის ის, რასაც ემსახურება ქართული ეკლესია, როგორც ერთ-ერთ უმთავრეს ფასეულობას. მე ძალიან გამეხარდებოდა რომ ასე იყოს. და რაც მთავარია, დამატებით ზომად აი ამ ღონისძიებამ, საგანგებო მდგომარეობამ შეიძლება მოიტანოს მასობრივი ინფორმაციის საშუალებების შეზღუდვა, შეჩერება. ამას ჰქონდა საქართველოში ერთხელ უკვე ადგილი, 2007 წელს თუ არ ვცდები და არ ვცდები ნამდვილად. ეს ყველაფერი ერთად, ძალიან ბევრია ჩამონათვალი, ყველაფერი ერთად არ არის საჭირო, შეიძლება ერთი ღონისძიება იქნეს მიღებული 2 ან 3 ან 5, მაგრამ არა ყველა. და ეს ღონისძიებები უნდა იყოს პროპორციული. კოტე, რა შეგიძლია მითხრა? როგორ უყურებ შენ დღევანდელ მდგომარეობაში საგანგებო მდგომარეობის შემოღების საჭიროებას ან პროცედურულ შანსებს? პირველ რიგში ნიკა დაგეთანხმებით თქვენ მონოლოგში საუბრობთ იმაზე რომ ძალიან მნიშვნელოვანია ასე დროს ინფორმაციის არსებობა იმ შიდა ინფორმაციის რომელიც უკავშირდება იმ ფაქტორებს რა კონკრეტულად არის თუ არა მნიშვნელოვანი საფუძველი იმისა რომ გამოცხადდეს დაუყოვნებლივ საგანგებო მდგომარეობა ამ ინფორმაციის გარეშე ზოგადად რთულია პირდაპირ თქმა ეს უნდა გამოცხადდეს შეიძლება ეს იყოს ტაქტიკის რა შტაბეჭდება დაჩათ ამირან გამყრელიძის ტექსტებისგან და მე რჩება შტაბეჭდება რომ თუ საგანგებო მდგომარეობას არა სადღაც ახლოს ყოფ ასე ვთქვათ გამკაცება შეიძლება ეს იყოს ტაქტიკის ნაწილი მაგალითად რომ საგანგებო მდგომარეობა იყოს რაღაც ეტაპზე მაგალითად მაშინ როდესაც ვადაც არ არის განსაზღვრული ხო წინასწარ ვადებთან როგორია საკითხი კოდე მინიმუმ მაქსიმუმი არ არის განსაზღვრული, რა თქმა უნდა, შეიძლება წლობით გაგრძელდეს, შეიძლება თვეობით გაგრძელდეს, შეიძლება რამდენიმე მაგრამ განახლებადია ხო პარლამენტის მხრიდან. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ რა ეს რა თქმა უნდა პოლიტიკურ კონტექსტთან არის დაკავშირებული, რა გავლენა ექნება საგანგებო მდგომარეობის გამოცხადებას სხვა ფაქტორებთან, მათ შორის, ხო, ეკონომიკურ ფაქტორებთან, პოლიტიკურ ფაქტორებთან, ამიტომ შეიძლება ერთგვარი ტაქტიკის ნაწილი იყოს, რომ რაღაც ეტაპზე სახელმწიფოს დაჭირდეს ამის გაკეთება, მაგრამ მთავარია რომ ეს არ იყოს დაგვიანებული, იმიტომ რომ ყოველთვის ჯობია მკაცრი ნაბიჯები გადაიღოს მანამ, სანამ განსაკუთრებული საფრთხის წინაშე ვიქნებით, ჯობია ეპიდემიას ერთი ნაბიჯით გავუსწროთ წინ, ვიდრე დაგვემართოს ის რაც მე მაგალითად მეჩვენება რომ საქართველოს მთავრობა მისდევს ეპიდემიას. შენ როგორ ხედავ უსწრებს ეპიდემიას ერთი ნაბიჯით წინ, როგორც შენ თქვი? ხო, რთულია თქმა ამის სრულად უსწრებს თუ არა, მაგრამ ხო, ყოველ შემთხვევაში პრინციპში ალბათ მეც დაახლოებით მსგავსი შეგრძნება მაქვს იმისა რომ მისდევს და თქვა ამ შემთხვევაში პრინციპში სიტუაცია კონტროლირებადია პროცესები არხელიდან არ გაქცეულა, თუმცა მაგალითად ეპიდემიასთან დაკავშირებით არა, მაგრამ შეიძლება ეკონომიკურ ფაქტორებთან დაკავშირებით აღმოჩნდეს ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემები ქვეყანაში და სხვა საკითხებთან დაკავშირებით, ამიტომ შეიძლება მე რომ ვიყო ხელისუფლებაში რაღაცა ნაბიჯები უფრო რას კოტე მითხარი? შეიძლება შეხვალ იყო ხელისუფლებაში, მითხარი რას? ხო, შეიძლება სხვათა შორის ჩვენ ამას ვკითხავთ იმას, ვინც იყო ხელისუფლებაში და ვისაც ქონია ესეთი ექსტრემალური სიტუაციები, ძალიან მალე ჩვენ გვეყოლება მიხეილ სააკაშვილი პირდაპირ ეთერში და მას ვკითხავთ, რას იზავდა ის ეხლა რომ ხელისუფლებაში იყოს. ეხლა შენ მითხარი კოტე, შენ არ ყოფილხარ ხელისუფლებაში, რას იზავდი შენ? ხო, მე არ ყოფილვარ ხელისუფლებაში, ამიტომ ჩემთვის არ არის მარტივი ამ კითხვაზე პასუხის გაცემა. ალბათ მე უფრო ეფექტური იქნებოდი საზოგადოებასთან კომუნიკაციაში, რო ვიყო საქართველოს პრემიერ-მინისტრი, ვაჩვენებდი იმას, რომ მე ვარ ლიდერი. საზოგადოებასთან კომუნიცირებს, გადაჭარბება იქნებოდა, პრაქტიკულად არ.
რა თქმა უნდა, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ლიდერი ჩანდეს საზოგადოებასთან, ამიტომ ამ ყველაფერთან ერთად ჩვენ შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადავდგათ, მაგრამ მნიშვნელოვანია რომ რომელიც ჩანს 24 საათის განმავლობაში ქუჩებში და ლაივებში, ტელევიზიაში ყველგან ჩანს აბსოლუტურად და ძალიან ასხივებს რწმენას და იმედს. ის ლიდერია მართლა თავისი ის ლიდერია და იმ სისტემაში, რომელსაც საპარლამენტო რესპუბლიკა ქვია, რამდენად პრემიერ-მინისტრია ლიდერი, სამწუხაროდ ეს ასე ბევრი ფაქტორის გამო არ არის. ამიტომ ეს შეიძლება ყოფილიყო ჩემი მხრიდან მათ შორის და ალბათ სანამ კრიზისულ სიტუაციაში აღმოჩნდებოდი, ალბათ უფრო ეფექტური გუნდიც მეყოლებოდა საქართველოს მთავრობაში. ეს ჩემი აზრია, თუმცა ხა ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ პოლიტიკური გაგრძელებები ამისი არ გვიდა. საგანგებო მდგომარეობასთან დაკავშირებით რა განწყობილებას მიიღებთ? საგანგებო მდგომარეობასთან დაკავშირებით მე ყოველ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ შესაძლებელია გარკვეული ეტაპის მერე ამ გადაწყვეტილების მიღება. შეიძლება დღეს ეს რა უნდა მოხდეს, კოტერო, ეს მიიღონ? შენი აზრით? ეს რომ მიიღონ, ალბათ შესაძლებელია დაკავშირებული იყოს ამ ეგრეთ წოდებულ მესამე და მეოთხე გადაცემებთან, როდესაც საფრთხე არსებობს იმისა, რომ ჩვენთან გადაცემა იყოს უკონტროლო. ერთ-ერთი ყოველ შემთხვევაში და მნიშვნელოვანი იქნება, რა თქმა უნდა, იმ ადამიანებთან კონსულტაცია, ვინც ამ სფეროში, რა თქმა უნდა, ჩემზე მეტად არის გარკვეული. მე საგანგებო მდგომარეობასთან დაკავშირებით ერთი ფრაზის თქმა მინდა, მე გრძნობ, რატომ არის ზოგადად საგანგებო მდგომარეობასთან დაკავშირებული საკითხები ასეთი პრობლემური საზოგადოებაში, მათ შორის, იმიტომ რომ საგანგებო მდგომარეობის კანონის და კონსტიტუციის ჩანაწერი ეხება ისეთი ტიპის საგანგებო მდგომარეობას, რომელიც უკავშირდება მასობრივ არეულობას, ამბობს ან სამხედრო გადატრიალების მცდელობას და რა თქმა უნდა ასეთ შემთხვევაში სახელმწიფოს აქვს განსაკუთრებული შესაძლებლობები მოქმედების და ნაბიჯების გადადგმის. ეს არ ნიშნავს ეკლესიასთან დაკავშირებით თქვი. ხო, საგანგებო მდგომარეობა არის ის, რაც სჭირდება დემოკრატიულ რეჟიმებს. აბა ავტოკრატიულ რეჟიმებს საგანგებო მდგომარეობა არ სჭირდება ისედაც სულ საგანგებოა ყველაფერი. საგანგებო მდგომარეობის დემონიზაცია არის უბრალოდ არცოდნა კონტექსტის, რა თქმა უნდა. თუმცა საგანგებო მდგომარეობა აუცილებლად შემოიღეთო, ეს რა თქმა უნდა მეორე უკიდურესობა, ერთი ელემენტარულად ჩვენ არ ვფლობთ ინფორმაციას, რომ დასკვნა გავაკეთოთ და ამავდროულად, თუმცა რა მაინტერესებს კოტე, იგივე კარანტინის გამოცხადება მთელი ქვეყნის ან ნაწილის რომელიმე ნაწილში. საგანგებო მდგომარეობის შემოღების გარეშე შესაძლებელია თუ არა? პრინციპში ფორმალური პრობლემები რა თქმა უნდა იქნება, ეს რომ საგანგებო მდგომარეობის გარეშე მოხდეს, იმიტომ რომ გადაადგილების შეზღუდვა, მაგალითად როგორ უნდა გადაადგილების შეზღუდვა კონსტიტუციური უფლებების შეზღუდვა, რომელიც უნდა განხორციელდეს პირდაპირ განსაზღვრული წესებით და ამის შეზღუდვა სოციალურ 4 აპრილს მიტინგი იყო დაგეგმილი, ალბათ არ არის, იმიტომ რომ საერთოდ იმ დროს ყველაზე პიკური მდგომარეობა იქნება, როგორც ასეთი კონსტიტუციური უფლებების შეზღუდვა შესაძლებელია პრინციპში მხოლოდ საგანგებო მდგომარეობაში. ეხლა მე შემდეგ კითხვას დაგისვავ შენ, სადაც უკვე ვაწყდებით პრობლემას, რომელიც საგანგებო მდგომარეობას მოაქვს, არა ამ კონკრეტულ სიტუაციასთან დაკავშირებით, არამედ შექმნილ პოლიტიკურ კონტექსტთან, უმნიშვნელოვანეს პოლიტიკურ კონტექსტთან დაკავშირებით. ნუ ჯერთი საგანგებო მდგომარეობის დროს არ ტარდება არჩევნები, ხო? და ნუ იქ თავის ვადებია 45 და არა უგვიანეს 60 დღე და შეიძლება манипуляციის საგანი აღმოჩნდეს, მაგრამ მთავარი აუცილებლად ჩერდება საკონსტიტუციო ცვლილებების მიღება. ეს კონსტიტუციის ჩანაწერი არის კონსტიტუციის კანონპროექტი, ჩვენ ვიცით, ნუ ახლა ქართულ ოცნებას რომ კორონავირუსი არ გაუწელებია ამის გამო, ახლა ეს ნამდვილად ვიცით, იმედი მაქვს ყოველ შემთხვევაში რომ ყველამ ვიცით და ერთ-ერთი რა უნდა კითხო, აი ეს კონკრეტული პრობლემა საგანგებო მდგომარეობის საჭიროებასთან აწონვის შემდეგ აი შენში რა შედეგს ასე ვთქვათ ვადებს იქით თუ აქით თუ შესაძლებელია ერთიც და მეორეც აი როგორ ფიქრობ? რა თქმა უნდა საგანგებო მდგომარეობის გამოცხადება მათ შორის არის პოლიტიკური გადაწყვეტილება, ამიტომ პოლიტიკური თვალსაზრისით ეს შეიძლება გარკვეული თვალსაზრისით იწვევდეს იმას, რომ გადაწყვეტილება საგანგებო მდგომარეობის შესახებ არ დაჩქარდეს სწორედ აი ამ ასეთი მნიშვნელოვანი ფაქტორიდან გამომდინარე, იმიტომ რომ დღეს პოლიტიკურ რეალობაში
ეს არის ყველაზე ბოლო პერიოდში კორონავირუსის სანამ გავრცელდებოდა და ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი იყო და ალბათ ადამიანის მაინც უფრო მნიშვნელოვანი საკითხია, მაგრამ რა შეიძლება მოხდეს, რომ საგანგებო მდგომარეობა ჩავთვალოთ, რომ აუცილებელი, კარანტინი უნდა გამოცხადდეს, ამიტომ აცხადებს საგანგებო მდგომარეობას. პარალელური პროცესი 129-ზე, როგორ წარმოგიდგენია? თუ საერთოდ შესაძლებელია ეს პარალელური პროცესი. ადამიანის სიცოცხლე ჯანმრთელობანი უფრო მნიშვნელოვანი და შესაბამისად თუ ეს საჭიროება გახდა რომ საგანგებო მდგომარეობა გამოცხადდეს, მაშინ პრინციპში კონსტიტუციური ცვლილებების პროცესი უნდა გაჩერდეს. ამ საგანგებო მდგომარეობის გამოცხადება და ეფექტური ნაბიჯების გადადგმა არის საჭირო იმისთვის, რომ სწრაფად და დროულად მოგვარდეს პრობლემა და შემდგომ ქვეყანამ ნორმალურ ცხოვრების ტემპით გააგრძელოს არსებობა და მათ შორის გაგრძელდეს საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვა, რაც შეიძლება სწრაფად, იმიტომ რომ ეს არის პოლიტიკური შეთანხმების ნაწილი და ყველაფერი რაც შეიძლება იყოს. ჩვენ ახლა შემდეგ ბლოკებში უკვე ექიმები გვეყოლება და იმაზეც ვსაუბრობთ. ეს პროცესები შეიძლება მაისის ბოლომდე არ დასრულდეს და უბრალოდ ვადები არ იყოს ამისთვის საკმარისი. არსებობს თუ რაიმე გამოსავალი რომელიც შეიძლება სახელმწიფომ იპოვოს. ანუ მაგალითად რაიმე ჩანაწერი, რომ ეს პროცესი გარდამავალდებულებებში შედის, ხო, ეს ყველა ეს ჩანაწერი, რომ ის მუხლი, რომელიც საგანგებო მდგომარეობის დროს აჩერებს კონსტიტუციური პროექტის განხილვას, არ მუშაობს თუ რამე შეიძლება მოხდეს თუ არა, საერთოდ ვერ წარმოგიდგენთ. იმიტომ რომ იქ არის საზოგადოებრივი განხილვები, რომელსაც ასევე ვადაჭირდება დიდად სარგებლიანი ეს არასდროს არ ყოფილა. ხო, ერთვიანი, ანუ კონსტიტუციო ჩანაწერია. როგორ უყურებ ამას ყველაფერს? ხო არ შეიძლება კორონავირუსმა ეს უმნიშვნელოვანესი დემოკრატიული მონოპოლი გადაყლაპოს. კონსტიტუციით გათვალისწინებული პროცედურები რაც არის, მათ შორის საერთო სახალხო განხილვა და მათ შორის ის, რომ საგანგებო მდგომარეობის დროს ჩერდება კონსტიტუციური ცვლილებების განხილვა, არის დაკავშირებული ისევ კონსტიტუციის შეცვლასთან. ამიტომ კონსტიტუციის აქედან გამომდინარე შეუძლებელი იქნება ვერ მოხდება, თუმცა ეხლა თუ არის რაღაცა პროცესები, რომელიც შეიძლება დაჩქარდეს, არის რაღაცები, რაც ვერ დაჩქარდა, მაგალითად ერთვიანი საერთო სახალხო განხილვა, თუ საგანგებო მდგომარეობა გაგრძელდა იმ დრომდე, რა დროშიც შეუძლებელი იქნება მაგალითად კონსტიტუციაში ცვლილებების ისე შეტანა, რომ არჩევნებისთვის მოესწროს, იმიტომ რომ კონსტიტუციითვია განსაზღვრული არჩევნების თარიღი ოქტომბერში მისი ჩატარება შეიძლება მაგალითად ვიღაცამ დააყენოს საკითხი, რომ რაღაცა არ ვიცი, რაღაცა დროით გადაიწიოს. ესეც რა თქმა უნდა იქნება მნიშვნელოვანი განხილვის საგანი, რაღაცა დროით გადაიწიოს მაგალითად არჩევნების ჩატარება, იმიტომ რომ არსებული გათვალისწინებული ამ საგანგებო მდგომარეობის ნებისმიერ შემთხვევაში ურთულესი სამართლებრივი და რაც თავარი პოლიტიკური კონსტრუქცია და ძალიან სერიოზული გადაწყვეტილებებს მიღება მოუწევს პოლიტიკურ სპექტრს. მე ვშურვებდი, რომ ერთობლივად ვნახოთ, როგორ განვითარდება მოვლენები საგანგებო მდგომარეობის, კონსტიტუციური ცვლილებების მიმართულებით. კოტე, ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ. ყველაფერს. წარმატებები და ჯანმრთელობას გისურვებთ, რაც მთავარია. ნანა საჯაია, Fox-ის ჟურნალისტი ამერიკის შეერთებული შტატებიდან. ჩვენ გვექნება მასთან კითხვები ამერიკის შეერთებულ შტატებში რა მოიტანა საგანგებო მდგომარეობის შემოღებამ, ანუ სუსხი თუ იგრძნო საკუთარ თავზე უბრალო მოქალაქემ და როგორ შეხვდნენ ამერიკელები ამ ზომას. ნანა, გამარჯობათ, როგორ ხართ? კითხვა პრაქტიკულად გაიგონეთ. საღამოთმდობისა ნიკა. როგორ ხართ? ჯანმრთელობა ხო გაქვთ კარგად? არა მიშავს მე. კი, ჯანმრთელად ვარ და მომზადებულები ვარ ძალიან. კითხვა გავიგე, კი მე მგონია რომ რა თქმა უნდა კრიზისია და ბევრი შფოთვა და შიში ახლავს ამ პროცესს, მაგრამ ერთი წუთი თუ დისტანცირდები და უკან გადავდგამთ ნაბიჯს, ძალიან საინტერესო ეპოქაში ვცხოვრობთ. რეალურად ჩვენს თვალწინ იცვლება ცხოვრება და ცხოვრება ისეთი, როგორიც იგივე 3-4 კვირის წინ იყო აღარ არის. არ ნიშნავს ეს მაინც და მაინც პოზიტიური ცვლილებაა, მაგრამ მე მგონია ღრმად მჯერა, რომ ეს კორონავირუსი რო ჩაივლის, ამის გარდა ძალიან ბევრ გაკვეთილს ვისწავლით, როგორც ოჯახები, საზოგადოებები, ორგანიზაციები და იმედი მაქვს როგორც მართველებიც. და ცხოვრება იცვლება, კი. რა სუსხი იგრძენით საკუთარ თავზე ამ საგანგებო ზომების? არის რამე შეგრძნებები, შეზღუდვების?
ბევრი, კი. მე ვცხოვრობ ვაშინგტონში, მყავს 9 წლის შვილი, რომელიც დადის საჯარო სკოლაში და ამავდროულად ვარ მედია ინდუსტრიაში, რომელიც მოგეხსენებათ ძალიან აქტიური და დინამიურია თან არჩევნების წელს და იმპიჩმენტის მერე. საუკეთესო მედიაში, სოფლიოში. დიდი მადლობა, გავუზიარებ ამას ჩემს კოლეგებს, დიდი მადლობა. ხო, პირველი როგორც მოქალაქეს, ყველა ორგანიზაცია, კომერციული სახელმწიფო სერვისები სიფრთხილისკენ მოგვიწოდებენ. მეილები მომდის მაგალითად ვაშინგტონის მეტროსგან, რომ ჩვენ განსაკუთრებულ ზომებს ვიღებთ, დეზინფექციას ვატარებთ უფრო ხშირად, ვიდრე მაგალითად მანამდე ვატარებთ. შეზღუდვა არ არის თქვენი. არა, შეზღუდვა არ არის, შეზღუდვა პირდაპირ შეზღუდვა, რასაც გუშინ აკეთებდი და დღეს ვერ. კი. სკოლა გუშინ ვერ. არასკევს დილით ჩემს შულს ჩავსვამდი ყვითელ ავტობუსში. ავტობუსში წაიყვანდა სკოლაში, საღამოს 4 საათამდე მე შემეძლო მშვიდად მემუშავა და არ მეფიქრა იმაზე, რითი დამეკავებინა ჩემი 9 წლის შვილი. მისივე ჯანმრთელობისთვის და უსაფრთხოებისთვის, რა თქმა უნდა, ჯობია რომ ის სკოლაში და ხალხმრავალ ადგილებში არ იყოს, ამიტომ არის დღეს სახლში. რამდენი ხნით გადაიდო? შესაბამისად ჩვენ სადაც ვცხოვრობთ არლინგტონში, რომელიც არის 3 კილომეტრია დაახლოებით კაპიტოლიუმიდან, სკოლა დაიკეტა 1 თვით. აჰა, და დისტანციურ სწავლაზე გადავიდა სავარაუდოდ, ხო? კი, ამისთვის სკოლა ბოლო 2 კვირა ისრეს გვამზადებდა, რომ გვეუბნებოდა იმ აპლიკაციების ჩამონათვალი, დამატებით ციგნებს აგზავნიდეს სახლში. საგანგებო მდგომარეობა არ ჭირდება, ნანა. აი, კიდე რა არის ისეთი უფლებრივი შეზღუდვა, რომელიც თვალშისაცემია თუ ხელშესახებია თქვენთვის. რაიმე თუ არის უკვე. უფლებრივი შეზღუდვა გარდა იმისა, რომ ეს განათლების მიღება არის შეჩერებული, არ მიგრძვნია არანაირად. ბევრი რეკომენდაცია მოდის, რაც სხვა დროს არც მთავრობისგან არ გესმის და არც კერძო სექტორისგან. ვისგან მოდის ნანა რეკომენდაციები? აი რეკომენდაცია მომდის მაგალითად საცხოვრებელი კომპლექსისგან, სადაც მე ვცხოვრობ ახლა და რომლის აივნიდანაც გერთვები. აი მათ ვიღაცა ხო აწოდის ამ ინფორმაციას, ხო ისე თვითონ ხო არ აკეთებენ ამას? აი ვინ არის ჯანდაცვის დეპარტამენტი შტატის? ჯანდაცვის დეპარტამენტი როგორც ფედერალური, ასევე შტატის და ოლქის დონეზე, კაუნტის დონეზე. რას ამბობს ეს რეკომენდაციები? რეკომენდაციები თქვენ როგორც ბატონ გამყრელიძეს და იმნაძეს უსმენთ, ჩვენ გვყავს ესეთი ენტონი ფაუჩი, რომელიც ჯანდაცვის ინსტიტუტების მეთაურია და ყველაზე მთავარ მესიჯებს ფაუჩი ეუბნება მომხმარებლებს. ფაუჩი გვეუბნება, რომ თავს უნდა გაუფრთხილდეთ, მაქსიმალურად მოვერიდოთ თავშეყრის ადგილებს, ხელები ხშირად დავიბანოთ, რაც არ უნდა ბანალურად ჟღერდეს და რაც ჩემთვის საგულისხმოა, პირველივე თავის ტკივილზე ან დახველებაზე და დაცემინებაზე არ გავიქცეთ ავადმყოფოში. იმიტომ რომ ჩვენ შეიძლება კი გვეგონოს რომ კორონავირუსი გვაქვს, მაგრამ არ გქონდეს, ეს იყოს სეზონური ალერგია, ან გაციება, ტიპიური გრიპი. საავადმყოფოები ერთი რომ გადაიტვირთოს და მეორე მოსაცდელებში არ გადაგვედოს მათგან ვინც ინფიცირებულია. კი ბატონო, გასაგებია, ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ თუ ელოდებით, აი რჩევა არის რომ საზოგადოებრივ თავშეყრებში არ მიიღოთ მონაწილეობა, მაგრამ თუ არის შესაძლებლობა და ალბათობა რომ აიკრძალოს ეს თავშეყრები, მაგალითად რელიგიური თავშეყრები, მაგალითად მაღაზიები დაიხუროს და რესტორნები, აი თუ არის ამის ალბათობა და შესაძლებლობაც კანონმდებლობით. კი, ჩემი დაკვირვებით და სფეროს ექსპერტებიც ამბობენ, რომ საერთოდ არ არის გამორიცხული, თუმცა ბევრი კერძო სექტორი ამას პროაქტიულადაც აკეთებს. თვითონ ხურავენ, არა? და ასევე ადგილობრივი მთავრობები. კი ბატონო, აი დღეს იყო მაგალითად პირველი შემთხვევა, როცა ნიუ-ჯერსის პატარა ქალაქში, ჰობოკენში, ადგილობრივმა მთავრობამ გამოაცხადა კომენდანტის საათი, თუ სწორად ვამბობ, ღამის 10 საათიდან დილის 5 საათამდე. შეიძლება ქუჩაში გადაადგილება ალბათ, ხო? ფედერალური მითითება, არ შეიძლება ქუჩაში გადაადგილება, ხო? ეს არ არის ფედერალური მითითება. ეს არ ყოფილა, კი ბატონო, მახსოვს, ეს არ ყოფილა არც თეთრი სახლის მოტოდება, ეს იყო ადგილობრივი მთავრობის მიერ მიღებული გადაწყვეტილება. თქვენ ახსენეთ, მე მესმოდა ჩემამდე რუბრიკაში, რომ შეერთებულ შტატებში მისი მოწყობიდან გამომდინარე არ არის აუცილებელი.
პრეზიდენტის მითითებას დაელოდან, ხო? ამის მაგალითი იყო ჩემთვის ნიუ-იორკის გუბერნატორი კუომო, რომელიც ერთ-ერთი პირველი იყო ტესტირების ახალი მეთოდები დაანერგეს, drive-thru, სადაც მანქანით მიდიხარ და მანქანიდან გაუსულელად თქვენთან მოდიან სპეციალისტები, ამით არც ბევრ ხალხში არ არსებობს ამერიკა და არსებობს დანარჩენი სამყარო. ქალბატონ ნანა, ეს უკვე გავიგეთ. აი ამ კონკრეტული ტექსტიდან ნამდვილად ეგრეა, მაგრამ ჩვენთანაც არის ამერიკის პატარა კუნძული ლუგარის ლაბორატორიის სახით, სადაც თლად მანქანაში არა, მაგრამ 6 საათში ვიღებთ პასუხებს და წარმოუდგენელი ამბავია და მე მგონია რომ მთავარი ჩვენი გადამრჩენი დღეს ნამდვილად ლუგარის ლაბორატორია. მადლობა ამერიკას ამისთვის და მადლობა იმ ადამიანებს, რომლებსაც ჩვენ დაველაპარაკებით მალე, ვინც ქართული მხარიდან მიიღო ამაში მონაწილეობა. აუცილებლად უნდა კითხოთ ცის დაკეტვას, როგორ შეხვდნენ ამერიკელები და როგორ გაამართლეს ეს ზომა ხელისუფლებამ. როგორ გაამართლა ეს ზომა ხელისუფლებამ. თქვენ წინა ბლოგშიც ამბობდით პოლიტიკურ მნიშვნელობაზე, ხო, კრიზისთან ერთად. ეს არც ამერიკაში არ ყოფილა პოლიტიკურ დებატებს აცდენილი, მით უმეტეს საარჩევნო და მით უმეტეს პოსტ-იმპიჩმენტ პერიოდში დემოკრატები, რა თქმა უნდა, ეძებდნენ ყველანაირ საბაბს, ხო, რომ პოლიტიკური დებატები გაემწვავებინათ ამ საარჩევნო წელს, თუმცა უნდა ითქვას, რომ ჩემი დაკვირვებით ორივე მხარე აქამდე იმას ახერხებს, რომ ვიწრო პარტიული დისკურსით არ იყოს შეზღუდული კორონავირუსის მართვა. იგივე შეზღუდვები რომ დაწესდა, მესმის, რომ ბევრისთვის შეიძლება დისკომფორტის შემქმნელია, ოჯახის წევრებს ელოდებიან, თუმცა დროებითი მექანიზმია, რასაც პრეზიდენტი ტრამპი ძალიან დიდი სიამაყით ამბობს, არც ერთ ამერიკელს ქვეყანაში დაბრუნება არ ეზღუდება, არც ლეგალურად მცხოვრებ რეზიდენტს, უბრალოდ დაბრუნებით როგორ უნდა დაბრუნდეს? როგორ უნდა დაბრუნდეს, თუ ცად ჩაკეტილია? მათ შორის საბოლოო ჩაკეტილი არ არის ჯერჯერობით. იღებენ ამერიკის მოქალაქეებს მხოლოდ, ხო? ჩაკეტილი არ არის. კი, რა თქმა უნდა. ამოწმებენ ვინ არის ბორტზე, მარტივად რომ ვთქვათ. ქალბატონ ნანა, აუცილებლად უნდა კითხოთ ჩვენი მედიიდან თქვენს დიდ ვეშაპს, ჩვენი პატარა ლიფსიტისგან, თუმცა გამბედავისგან ძალიან, რა ხდება მედიაში, რა ხდება ფოქსში, რა ხდება ზოგადად მედიაში, როგორ ჩვენ ძალიან გაგვიჭირდა, ასე ვთქვათ, adjustment, აი როგორ ვთქვათ, მორგება ამ ყველაფერზე, იმიტომ პირველად ხდება ეს ჩვენს ცხოვრებაში და რთული პროცესია ძალიან სამწუხაროა, რომ არავინ არ გველაპარაკება ამ თემაზე ხელისუფლებისგან. ბუკვალურად არავინ, აბსოლუტურად არანაირი გაიდლაინი არ არსებობს და გვიწევს, ასე ვთქვათ, ცდის და ასე ვთქვათ, რაღაცა ცდის მეთოდით მისვლა ჭეშმარიტებამდე ან შეცდომამდე და მერე შეცდომის რაღაცნაირად მინიმიზაცია. თქვენთან რა ხდება და რა აიკრძალა, რა შეიზღუდა და თუ არის საერთოდ საშუალება, რომ მედიის მუშაობა შეწყდეს? კი, დღეს ახლიდან მუშაობ, რაც არ უნდა გაუგონ რა ჟღერდეს, რომ მე მუშაობ ფოქსის ვაშინგტონის ბიუროში, ვარ პოლიტიკის პროდიუსერი და მუშაობ სახლიდან. მთლიანად მედიაც გადაეწყო, ვეწყობით ყველანი ახალ სისტემებზე. კორონავირუსის გამო CBS-ის ნიუ-იორკის ბიურო დაიხურა, იმიტომ რომ რამდენიმე თანამშრომელს აღმოაჩნდა. მათი ინიციატივით თუ დახურეს? მათი ინიციატივით, თვითონ რა თქმა უნდა, თვითონ. გუშინ დაიხურა Associated Press-ის DC-ის ბიურო. ჩვენ და უამრავი ორგანიზაცია, მე არ ვარ ახლა უპირატესობის სახით რაღაც განცხადებები ვაკეთებ. ბლეკაუთია, ვარფს არ აჩვენებს, ეკრანი ჩამქრალია? არა, სხვა ბიურო, სხვა ბიუროები სხვა ბიუროები გადიან ეთერში. გასაგებია. ხო, რამდენიმე ქალაქშია. ჩვენ ვართ ტელევორკზე, როგორც შესაძლებელია. რა შეგიზღუდეს, ნანა? აი, რა არ უნდა გააკეთოთ ახალი რეალობიდან გამომდინარე? ან რა უნდა გააკეთოთ აუცილებლად? უნდა გავაკეთოთ აუცილებლად, რომ პირველივე სიმპტომებზე, თუ რამე ვიგრძენით კორონავირუსის მსგავსი, ვატყობინებთ ჩვენს HR-ს. არა, მე მაინც პროფესიული კუთხით მაინტერესებს, რა უნდა გააკეთოთ. ხალხის თავშეყრის ადგილებში, როგორ აკეთებთ, როგორ ოპერირებთ? აი, პარასკევი იყო პირველი დღე, როცა ესე მუშაობდით, რომ იმ გადაცემის ნახევარი შტატი ოფისში ვიყავით და ნახევარი შტატი იყო ქუჩაში, ჟურნალისტი მუშაობდა სახლიდან, ჩართვაზე გამოვიდა ქუჩაში, 20 წუთი იყო ჩართვა და ისევ შებრუნდა სახლში და დააგზავნა. ოპერატორი დაიჭრა?
არა, ოპერატორიც მივიდა 20 წუთით, ჩართო ჟურნალისტი და როგორ შევიდა ისე სახლში. სიუჟეტი როგორ კეთდება, კადრები საიდან მოდის? აი აეროპორტიდან სიუჟეტი როგორ ხდება? სააგენტოები. ანუ უბრალოდ კადრებს იღებ და უბრალოდ voice-over-ი, ანუ ჩვენ ტექსტის გადადება ხდება. ანუ რეალური კადრები არ არის, მარტივად რომ ვთქვა, თავს იკავებთ ამ ეტაპზე. დისტანციური ინტერვიუები, ეხლა თქვენ რასაც აკეთებთ, იგივეს აკეთებს CNN-იც, Fox-იც და ყველა ამერე საშუალება. Vox Populi ვერ კეთდება მაგალითად, ესე გამოდის. არა, არ მინახავს ბოლო დღეები. გადაჭრილი ვიტყვი ამდენ ტელევიზიაში, მაგრამ ნამდვილად არ მინახავს. არსებობს თუ არა თეორიული ალბათობა, რომ ხელისუფლებამ შეწყვიტოს მედიის, ანუ კანონმდებლობით არ ვიცი, სამწუხაროდ დაშვებულია თუ არა, აკრძალოს მედიის ფუნქციონირება საერთოდ. ხო, ძალიან ამერიკაში ვერ წარმომიდგენია, მაგრამ არ ვიფიქრებთ, ვერ დავუშვებთ თან საარჩევნო წელს მით უმეტეს, მაგრამ გეტყვით გუშინ რა ხდებოდა, გუშინ პენს ვიცე-პრეზიდენტს ჰქონდა брифინგი და брифინგზე მისულ ჟურნალისტებს სიცხე გაუზომეს. ვინ არის ყველაზე მაგარი თანამდებობის პირი, ვინც თქვენთან დაავადდა? არ ვიცი, შეიძლება პრეზიდენტი იყოს და არ ამბობდეს. იმიტომ რომ მას ჰქონდა ბრაზილიის პრეზიდენტთან შეხვედრა და ტესტის გაკეთებაზე უარს ამბობდა და პრეზიდენტზე უკვე უარი ითქვა და თქვენმა პრეზიდენტმაც არ ვიქნებოდი ესე დარწმუნებული, მიუხედავად თქვენმა პრეზიდენტმა გაიკეთა როგორც ამბობენ ტესტი და ნეგატიურია. გაიკეთა და უარყოფითია. სხვათა შორის, ბოლო შეკითხვა მინდა დაგისვათ, როგორც ამბობენ ამ პანდემიას გადაყვება ყველა მთავრობა. კარგი, ცუდიც, ყველანაირიც. როგორც ხდება სოფლიო კრიზისების დროს. რამდენად შეიცვალა კომპოზიცია პოლიტიკურ სპექტრში, იმიტომ რომ ვიცით, რომ ძალიან ამოიწია ბაიდენი და ხო არ არსებობს ბოლო მონაცემებით პოლიტიკის ვაშინგტონის ბიუროს პოლიტიკის პროდიუსერი ხარ თან, ხომ არ არსებობს შანსი, რომ მოქმედი პრეზიდენტი წააგებს არჩევნებს? როგორც ვაშინგტონის ბიუროს პროდიუსერი არ ვისაუბრები ამ თემაზე, მაგრამ როგორც Fox-ის თანამშრომელიც ალბათ. არა, არც როგორც არ ვიცი, გულწრფელი ვიქნები და გეტყვით რომ არ ვიცი. ანუ რა, მიმოხილვები ჯერ ამასთან დაკავშირებით თანამშრომელი ვერ გიპასუხებ. ანუ ინფორმაციები ამასთან დაკავშირებით, ანუ ანალიტიკური არ იწერება პრესაში ჯერჯერობით, როგორც მივხვდი. კარგით, როგორც ამბობენ, ეს შანსი არსებობს, საერთოდ მე რაც წავიკითხე რამდენიმე წყაროში, განსაკუთრებით ბაიდენის ძალიან სერიოზული დინამიკის ასე ვთქვათ, გათვალისწინებით, მაგრამ ნახოთ, ეს მიმდინარე მოვლენა არის ყველაფერს ამოყირავება, მართლა თავდაყირად აყენება, ნახოთ რა იქნება ბოლოს, როცა ყველანი ცოცხლები გადავრჩებით, მაგრამ შეიძლება უცებ შეცვლილი მსოფლიო წესრიგი დაგხვდეს. ნუ ეს პრინციპში საინტერესოც არის. ძალიან დიდი მადლობა, ნანა. ვამაყობთ თქვენი საუკეთესო ტელევიზიის უმნიშვნელოვანესი პოლიტიკური ბიუროს, ალბათ მთავარი პოლიტიკური ბიუროს ვაშინგტონის, სადაც მსოფლიო პოლიტიკა იჭედება, პროდიუსერობა. ნუ მე ვფიქრობ, რომ ძალიან საამაყო ამბავია. წარმატებებს გისურვებთ და ჯანმრთელობას რაც თავარია. მადლობთ. თქვენც ასევე მადლობა. ჩემი და ლანა კალანდია, ნუ დეიდაშვილი, მაგრამ და, იმიტომ რომ ერთად გავიზარდეთ ესპანეთიდან, სადაც ასევე გამოცხადდა საგანგებო მდგომარეობის, უბრალოდ იქ ცხოვრობს და უკეთესი ვერავინ ვერ ვიპოვეთ, თორე ინტერესთა კონფლიქტს არ დავარღვევდით. ლანა, მოგესალმები, მიყვარხარ ძალიან. საღამოშვიდობისა, ნიკამეც მოგესალმები, დიდი სიყვარულით. ლან, ესე მოგმართავთ უკაცრავად ფამილიარობისთვის, მაგრამ ჩემი და რა ვქნა, სხვანაირად ვერ ვისამ. ლან, რა ხდება? შეშინებულები არიან თუ არა ესპანელები ვირუსით და საგანგებო მდგომარეობით? აი, ეს ორი ფაქტორი მითხარი. კი ბატონო. ჩვენ იცი ნიკა და მაყურებელმაც იცის, რომ გუშინ გამოცხადდა საგანგებო მდგომარეობა და აი საგანგებო მდგომარეობით განისაზღვრა, რომ მთელი ძალაუფლება გადანაწილდა მართვის სადავეები, ასე ვთქვათ, გადანაწილდა 4 სამინისტროზე, ჯანდაცვის სამინისტრო, თავდაცვის სამინისტრო, შინაგან საქმეთა სამინისტრო და ტრანსპორტის სამინისტრო და აი ეს 4 ასე ვთქვათ მინისტრი იქნება, ვით მართავს ყველაფერს ეს რაღაცა დროებითი შტაბია თუ საბჭოა თუ აი რა არის? დანარჩენი მთავრობა წავიდა ფაქტიურად? საბჭო დაარქვეს, თუმცა ეს არის
საბჭო არ დაურქმევია, თუმცა ეს 4 სამინისტრო დღეიდან უკვე განაგებს ყველაფერს. პრემიერსაც წავიდა ამასობაში. არა, პრემიერი მათი ის არის, ასე ვთქვათ, უფროსი, რასაკვირველია, მათი ხელმძღვანელი იქნება პრემიერი. ხა აკრძალული გვაქვს ქუჩაში გასვლა, მხოლოდ კომენდანტის საათია, ანუ თქვენთან, კატო კარანტინი, ანუ ვერ გადიხართ ქუჩაში? სახლში ხარ ეხლა შენ სულ? შეგვიძლია გავიდეთ მხოლოდ სასურსათო მაღაზიაში ან აფთიაქში. და როგორ ამოწმებენ ამას? არა, და რასაკვირველია არის, სამხედრო პოლიცია და სამართალდამცავები იქნებიან ქუჩაში, რომლებიც შეამოწმებენ, რომ შენ არ შეგიძლია თქვა, რომ თქვა 10 კილომეტრით შორს, 10 კილომეტრის მოშორებით რომ არის იმ სასურსათო მარკეტში არ შეგიძლია წახვიდე, იქვე სადაც შენ ცხოვრობ. ნუ მოკლედ კეთილსინდისიერებას პლუს კონტროლი. გასაგებია. ლანა, ეს კომენდანტის საათია თუ კარანტინი, რა ქვია ამ ზომას? ეს არ არის კომენდანტის საათი, ნიკა, ეს არის საგანგებო მდგომარეობა, კარანტინი, თვითიზოლაცია, იმიტომ რომ ყველაზე დიდი პრობლემა რაც იყო, ეს იყო სწორად, რომ რაღაცნაირად ძალიან გაუჭირდათ ესპანელებს იმის გააზრება, რომ ეს კარანტინი არ ნიშნავდა არ დედეგებს, რომ როდესაც გამოცხადდა რამდენი მადრიდში მაგალითად ცოტა უფრო ადრე დაიწყო აფრთხილება, რომ ნუ გამოხვალთ ქუჩაში, ხალხმა დაიწყო პარკებში ბავშვების წაყვანა, ზღვის ნაპირზე სეირნობა, რაღაცა დასვენება დაიწყო და მაშინ უკვე გადადგეს უფრო რადიკალური ზომები, მაგალითად პარკები დახურეს, რომ ბავშვებმა არ ითამაშონ, სანაპიროზე ვერ გაისეირნებ, თუნდაც მარტო იყო. არ შეიძლება. სასურსათო მაღაზიაში, როდესაც მიდიხარ, მარტო უნდა წახვიდე. ესე იგი, მთელი ოჯახი რო დაალაგდეთ და გაისეირნო, არ შეიძლება. ერთი ინდივიდუალურად უნდა გამოვიდეს ადამიანი. აიგრძალა ყველაფერი სპორტული ღონისძიებები, აიგრძალა სემანა სანტა, ნიკა, ეს არის ნების სევილიაში. ეს არის ნების კვირაში რელიგიური მსვლელობა ანდალუსიაში. ეკლესიებში შეკრებები აიკრძალა თუ არა, ლანა? აი დღეს მაგალითად მესა ტელევიზიით გადაიცა და აი მე მინდა აი ეს დახურულ სივრცეებში და გარე სივრცეებში შეკრებები პრაქტიკულად ყველგან აკრძალულია, როგორც მე მივხვდი. აკრძალულია, ყველაფერი აკრძალულია. რასაკვირველია, აი ეს სარიელია და მარტო სასურსათო მაღაზიაში და აფთიაქში ჩამოირბენთ და აირბენთ. ესეა, ხო? დიახ, ასეა. იცი რა მითხარი, ხალხი როგორ ხვდება ამას? საჭიროდ მიიჩნევს ამ ზომას თუ არაპროპორციულად? არა, გაითვალისწინე, რომ აქ რთული პოლიტიკურადაც რთული ვითარებაა, იმიტომ რომ ეს ყველაფერი რაც მოხდა, რასაკვირველია, ძალიან აღელვებს ადგილობრივ ავტონომიურ ხელისუფლებებს, მაგალითად ის ხელისუფლებას დიახან ბასკეთის ხელისუფლებას, იმიტომ რომ თვლიან რომ მათი მმართველობა შეიზღუდა და მათი უფლებები. ამიტომ ძალიან რთული იყო ამ საგანგებო მდგომარეობის გამოცხადება, იმიტომ რომ ეს საგანგებო მდგომარეობა თავის მხრივ გულისხმობდა პოლიტიკურ დაძაბულობასაც ქვეყანაში, მაგრამ მიუხედავად ამისა, კი ესმით, ნიკა, აქ ძალიან რთული მდგომარეობა იმ თვალსაზრისით, რომ ეპიდემიური თვალსაზრისით 8000-მდე ავიდა. არის დასახლება ქალაქი, მაგალითად არც ისე შორს ჩვენგან, რომელიც პირველი აღმოჩნდა კატალონიაში კარანტინში, იმიტომ რომ თვითონ ინფექციის კერად იქცა თავად საავადმყოფო, სადაც 41 სამედიცინო სფეროს წარმომადგენელი დაინფიცირდა, წარმოიდგინე და ეს იყო პირველი ქალაქი, რომელიც ჩაკეტეს და მართლა ძალიან სული შემძვრელი იყო, რომ არავის, აბსოლუტურად არავის არ უშვებდნენ და ვინც არის ჯანმრთელობის ვინც განაგებს კატალონიაში ის ამოაცხადა სხვათა შორის აი პირდაპირ ეთერში დაემშვიდობა თავის ოჯახს და შვილებს აღმოჩნდა რომ იმ ქალაქში ტოვებდა თურმე არის სული შემძვრელი ისტორიები ხა ამის მოყოლას აზრი არ აქვს სხვერპლი არის თუ არ არის პანიკა არის თუ არ არის პროდუქტებს იტაცებენ თუ არ იტაცებენ მაღაზიებში ესეც გითხარი ის რაც საქართველოში ხდება იმასთან რომ დავაპარალელოთ ნიკა ადამიანი ყველგან ადამიანია. ნამდვილად, მეც ესე მგონია. იყო აქაც ეს პანიკა, მაგრამ ეხა რაღაცნაირად ყველას ესმის რა მნიშვნელოვანია და ძალიან დიდი კამპანიაა წამოწყებული აი ამ
სამოქალაქო დისციპლინის გასაღვიძებლად რაღაცნაირად განსაკუთრებით სპორტსმენები ჩაერთნენ და იცის მაყურებელმა, რომ ეს სპორტის ქვეყანა, ფეხბურთი, კალათბურთი და ყველაზე ისეთი ემბლემატური სახეები მოუწოდებენ, აჩვენებენ თავის როგორ ასაკეთებენ სახლში, როგორ ცდილობენ დროის გაყვანას და ძალიან დიდი კამპანია მადრიდში მაგალითად ხმოვანი დრონები დაფრინავს და თუ ინვეს დაინახავს, აფრთხილებს რომ წადით სახლში, პარკებში, ნუ დადიხართ, რატომ ხართ ქუჩაში და ასე შემდეგ. უკიდურეს შემთხვევაში არსებობს ჯარიმაც $100-დან 600,000, 100 ევროდან 600,000 ევრომდე შეიძლება იყოს ეს. 600,000 ევროს ვისახტევინებენ, ლანა? არ ვიცი, ალბათ ეს ძალიან იურიდიულ პირებს ალბათ სავარაუდოდ. დაწესებულებებს. დიახ, ასე რომ ისთვის არის ეს ჯარიმა? თუ დაარღვევ იმ წესებს, რომელიც რა მდგომარეობა პირდაპირ მითხარი ჯანდაცვის კუთხით და დავასრულოთ. ჯანდაცვის კუთხით ძალიან დიდი ის არის, ძალიან დაძაბულები არიან. თქვენთან მინდა ვთქვა, რომ კიდევ ერთხელ გამოვხატო ჩემი სიხარული იმის გამო, რომ ასე კარგად არის საქართველოს ამ ეტაპზე და როგორი დამსახურება ამის ლუგარის ლაბორატორიის, ეს ყველამ ვიცით და ძალიან გახარებული ვარ, მაგრამ აქ სხვა გამოწვევებია. აქ ძალიან ლუგარის ლაბორატორიის მსგავსი დაწესებულება თქვენთან არ არის, აი ანალიზი ჩვენთან 6 საათში უკვე პასუხი ვიცით. თქვენთან რა ხდება ამ კუთხით? არა, აქ რამდენიმე დღე სჭირდება, 1-2 დღე პასუხს, ამასთანავე გაითვალისწინო. ევროპის შუაგულში ესპანეთში ხდება ეს ამბავი, როგორც ხდება. ძალიან კაცრი ფილტრია. იქამდე სანამ შენ გაგიკეთებენ ტესტს, უნდა ძალიან ბევრი ექიმის კონსულტაცია უნდა გაიარო, ონლაინ კონსულტაცია, იმიტომ რომ მათი ყველაზე დიდი შიში ის არის, რომ არ მოხდეს საავადმყოფოს კოლაფსი და არ მოხდეს შიგა ინფიცირება. გადაჭირთვა ასევე საავადმყოფოების და გადადება შიგნით. გასაგებია, ლან, ლუგარის ლაბორატორია ნამდვილად მნიშვნელოვანი მონოპოვარია ამ ქვეყნის და ჩვენ დაველაპარაკებთ ახლა იმ ადამიანს, ვისი დამსახურებაც მნიშვნელოვან წილად, არა სრულად, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვან წილად არის. მიხეილ სააკაშვილი, საქართველოს მესამე პრეზიდენტი, შენს მერე, ლან. წარმატებას გისურვებ და ჯანმრთელობას პირველ რიგში. მადლობა და ერთი წამი გვინდა ძალიან საინტერესო წერილი წავიკითხე თანამედროვე ესპანელი მწერლის ახალგაზრდა მწერლის რომელმაც დაწერა ძალიან კარგი რამ და მინდა რომ ამით დავასრულოთ. ის ამბობს რომ ჩვენო ძალიან სწრაფად მივდიოდითო და ეხლა უცებ ხისტად შეგვაჩერესო და ძალიან თხევადები ვიყავით და ეხლა უცებ ყარები გავხდითო და მთელი ეს დრო სირინოზების ხმას ვუსმენდითო და ეს იყო პოსტმოდერნული ნიჰილიზმის ხმაო და ეხლა უკვე დადგა ის დრო რომ აი ამ კატასტროფის წინაშე თავიდან შევქმნათ იერარქია აი ღირებულებებისო და აი ამ სხვათა შორის იმედი მაქვს პოლიტკორექტულობა არ იქნება ამ ღირებულებათა სისტემაში პირველ ადგილზე. ძალიან დიდი მეც ვიტოვებთ მე და უბერტო ეკო. ლანა, წარმატებები ძალიან მიყვარხარ და ლიტერატურული პასაჟი ბოლოს არ გამკვირვებია, პირიქით მეგონა რომ რაღაცა მოხდა, რომ ეს არ თქვი და პანიკა გაქვს ამ ფორმით. ჯანმრთელობა პირველ რიგში ყველას. ბავშვებს რა თქმა უნდა. აკოცე ყველას, მადლობა ლან. ლუგარის ლაბორატორია, მოდით ვნახოთ ლუგარის ლაბორატორიის გახსნა საქართველოში 2004 წელს ჩაეყარა მას საფუძველი და ვნახოთ მისი გახსნა კადრები 2010 წლის თუ არ ვცდები. See how the certificate or the systems about that? And we have visitors from China, we have visitors. ლუგარი არ გარდა იმისა, რომ აი ესეთი რაღაცა იყო, რომ აი ამ დონის ინვესტიციებს საბჭოთა კავშირი რუსეთი არასოდეს არ დებდა საქართველოში. ისინი ძალიან ფრთხილობდნენ, რომ არაფერი მსგავსის მინდა ჩვენ ხელმიწვდომა არ ქონოდა ხელმისაწვდომი. ამგვარად უნდა გვესმოდეს, რომ აი რა განსხვავებაა ამერიკის მეგობრობას შორის და კოლონიურ დამოკიდებულებას შორის და მორჩილებას შორის იგივე საბჭოთა კავშირის ან რუსეთის იმპერიის სახეცვლილი ფორმის. ამერიკელებს არ ეშინიათ პირიქით უნდათ ამ დონის ტექნოლოგიურ ინვესტიციების ჩადება მის მეგობრ მოკავშირე ქვეყანაში, იმიტომ რომ ეს არის ასევე ინვესტიცია საქართველოს გეოდენ მომავალში. ეს იმათ გასაგონად
რა თქმა უნდა, ვიცი ახლა რომ რა განსხვავება ამერიკა რუსეთში ძალიან დიდი განსხვავებაა. საქართველოს თავრობის მთავარი აქცენტი არის ახლა მაღალი ტექნოლოგიები. ჩვენ გვინდა ახალი სისტემების, ახალი ხალხის გასვლა, ახალი რაღაცების შექმნა, ინოვაციების გადასვლა, ტექნოლოგიურ უნივერსიტეტს ვაკეთებთ ამერიკელებთან ერთად. და ეს არის აი პირველი ამ დონის ცენტრი საქართველოს ისტორიაში, რომელიც შექმნეს სენატორ ლუგანის ინიციატივით ამერიკელებმა ქართველებთან ერთად საქართველოში. აქ იმუშავებენ ქართველები, გაზდიან ქართულ სპეციალისტებს, რეგიონის სპეციალისტებს და საქართველოს რეგიონში იქნება ლიდერი სწორედ ამერიკის ასეთი დახმარების შედეგად. ამიტომ მართლაც ისტორიული დღეა თითოეული ჩვენგანისთვის. Thank you so much. ეს იყო მიშა სააკაშვილი, რომლის დროსაც გაიხსნა, ჩაეყარა საფუძველი და გაიხსნა ლუგარის ლაბორატორია. მოდით ვნახოთ, რას ამბობს ამ უმნიშვნელოვანეს მიღწევაზე ქართული სახელმწიფოსი და ჩვენი და არა მხოლოდ ჩვენი მთავარი მოკავშირის და მთავარი ქვეყნის ამ სამყაროში ამერიკის შეერთებული შტატებისა რუსული პროპაგანდა ჩვენი საყვარელი და მრავლისმეტყველი. Американские военные оказались в центре нового международного скандала. Стало известно, что они проводили эксперименты над живыми людьми. Опыты ставили в секретной лаборатории в пригороде Тбилиси. Десятки тех, на ком тестировали биологическое оружие, не выжили. Сенсационные доказательства представил бывший министр госбезопасности Грузии Игорь Георгадзе. В апреле умирает 30 человек. В августе 13 человек. Вызывает недоумение то обстоятельство, что в графе «Причина смерти» значится запись «Неизвестно». Я видел это заявление бывшего министра госбезопасности Грузии. Безусловно, это вызывает тревогу. Эти разработки, если они действительно проводятся, они очень опасны и связаны с последними достижениями в области генетики. Вот это, конечно, если это так, то это представляет большую угрозу. Наши специалисты знакомились с этими лабораториями, и есть их заключение о том, что это лаборатории, направленные на наступательные цели. Создание и применение биологических, военно-биологических рецептур. Другого применения у них нет. ესენი ხალხურს გაფრებს რო წერდნენ საუკუნეებს წინ, ეხლა იქ არის ამათი მედია უარეს საშიშროებებში. ქართული მედია საშუალებებით არ ჩამორჩენია ძვირფას რუს დიაძმებს, მათი პატარა სატელიტები საქართველოში მათგანვე დაფინანსებული. მითების დეტექტორის კვლევის გრაფიკა ვნახოთ ეკრანზე თუ შეიძლება. მოკლედ ჩვენ ვხედავთ, რომ ობიექტივი, ასავალ-დასავალი, საქინფორმი და სპუტნიკ საქართველოს, ნუ ეს რუსული წყაროა და ვხედავთ მოკლედ იმას, რაც წარმოადგენს რუსეთს ამ ქვეყანაში და რაც ებრძვის იმას, რაც დღეს ჩვენ სიცოცხლეებს იცავს და იცავს იმაზე კარგად, ვიდრე ეს ესპანეთში ხდება, შუაგულ ევროპაში, ლუგარის ლაბორატორიას. შედარება თქვენზეა, აწონდაწონვა თქვენზეა. სად არის რუსეთი და სად ამერიკა, ამის გარკვევაც თქვენზეა. ჩვენ ეხლა დაველაპარაკებით საქართველოს მესამე პრეზიდენტს, ბატონ მიხეილ სააკაშვილს. ბატონ მიშა, მოგესალმებით. მოგესალმებით. როგორ ხართ? ჯანმრთელობის მხრივ პირველ რიგში ამ ყველას ვეკითხები და თქვენც უნდა კითხოთ. მინდა მე კარგად ვარ, მინდა ვისურვოთ თითოეულ თქვენგანს, ვინც გიყურებს ჯანმრთელობა. ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ საქართველოს მინიმალური დანაკარგებით, მინიმალური ზიანით, თითოეული ქართველი მაქსიმალურ დაცვით გაივლის ამ უბედურებას, რომელიც მოედო მსოფლიოს. ჩემი აზრით, შემდეგი 2 თვე არის და ეს 2 თვე უნდა გადავიტანოთ. მე ალბათ პიკი გადაივლის, როგორც ამბობენ, მაგრამ ეს 2 თვე იქნება კრიტიკული გადამწყვეტი და ამიტომ რა თქმა უნდა ძალიან მერველობენ. მაგას მოგვიანებით მიუბრუნდეთ. მოდით რამდენიმე სიტყვით ლუგარის ლაბორატორიაზე თუ შეიძლება, მოკლედ რომ მოგვიყეთ ისტორია ამ ყველაფრის, როგორ მოხდა ეს და რატომ მაინც და მაინც საქართველოს. რიჩარდ ლუგარს მე ვიცნობდი ჯერ კიდევ 1996 წლიდან, როცა როგორც ახალგაზრდა პარლამენტარი ჩავედი პირველად ვაშინგტონში ვიზიტით, ძალიან გავლენიანი სენატორი იყო და მას ჰქონდა ობსესია, უნდა ყოველ საბჭოთა კავშირის ქვეშ ტერიტორიაზე ხო იყო ბევრი ბიოლოგიური, ქიმიური არხი, აი ამის გადამუშავებისთვის შექმნა ეს ლაბორატორია და ნუ რა თქმა უნდა ეს იარაღი ძირითადად იყო რუსეთში და უკრაინაში და ამას უნდა რუსეთი თავიდანვე არ ახსნევებდა ამას, უნდა რომ
თან ხალხად გაუკეთებთ საქმესო და თან თუ რაღაც უბედურები დარჩა ეგ ვირუსები და ისა, ამასაც მოვაშორებთო და უკრაინაში უნდა. და უკრაინაში იმ დროს იყო ძალიან დიდი ზეწოლა რუსეთმა პრაქტიკულად აიძულა უკრაინის მაშინდელი ხელისუფლება უარი უთხრა ეთქვა რიჩარდ ლუგანისთვის და ამ დროს აღმოჩნდა რომ მე ჯერ კიდევ პარლამენტარი ვიყავი მაგრამ აღმოჩნდა ვაშინგტონში და მქონდა სადილი სენატის მახსოვს სასადილოა ქვემოთ იქ სპეციალური ვაგონებით მიდიხარ და იქ უთხარი რა გინდა კაცო უკრაინა საქართველოში გახსეიდა საქართველოს გაქვს ბიოლოგიური თქვენ და რიჩარდ ლუგარი საუბრობთ ეხლა რას წვეუბნებთ კი ბიოლოგიური გაქვს და ნუ რა თქვა მართალი გითხრათ მოვიგონე მოვიტყვე ხა მე მგონი საქართველოში არის ბიოლოგიური ინვესტიციის და ეგეთი მნიშვნელოვანი რაღაცების შემოტანისთვის ხვილი მე მგონი ღვთის მიერ ნებადართულია ცოტა ვიბლეფე მართალი გითხრათ მაგრამ ნუ ძობა დიდი მქონდა ამ კაცის დაუჯდა ჭუაში მე პრეზიდენტი გავხდი თუ არა შევხვდით სასტუმრო მეიფლაუერში ვახშამზე პირველი ჩემი ოფიციალური ვიზიტის დროს იქ იყვნენ ის სენატორი მაკეინი განსვენებული და ნუ რიჩარდ ლუგანის გარდაიცვალა და იქ საბოლოოდ დავარწმუნეთ ხელს და ეს ლაბორატორია გაიხსნა. სანამ ეს ლაბორატორია გაიხსნებოდა 2006-ში თბილისში ჩვენ ამერიკის საელჩოს ხოვე და გახსნეს პირველი ლაბორატორია ასევე სწორედ სადაც ასევე ტარდება ანალიზები, სწორედ ჩვენ თანამედროვე ლაბორატორია მაშინ არ მქონდა და საქმე იმაშია რომ დღეს რეალურად საქართველოში არის ბევრად უკეთესი ინფრასტრუქტურა გადა ამ ლაბორატორიების არის ძალიან ნუ მე დავტოვე 140 თანამედროვე სამონტყო უკრაინაში ერთიც არ არის ასე ჩვენ ყავს ძალიან კარგი ბატონიშა სხვა შორის თქვენ უკრაინა ახსენეთ ლუგარის ხო იცით რომ ამიტომ მაგალითად მე მქონდა საშუალება ახლა თქვა ნიკუშა გამომეყვალა ხო საქართველოს უკრაინაში მაგრამ მივიღეთ გადაწყვეტილება ჩვენ ყველამ ერთად რომ საქართველოს უფრო დაცულია დღეს ბევრად ინფრასტრუქტურის გამო თუ გავითვალისწინებთ ხელოვნური ვენტილაციის აპარატებს თუ გავითვალისწინებთ სამედიცინო პერსონალის მომზადებას, ავადმყოფოებს თლად ინფრასტრუქტურის გამო ხო არა ბატონიშა მთავრობაც ხო რაღაც საკეთებს ესე იგი თუ საქართველოს უფრო დაცულია არის სამეული რომელიც ყოველდღე ეკრანზეა გამყრელი ძეცერცვაძე იმნაძე რაც შეეხება ამ სამეულს მართლაც და საერთოდ საქართველოს ეკიპებს ეკუთვნის ძალიან დიდი მადლობა მთელი ქართული საზოგადოებისგან და რა თქმა უნდა ჩემგანაც მინდა ვთქვა რომ მაგალითად შარშან ამინამ გამყრელიძე მიიღო მონაწილეობა ჩემს შვილი ყავართ ეგრეთ წოდებული ღორის ღირფით და თან გადაყვა და პირად მადლობა მინდა უთხრა ცერცვაძესთან ჩვენ მე მუშაობდი ძალიან მჭიდროდ და სხვა შორის სანდრა მუშაობდა ძალიან მჭიდროდ როცა იყო საუბარი როცა შიცმა დაიწყო და დაასწრაფად გავრცელება, მაშინ და უნდა ვთქვა, რომ თენგის ცერცვაძის დამსახურებაა, რომ პრაქტიკულად საქართველოში მინიმიზაცია მოხდა ვიჩ ინსპექციის გავრცელების, მაშინ პირველება შემოვიტანა სამლები მაშინ და გლობალური ფონდიდან და საქართველოში მაშინ და ამიტომ ესენი ძალიან მაგრები არიან, მართლა მე არ ვიცი უკრაინაში მაგალითად ასეთ დონის ვინ არის, ამიტომ ესენი არც ლუგარის ლაბორატორია არ არის თურმე. უკრაინაზე გადავალთ, ბატონო მიშა, უნდა კითხოთ, ხელისუფლება რას აკეთებს? ესეც ხელისუფლებაა, ვის თქვენ ჩამოთვალეთ, ნუ თუმცა არა, ასე ვთქვათ, მინისტრები. ხელისუფლება რას აკეთებს? ამას როგორ უყურებთ და ჩემი კითხვა არის, რომ საერთოდ დაგიკავშირდით და გთხოვეთ, ჩართო არის, თქვენ რას გააკეთებდით, რომ იყოთ ხელისუფლებაში? განსხვავებულად რას გააკეთებდით? ნუ მე პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ეხლა ადვილია გვეგაძიდან კრიტიკა. ხა მე ნამდვილად არა ვარ ამათი დიდი ფანი, მაგრამ ვიცით ალბათ, მაგრამ ნუ ძირითადი ზოები რაც არის მიღებული, არის სწორი. სხვა საკითხია რომ ზოები უნდა მიღებულიყო უფრო ადრე, მაგალითად მე როდის ავტეხე ამბავი ბევრად ადრე ვიდა საერთოდ გაენდრეს რომ ჩინეთს უნდა ჩაგვეკეტა, მე ირანის ჩაკეტვას ბევრად ადრე ვილაპარაკე, ვიღაც ბრიყვებმა გამომაცხადეს ქსენოფობად, ფაშისტად, რასისტად და ბრიყვები ხა ძალიან შეშინებულები არიან ვირუსით და ხო, მე აღმოჩნდა რომ თელი სოფლიო ესე იქცევა და მე სწორი აღმოჩნდი. ნუ სიტუაცია როგორია ხა მე არ მინდა ცის ჩაკეტვას როგორ უყურებთ, რასაც უკრაინა აპირებს, ხვალ თუ არ ვწდები? აი ამ ზომას საერთოდ ცის ჩაკეტვას, საგანგებო მდგომარეობას, აი ესენი რომ მითხრათ. ძალიან დაიგვიანა მთავრობამ რუსეთის გადაკეთვა, იმიტომ რუსეთი ბალავს ციფრებს და არ მესმის ეს ერთი, მეორე რაც შეეხება სხვა ზოებს, მე მიმაჩნია რომ ჩვენ უბრალოდ ბევრი დრო გავუშვით, ხა პრაქტიკულად ჰოსპიტალური ინფრასტრუქტურა რაც ჩვენ დრო შეიქმნა ეს 150-მდე საავადმყოფო ძალიან ცოტა რამე დაემატა მას შემდეგ ფიზიკურად ძალიან ცოტა დაემატა ამ ლაბორატორიებსაც პრაქტიკულად არაფერი არ დაემატა სამწუხაროდ ჩვენ არ აღმოგვაჩნდა მარაგები, ხა მაგალითად 2005-ში ჩვენ რომ მქონდა
კაცმის გრიპის ეპიდემია ვის არ დაურეკე, ვის არ შევაწუხე, ვინ კალთებით ჩამოახიე და საქართველოს იყო ყველაზე კარგად მომარაგებული მაშინ აღმოსავლეთ ევროპაში ტამიფის იყო პრეპარატი კაცმის გრიპის. ისრაელიდან ჩამოიტანეთ თუ სწორად. ყველა არ ვიცი, ტელევიზიო და მთავრობა ყავდა დაკერებული ყურებზე უბრალოდ მე დღე-დაღამე ამიტომ შტაბი ქონდა შექმნილი ჩვენთან კაბინეტში და ნუ აი უბრალოდ მაშინ გავარგვიეთ ესა გავაკეთეთ ამ დროს მე ჩემი აზრით ამ დროს რაც უნდა გაკეთდეს ახლა უნდა შევეცადოთ და შემოვიტანოთ ძალიან ბევრი პირბადე შემოვიტანოთ რა გახდა ეს სადიზებექციო ხსარის გაკეთება იმას უშვებდით თოს არ აკეთებს ჩვენ დროს სადიზებექციო ხსარი რა არის უნდა უფასოდ რიგდებოდეს მასობრივად ქუჩებში ჩემი აზრით ესა ძალიან მნიშვნელოვანი ისევ როგორც არის გასაკეთებელი ბევრი სხვა რაღაცა ხო და რაც შეეხება ლუგარს უბრალოდ ანეკდოტია უბრალოდ რომ ლუგარის ტრანსპორტერს რაც ეხება ერთ-ერთი საქმე რაც არის ჩემზე აღსრული არის რიჩარდ ლუგარის მასპინძლობის ხარჯებით თბილისში რესტორანში ანეკდოტი უკვე აღარ არის დღევანდელ კონტექსტში უკვე გაცილებით უფრო იუმორად გამოიყურება ბატონიშა ხო და ნუ ეს რიჩარდ ლუგარის საჭმელს გადაგვაყოლეთ და ამ საჭმელმა რა მოგვიტანა ნუ მე მგონი ყველა ხედავ. ეკონომიკაში რაც ხდება, იმას როგორ უყურებთ და ამ მიმართულებით თუ აკვირდებით რა შრება ქართული ხელისუფლება? მე ვარ ძალიან შეშფოთებული, იმიტომ რომ და ეს არ არის ხელისუფლებასაც უთავისუფლება. ჯერ ერთი ხო გამოჩნდა სრული არასწორობა იმისა, რომ ჩვენ ძალით ვაგდეთ ქართველებს უცხოეთში. იმიტომ რომ ეხლა ქართველები ვინც არიან უცხოეთში არის ყველაზე დაუცველები ყველა ქართველს შორის, ვინც ახლახან წავიდა უცხოეთში და არ არის პოლიტიკა რომ ხელოვნურად აგდებ ქართველებს უცხოეთში სწორი. ეს არის შაჰაბაძის პოლიტიკის გაგზავნება ჯერ ერთი. და მეორე სხვა რაღაცაა რა. ეს ხალხი ეხლა როგორ მდგომარეობაშია წარმოვიდგინეთ იგივე იტალიაში. ეს ხალხი არის უმეტესობა არალეგალური, მე ბევრ მათგანს ვიცნობ პირადად. ესე იგი ისინი საავადმყოფოებსაც ვერ მიმართავენ საწუთაები, ქუჩაში რო გავიდნენ შეიძლება პოლიციამ დაიჭიროს. ეს ხალხი ამ ხალხს ადანაშაულებს ადგილობრივ მოსახლეობა ბევრ რაღაცაში ეს ამ დროს თუდად ხდება უბრუნდება ხოლმე და ამ ხალხს იმის საშუალებაც არ აქვს რომ დაბრუნდეს უკან და პრაქტიკულად სამსახურის გარეშეა დარჩენილი და ამ ხალხს ახლა ეს ხალხი კიდევ უფრო დაუცველი ვიდრე ხალხი ვინც დარჩა საქართველოში არ შეიძლება შენი მოქალაქეებს ასე გაწირვა და გაყრა ეს ერთ მეორე არ ხდება საკითხი და ამიტომ პირველი რაც უნდა გაკეთდეს ყველა რეისი საუნდა დაიკეტოს მათთან რეისებიც უნდა შევკრიფოთ ეს ხალხი მთელი ფულის მობილიზაცია უნდა მოხდეს და ყველა ვისაც სურს დაბრუნება იტალიიდან საფრანგეთიდან, გერმანიიდან, პოლონეთიდან, ყველა რუსეთიდან, ყველა მხრიდან უნდა მოხდეს ქართველების ჩამოყვანა საქართველოში, ეს გადაუდებელი პოლიცია. მეორე რაც არის, მე ძალიან ვშფოთავ იმაზე, რომ პრაქტიკულად ყველა პატარა ბიზნესი, ნუ აი როგორ რაღაცა, მაგათ ეხლა მიდის ნოვრუზ ბაირამი. საქართველოში უნდა ყოფილიყო 50,000 ადამიანი, დამატებით ტურისტი, ამათ ელოდება სასტუმროები, რესტორანები, კაფეები, სხვადასხვა ობიექტები, ხო? პრაქტიკულად ეს არის -300 მილიონი ეკონომიკაში ეგრევე და ეს არის კონკრეტული ზოგადი ციფრი კი არ არის, ეს არის კონკრეტული პატარა ბიზნესი, ოჯახური, რომელიც არის დაკრიტებული, უამრავი ენერგია ჩაიდო, ხალხი ელოდებოდა წლობით, რომ აი სამუშაოდებოდა და უცებ ეს უბედურება დაგვაწყდა თავს. ამათი დაცვა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ წინ თქვენ როგორ უყურებთ ახლა ეს გასაგები ხდება ეს თუ არ ხდება დღეს თქვენ როგორ ხედავთ თუ არ ხართ ინფორმირებული ამ საკითხზე? საქართველოს ეკონომიკა, როგორც ძალიან კარგად ვარ ინფორმირებული, საქართველოს ეკონომიკა დგას სამ რაღაცას. ეს არის ტურიზმი, ჩემი დატოვებული, ეს არის გადმოგზავნილები ფულადი, რომელსაც გზავნიან უცხოეთში გაგშვილი ჩვენი თანამემამულეები და ეს არის იმპორტი, იმიტომ რომ ამ ტურისტებს უნდა ყובה, შემოდის იმპორტის პროდუქცია და ფული რო იგზავნება, ხალხი იმითი პროფიტობს ეხლა ჩამოიშალა სამიო. Das ნიშნავს სამიოს ჩამოშვა. ეს ნიშნავს, რომ მაგალითად რუსეთში სადაც ნავთობის ფასი არიან მიმოვლ რუსულ ტურისტები, რომც მოიხსნება ეს შეზღუდები და იმედია ზაფხულამდე მოიხსნება, დაახლოებით 30-40% რუსი ჩამოვა ნაკლები ჩამოვა საქართველოში, იმიტომ რომ რუსული რუბლი აღარ არის ისეთი ვალუტა და ეს პირდაპირ არის მიმული რუსეთის შესაძლებლობას რუსების აქ ჩამოვიდნენ. ეს ის რაც ხდება ამიტომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო საქართველოს ქონოდა ის რაც ბოლო წლებში დაგვაყდა. ჩვენ მე ხო რაც ვაკეთებდი კიდევ ვაკეთებდი რომ საქართველოს ყოფილიყო ტექნოლოგიური ხაბი, ესე იგი ამერიკულ ტექნოლოგიურ უნივერსიტეტზე იარაღის ექსპორტიორი სულ დედამიწა ჭუიდან გადავიდეს იარაღის პირველ სოფლიოში განსაკუთრებით ამ დროს ყოველთვის მოიძინება. ჩვენ ამათ რო არ მოეკვათ ეს ქარხანა, ეს იქნებოდა დამატებით მილიარდობით შესაძლებლობა საქართველოს ბიუჯეტისთვის. ჩვენ რო ქონდეს ლაზიკის სპორტი, კი, სპორტები ჩერდება, მაგრამ პირველი რაც განაახლეს მუშაობა სოფლიოში გამალებით იქნება სპორტები, იმიტომ რომ ყველა სჭირდება მაინც ლოგისტიკა. ჩვენ დავჭით ამერიკულ ტექნოლოგიურ უნივერსიტეტის გარეშე, ჩვენ დავჭით სპორტების გარეშე, ჩვენ სპორტის გარეშე
ჩვენ დავჭით იარაღის დიდი მწარმოებლის და ექსპორტიორის დელტას გარეშე. ამიტომ საქართველოს ეკონომიკის გრადობა ბევრად უფრო სუსტია. რაც გავაკეთებდი აი იმ პირობებში, რომ აი რაც არის ეს არის პირველი რასაც გავაკეთებდი, მთლიანად მოვკლავდი სახელმწიფო ხარჯებს. გამოვიტანდით დაუყოვნებლივ გასაყიდად. ყველა ჯიპს და ეს არ არის არაფერი პოპულიზმი, ეს ყველაფერი ფული. სად წავიდოდა ეს ფული? ანუ სად წაიღებდით ამ ფულს? ამ ფულს მოვახმარდი პირველ რიგში უცხოეთში მყოფი ქართველების დახმარებას და რეპატრიაციას დანიშნულოვანია ეს. ჩამოყვანას უკან. კი, მოვახმარდი იმას, რომ მცირე ბიზნესების ჯერტი კარგია, რომ სხვა შორის ბანკების რაღაც ნაწილმა გადაუადება თვალები, მაგრამ მას ბევრად უფრო მასშტაბურად უნდა მოხდეს. მოვახმარდი ლარის გამყარებას ყველა ამ საბიუჯეტო ხარჯებს და საბიუჯეტო ხარჯები ხო რა არის? ეს არის ასევე ეს არის რა თქმა უნდა პრემიები, ეს არის ხელფასები, ეს არის მივლინები, ნუ ახლა მივლინების შორს მაინდამაც ვერ ივლიან ახლა ამ სიტუაციაში, მაგრამ ბევრი სხვა ხარჯები, რომელიც დაფარული და უამრავი ტენდერებზე სადაც ფულები იპარება და ამავდროულად ეს ყველაფერი ჩვენ ვიცით. აი ეს ყველაფერი ახლა არის ჩასაკეტი, მთელი ფული გასაშვები არის ლარის გამყარებაზე, იმიტომ ლარის გამყარება შემდგომ კატასტროფულ საფრთხეს უქმნის შიმშილის ძალიან ბევრ ჩვენ თანამემამულეს. ძალიან მარტივია რა 2000 ეს არის რა არის კორონავირუსი, ეს არის ბიოლოგიური აგრესორი. 2008 წელს ჩვენ ყავდა დიდი აგრესორი. 2008 წელს მინდა შეგახსენოთ. საქართველოს მაღაზიებში არსად არ იყო მაინდამაინც რიგები და არ იყო პანიკა. 2008 წელს ლარის კურსი საკმაოდ კარგად დავიჭირეთ და 2000 სოფლიო კრიზისის პირობებში და იმ პირობებში, როცა ჩვენ წინააღმდეგ აგრესორს სიტუაცია ძალიან გავს. ახლა ძალიან მნიშვნელოვანია ლარის კურსის დაჭერა, ახლა ძალიან მნიშვნელოვანია პატარა ბიზნესების ხარდაჭერა. აქ ძალიან მნიშვნელოვანია ასევე რომ ყველა იყოს თანასწორ მდგომარეობაში. თუ ვიღაცას იმის გამო რომ ვიღაც ნაცავია აეროპორტიდან გაიყვანენ პირდაპირ კარანტინის გარეშე ან თუ მაგათ დაჭირდა აპარატი პირველ რიგში მიართებენ აპარატი იმას ვისაც პატრონი ყავს და უპატრონო გარე დარჩა, ეს ძალიან დიდი სამართლობის განცდას წარმოქმნის საზოგადოებაში და ეს იქნება დაუშვებელი. ამიტომ აქ არის სამართლიანობის განცდა, თანასწორობის განცდა, რომ ყველა არის ამ გაჭირვების წინაშე, სადაც ყველა უნდა გავერთიათ, მიუხედავად და ნაციონალია თუ კოციონალია თუ საერთოდ როგორ უნდა გაერთიანდნენ? აი რამე პლატფორმას ხედავთ, აი როგორ ხედავთ ამას ყველას? თქვენ მზადხართ მაგალითად ქართულ ოცნებასთან ერთად იმუშაოთ, აი თქვენი პარტია ამ პანდემიის წინააღმდეგ, აი და რა ფორმით ხართ მზად? მე თუ რამის კითხვა მზადავ ყველა ჩემიც და ჩემი ავტორიტეტი თუ უნდა ის უნდა გამოვიყენოს ვინმესთან დარეკვა. ბოლოს ახლა მინდა შევახსენო რომ საქმეები აღძრულია მარტო ბულგარეთზე კი არა, ასევე ტრამპის მასპინძლობის ხარჯზე და ბაიდენის, რომელიც ჩემი ახლო მეგობარია, რომელიც ძალიან მაგარი შანსები აქვს და მინდა დაგესახოთ პრეზიდენტი გახდით, გახდომით. ხო, სამწუხაროდ ჩემი ასე ვთქვათ უგულისყურობით Fox-ის ჟურნალისტს ვკითხე ეს, თუმცა მალევე მივხვდი და გამოვასწორე ეს ამბავი, მაგრამ თქვენ როგორ ფიქრობთ, ბაიდენი თუ ტრამპი, იმიტომ რომ იზრდება ბაიდენის შანსები და საერთოდ ამბობენ, რომ არსებული მთავრობების შეცვლის უტყუარი წამალია კორონავირუსი უკლებლივ ყველას. იცით რა, მოდით ახლა ჩვენ მივხედოთ ჩვენ თავს რა დროს ამაზე მსჯელობა. საქართველოში აუცილებლად შეიცვლება მთავრობა წელს, საქართველოს ეყოლება მთავრობა, რომელიც ექნება კარგი ურთიერთობა ორივე შესაძლო პრეზიდენტთან, კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ დონალდ ტრამპი ჩემი მეგობარია და ჩემი სიტყვები არა მას ეს არაერთხელ უთქვავს და ბაიდენი 90-იან წლების შემდეგ იმდენჯერ არის ჩამოსული, ჩახუტებული, მხარდაჭერილი ვართ მისგან და პატივნაცემი მისგან, რომ საქართველოს არაფერს არ წააგებს. რა თქმა უნდა, საქართველოს სჭირდება ხელისუფლება, რომელსაც შეუძლია აიღოს ყურძმილი, დაურეკოს ყველა, ჩამოიტანოს ნებისმიერი პრეპარატი, გახსნას ცა, როცა გასახსნელიათ ცა და როცა ყველა თელიც აიყო, დაკეთე თელ ევროპაზე, როცა ჩავფრდი კაჩინსკის გასვენებაში. იმიტომ რომ ჩვენ გქონდა რაღაცა, ჩვენ გქონდა ესეთი ავტორიტეტი, რომ ევროპამ ჩაკეტა ცა, იკავამ ჩაკეტა სოფლიოში ავიაფრენები და ერთი თვითმფრინავი, მარტო ქართული თვითმფრინავმა გადალახა ყველა ევროპული ცივცე და დაჯდა მაშინ კრაკოვში. გქონდა ესე იგი აი რო თქვა ხო ჟარგონზე ეს ამის ბლატი ხო? ამიტომ და უნდა გქონდეს უნარები ამისათვის რომ ეს აკეთო. ამიტომ რა თქმა უნდა საქართველოს სჭირდება ახლა ძალიან დიდი ძალიან შეშფოთებული მე რა შეიძლება ეკონომიკურად მოველოდეთ ჩვენ ახლა რა თქმა უნდა ამ ეტაპზე უნდა ყველა ვიფიქროთ ჯანმრთელობაზე, უნდა გაუფრთხილოთ ერთმანეთს, გამოიჩინოთ სოლიდარულობა ერთმანეთის მიმართ, აუცილებლად დაუჯეროთ პროფესიონალებს, იმიტომ კიდევ ერთხელ მეორე საქართველოს თავს კარგი პროფესიონალები, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ძალიან ბევრ სამონტყოფოს აქ დავალიანება სახელმწიფო. ამ ადამიანებს უნდა გაუსწორონ ეს სახელმწიფოს დავალიანება. მე დღეს ესპანეთში უყურებდი, ხალხი გამოვიდა აივნებს და ექიმებს უკრავდა ტაშს. უნდა დაუგრათ ტაშს ჩვენ ექიმებს. კი, შეიძლება ვიღაცა სახელმწიფო პენეზია გქონდეს, მაგრამ
მოდით დავუკრათ ეთერში ქართული სტაში, ჩემი აზრით ნამდვილად ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი როლი ეკუთვნით ყველაფერში და ერთი სლაიდი უნდა გაჩვენოთ ვიდრე გავაგრძელებთ ბატონ მიშა რა ერთი წელი სლაიდი უნდა გაჩვენოთ ექიმების ხელფასთან დაკავშირებით ბატონ ცერცვაძის და გუგული მაღრაძის შედარება დღეს გამოჩნდა ეს სოციალურ ქსელში არფსარვერში ქალბატონ მაღრაძის უბრალოდ ესე იყო გადაწყვეტილი ნუ როგორ არ ვერჩი პრინციპში მაგრამ თუ შეიძლება რომ გამოგვიტანოთ ეს სლაიდი ეკრანზე ეს რაც შეეხება ექიმების დაფასებას ექიმების დაფასებაზე აგერ თენგის ცერცვაძე ინფექციური საავადმყოფოს დირექტორი წლიური ხელფასი 27200 ლარი გუგული მაღრაძე პარლამენტარი წლიური ხელფასი 61665 ლარი თითქმის სამჯერ მეტი ეთქობა ძალიან ბევრს და თავაუღებლად შრომობს ქალბატონი გუგული ბატონ მიშა გისმენთ გავაგრძელეთ და დავასრულოთ თენგის ცერცვაძე მაგრამ მუშაობდა ხელფასი მხოლოდ 60 ლარი იმიტომ რომ მაშინ მე უბრალოდ პარლამენტარი ვიყავი ეს არა მართლაც იმას რომ ქართული სახელმწიფო მას ამდენს უხდის გუგული მაღრაძეზე სამჯერ ნაკლებს მე დიდი ხანი მაშინ გავიცანი და ძალიან მაგრამ მუშაობდა მაშინად სრულიად და ერთ-ერთი ჩემი დარდი რაც გამყვა მართლა ჩემ დროს აშენდა ეს ორი ლაბორატორია მართლა ბულგარია არა მეორე ამერიკული ლაბორატორია აშენდა 150-მდე საავადმყოფოდ მაგრამ ინფექციურ სადაც ფაჩორის ბებიაჩემის და თამარა სააკაშვილი ბაბოჩემის და თამარ სააკაშვილი მუშაობდა მრავალი წელი და სადაც მეცნიერ არ ერთხელ ყოფილა პაციენტი დაწყებული სულ პატარა ასაკიდან მაინც სათანადო დონეზე ვერ მოიყვანე და ეს დარდი მართლაც გამყვა მაგრამ ამ კაცს ნამდვილი იდეალისტია ძალიან მაგარი კაცი ეს როგორც ყველა სხვა პროფესორი რომელიც იქ მუშაობს და რაც შეეხება ოღონდ მათ აღჭირდებათ ხელფასები ჩვენ ექიმებს სასწრაფოდ ჭირდება ტრენინგი იმიტომ რომ ეხა ყველა კერძო საავადმყოფო დაუყოლებლივ უნდა მოემზადოს ინფიცირებულების მისაღებად ხელოვნური სუნთქვის აპარატები, ვენტილაციის აპარატები და გამოათავისუფლოთ თუ არა რაღაც განსაკუთრებული ურგენტული შემთხვევები და მოემზადო პაციენტების მისაღებად. მათ შორის სამხედრო ჰოსპიტალები უნდა გადაეწყოს თლიანად ამაზე. ჩვენ გვჭირდება ახალი ლოკაციების მოძებნა იმისათვის რომ თუ ღმერთმა აქნას და კვეთად გაიზარდა პაციენტების რაოდენობა რომ შესაძლებელი იყოს ამ ახალ ლოკაციებზე დატრენინგებული პერსონალის პირობითი ინფექციონისტობა ცალკე პროფესია კიდევ ოჯახის წევრები მყავდა და ვიცი რომ ცალკე პროფესია და ჭირდება სხვა ტიპის მომზადება ამ ცალკე პროფესიისთვის და რა თქმა უნდა ამაში ყველა ფული რაც აქვს სახელმწიფოს იმიტომ ყველას თავის გაჭიროებია ეხლა ნამდვილად და ჩვენ თავრობას არ აქვს ისეთ შესაძლებლობები რომ მართლა აიღოს კურმელი და ვინმე დაურეკოს იმიტომ რომ არც არავის არ იცნობს საბოლოო ჯამში ეხლა უნდა მოხდეს თუ ჩემი დარეკვა საჭირო მე დავრეკავ მაგრამ არ მგონია რომ ამანაც უშუალოდ ახლა უნდა რაჩი და რესურსები ყველაფერი და კიდევ ერთხელ არსებობს რაიმე რესურსი ბატონ მიშა რომ თქვენ გარედან მოეხმაროთ საქართველოს სახელმწიფოს თქვენი ავტორიტეტის კავშირების დახმარებით შეიძლება ეს მთავრობამ არ გთხოვს კი არა დანამდვილებით არ გთხოვთ ლუგარის მიღებისთვის არ გასამართლებთ აგერ მაგრამ ქართულმა ხალხმა რაღაც ფორმით ეს შეიძლება მიიღოს ალბათ ამის შესაძლებლობიც არსებობს არის შანსი რომ ეს შეიძლება ვნახოთ და თქვენ გამოიყენოთ თქვენი კავშირი მე არ გავაზვიადებდი ჩემს შესაძლებლობებს რაც შემიძლია თუ ვინმე შემიძლია ხელი მივიჭრება ამასაც გავაკეთებ მაგრამ მე მინდა თქვა რომ ამდენი წელი მართლაც ამდენი ფული იქნა ნუ პირდაპირ ეხლა დღეს არავის გაჩერდა რა გვაქვს დღეს ჩვენი ნომერ პირველი მტერი არის არა ივანიშვილი და არა დღეს ნომერ პირველი მტერი ჩაანაცვლა კორონა არის საქართველოს წელი და ამიტომ ყველა უნდა გავეციათ ამ წერტას აბსოლუტურად მაგრამ ნუ რაც ფული მოპარული იქნა და ის ქეშაც ეს ფულიც უნდა ეხლა ამოიყონ მე რო იყო მანდ კი ვიცოდი ვის ამოაღებიებდი იმ კონკრეტულ ადამიანს ამ ფულს და ჩავადებიებდი ლარის გამყარებაში და ხალხის დახმარებაში რადგან ჯერ ამის შესაძლებლობა მე არ მაქვს განსაკუთრებით ქართული ხალხი ასევე ამას უზრუნველყოფს მაგრამ ამის გარდა კიდევ ერთხელ მეორებ თელი სახელმწიფო აპარატი რაც დარჩა ყველა და ჩვენ ყავს ბევრი მაინც კარგი პროფესიონალი სახელმწიფო აპარატში ნუ ჩვენ რა თქმა უნდა მარტო თავ მინისტრებს უყურებთ და საკმაოდ უსახური შემადგენლობა მაგრამ ძალიან ბევრი უბრალოდ ყოველგვარი პარტიული იმის გარეშე პროფესიონალი მუშაობს ბევრ სამინისტროში, ბევრ ადგილობრივ მმართველობაში. ამ ხალხს უნდა ახლა მაქსიმალური ხელშეწყობა იმ კუთხით, რომ ისინი დაეხმარონ ხალხს. ეს ხელშეწყობა არის არა პენსიები და ჯიპების მასწავლება, კიდევ ერთხელ ეს რა მოშეწყოს, მაგრამ რაც მათ ვასწავლეთ მათ შორის ჩვენ წლებში, ახლა უნდა ეს რესურსები მაქსიმალურად ამოქმედოს. თუ რამე იმუნიტეტი აქვს ქართულ სახელმწიფოს, თუნდაც 2008-ში რაც ვისწავლეთ, თუნდაც სხვა კრიზისების დროს, ამი პლუს ქათმის გრიპის კრიზისის დროსაც ვისწავლეთ. ახლა ეს ცოდნა დაგროვილია სახელმწიფო აპარატში და მოდით გავწიოთ გვერდზე ყოველგვარი
პარტიული სიმპათიები და ანტიპათიები გავაკეთოთ და კიდევ ერთხელ. ძალიან დიდი ეხლა როგორ არის იცით ეს კორონა არის როგორც დიდი ტალღა და შტორმი. შემდეგ მოდის ცუნამი ამის შემდეგ. ცუნამი ეს არის ძიმე ეკონომიკური გასაცდელი, რომელიც ელის საქართველოს. როგორც ამბობენ ეკონომიკური ზარალი და ზიანი ზოგადად ბევრად უფრო მძიმე იქნება ვიდრე ჯანმრთელობისთვის შეყენებული ზიანი. ეს არის როგორ არის პირველი არის წარმოიდგინე ტალღები რომელსაც ძალიან ცით პრობლემებს ქმნის და გვიტყავს, მაგრამ ეს ტალღები უბრალოდ პირველი შტორმი რო გაივლის, მე მოდის უკვე ცუნამი. უბრალოდ ჯერ მიწისძვრა მოხდა, ეს არის მიწისძვრა და მიწისძვრას მოყვება მე ცუნამი. უზარმაზარი ტალღა რომელიც შემოოს გვიდა, ეს იქნება ეკონომიკური ტალღა. ეს ტალღა უკან არ დაუბრუნდება მთავრობას, ეგ როგორ ზუსტად ამ ცუნამის დაბრუნების მერე ვარაუდობენ მთავრობების, ასე ვთქვათ, დომინოს პრინციპით წაქცევას საერთაშორისო პრესაში. ეს იქნებოდა თუ არ იქნებოდა. ამ მთავრობის საქმე და ამ მთავრობაზე არ ვამახვილებ ეხლა ყურადღებას, მე ვამახვილებ ეკონომიკური პრობლემის მასშტაბზე. მე იმაზე მაღლობს, რომ შემდეგი მთავრობა რო იქნება საქართველოს უკვე ხედავ რაც იქნება. იმ მთავრობას ისეთი პრობლემები რაც შეხვდება. ეს იქნება პრაქტიკულად ჩამოშლილი ტურისტული სექტორი გარდაუვალად ესე იქნება, ეს იქნება დაამძიმნო მდგომარეობაში ყოფილი ეროვნული ვალუტა, ეს იქნება რომ არამდგრადი ეკონომიკა, იმიტომ რომ 8 წელი ყველაფერი ის კიდევ ერთხელ მოვიდა ტექნოლოგიური ხაბი ვერ გაკეთდა საქართველოში და ექსპორტი ვერ აშენდა და ამან ძალიან შეასრულა საქართველოს ეკონომიკური გრადობა, იმიტომ რომ მარტო ტურიზმზე ჩამოკიდება თან ამ ფორმის ტურიზმი არ იყო სწორი, მარტო დახილო წადით ეხა უცხოეთში და იქა ფული განმოაგდათ, ხო ნახეთ და მივიღეთ, პირიქით და დაგვარცხა ამან ახლა. ეს არ იქნება სწორი, ამიტომ ჩვენი ამ მოცანა, როდესაც შედარებით ნორმალური მთავრობა იქნება საქართველოში, იქნება მინიმიზაცია პატარა ბიზნესებისთვის, სასტუმროებისთვის, ტურისტული სექტორის ამ ზიანის, ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც არის სოფლის მეურნეობაში და ძალიან დააწყოს სოფლის მეურნეობას, მათთვის ზარალის ანაზღაურება და ისევ ახალბაზრების გატყუება, ეს იქნება ლოგისტიკაში დასაქმებული ადამიანები, პრაქტიკულად მოხდა რუსთავის ლოგისტიკური ცენტრი და ბევრი სხვა. იმათთვის ხელის გამართვა, იმიტომ რომ ლარის კურსი და სხვა კატასტროფულად ურტყავს ამას, ეს იქნება უკრებლი ყველა საქართველოში შეექმნება წარმოუდგენელი პრობლემები. ისეთი გადაულახავი არ იქნება ეს, მაგრამ ძალიან მძიმე იქნება. ნახოთ და წარმატებულსურვოთ ქართულ სახელმწიფოს და მოქმედ საქართველოს მთავრობას, იმიტომ რომ ის წარმოადგენს საქართველოს. მე ნამდვილად უსურვებ ეხლა წარმატებას ამ მთავრობასაც და რა თქმა უნდა ქართულ საზოგადოებას. ახლა ჩვენ აღარ გვაქვს დრო პოლიტიკური გარჩევების. ახლა მართლა ყველაფერს მაღლა უნდა დავდგეთ. არის მომენტები საქართველოს საზოგადოებამ აჩვენა რამდენჯერმე ბოლო 3 წლების განმავლობაში. გადამწყვეტი გამოწვევის დროს, ძალიან დიდი პრობლემის დროს საქართველოს აქვს უნიკალური ნიჭი გაერთიანების და უნიკალური ნიჭი ერთად მოქმედების. მე არასდროს არ დამავიწყებ ხელხელ ჩაკიდებული ცოცხალი ჯაჭვი მილიონი ადამიანის, ისე როგორც პარლამენტის წინ დგომი ასობით მაშინ ბატონო მიშა ოპოზიციამ გამოაცხადა გახსოვთ მორატორიუმი კრიტიკაზე. დღეს ჯერჯერობით ოპოზიციის განცხადებები მაინც ხვაღალი ყოველ შემთხვევაში კრიტიკას ჩვენ ვერ ხედავთ, მაგრამ ერთ მორატორიუმს. თანამშრომლობის ფორმატებსაც დიდათ ვერ ხედავთ, ეს არ მგონია ოპოზიციის არჩევანი იყოს, უფრო ხელისუფლებისა. ამ მიმართულებით პოლიტიკური პროცესების, ასე ვთქვათ, გარკვეულწილად გააქტიურების დრო ხო არ არის უკვე. პოლიტიკა მართავს ქვეყანას რეალურად, ხო? ეს ხო არ არის ტექნოკრატიული მმართველობის სამყარო, ხო? ეს არის პოლიტიკური მმართველობის სამყარო. როგორ უყურებთ თქვენ, როგორც პოლიტიკოსი, პოლიტიკური პროცესების განვითარების სავალდებულოებას? ანუ შესაძლებლობას თუ აი როგორ ხედავთ ამას საერთოდ? ესე იგი, ძალიან მარტივია ხა. ჩვენ არა ვართ ახლა ოპოზიციაში ერთმანეთთან. ჩვენ ყველანი ვართ ოპოზიციაში. ამ დიდ გამოწვევას რომელიც აქვს საქართველოს. ამიტომ ყველამ უნდა დავიწყოთ ახლა ოპოზიციონერობა ამ ეტაპზე ერთმანეთს ვიბართ. შემდეგი 2 თვე. როდესაც ეს შეიძლება იყოს ფატალური ჩვენი ახლობლებისთვის, ჩვენი ოჯახის წევრებისთვის. აქ ახლა როცა ესეთი სიტუაციაა, რა პოლიტიკის დრო რჩება, მე ვერ ხედავ პოლიტიკის დროს, ჩემი არის ძალიან კარგი რაღაცა შვებიან ახალგაზრდული ორგანიზაციები, რომ აქტიურობენ იმაში, რომ დაავადებულებთან მიაქვს საჭმელი, აკონტროლებენ იმას, რომ ფული სწორად დაიხარჯოს. ესეთი რაღაცები სწორია. ესეთი რაღაცა უნდა გაკეთდეს საზოგადოების მხრიდან, რომ იყოს მონიტორინგი, როგორ და რა იხარჯება, სად მიდის, ეს ნამდვილად სწორია, მაგრამ ახლა რაღაცა ფართო პოლიტიკური განცხადებების კეთება თუ ერთმანეთთან ანგარიშის გასწორება ან ნიშნის მოგება ყველაზე უარეს რამე მიმართ რაც შეიძლება იყოს. თუ ვინმე ამას ადრე აკეთებდა ჩემი მთავრობის მიმართ, ну, მათ ინდისე იყოს. მე ნამდვილად არ მოვწევ ამას ვინმე გააკეთოს თუნდაც ამ
მთავრობის მიმართ, რომ ის მიმართ შეიძლება დაარსებოს ბევრი პრეტენზია, ის რომ ბევრი რაღაცა, ბევრად ნაკლებად მდგრადია ჩვენი ეკონომიკა, ჩვენ სამედიცინო სექტორს ორი აგური არ დამატებია ჩემს შემდეგ და ეს ყველაფერს შეიძლება პრეტენზია ყოფილიყო, მაგრამ მე გავარკვიოთ ეს საკითხი და ახლა ჩვენ გაუფრთხილდეთ ერთმანეთს ჩვენ ქვეყანას მადლობა უთხრა დაუჯეროთ ჩვენ ექიმებს და მე ყველაფერი თავის ადგილზე დადგება. ძალიან დიდი მადლობა. ყველანი მოგწადოთ მინიმალიზაციისთვის, დავალისთვის, თითოეული ქართველისთვის ეკონომიკურად. ეს ძალიან მასშტაბებს ასევე. ძალიან დიდი მადლობა, ბატონ მიშა. ახლა ეს შემთხვევა რომ უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ ექიმებს მადლობა და ღმერთი იყოს ჩვენი ფარველი ნაღდა. მადლობა. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებ და ჯანმრთელობას, რა თქმა უნდა, პირველ რიგში. წარმატებები. იქაც და აქაც. კარგად, მიხეილ სააკაშვილი ჩემს აღმაფრთოვანებელი რიტორიკით მიხეილ სააკაშვილი არა პოლიტიკოსი, არამედ სახელმწიფო მოღვაწე, საქართველოს მესამე პრეზიდენტი. მარიამ გეგუჩაძე, ჩემი მეგობრის შვილი, ჩემი წინგაზრდილი ბავშვი. დღეს კარანტინში. უნდა ველაპარაკო კარანტინის პირობებზე, არ გეგონოთ რომ მას ეშინია, არაფრის მას არ ეშინია, დედა არ ყავს თლად ნორმალური და თვითონ კიდევ უფრო არანორმალურია. მარიამ მოგესალმები, როგორ ხარ? ჩემი წინგაზრდილი ბავშვი. ეს რა გიჭირავს მარიამ? ტექნიკური პრობლემა, ერთი წუთით გამოასწორებენ, მიხვდით ალბათ რანუკა ჟორჟოლიანის შვილი, მარიამ გეგუჩაძე, რომელიც არიზიდან ჩამოფრინდა რამდენიმე დღის წინ და გაცუნცულეს კარანტინში. თუ არ ვცდები თელავში, ხა თვითონ მოგვიყვება და მე იქიდან გადმოიყვანეს მის სახლში, იზოლირებულში და იქ იქნება თუ არ ვცდები 2 კვირა. თუ შეხერხდება მარიამთან ხაზზე გასვლა, ძალიან გთხოვთ. კარგით, მოდით დროებით მარიამი გადავდოთ. დავით ჭიჭინაძე, თუ შეიძლება, ან რომელიმე გამოვიყვანოთ ხაზზე თუ შეიძლება. დავით ჭიჭინაძე, ქართული ოცნების ყოფილი წევრი, დღეს გუშინ TV პირველზე, თუ გუშინ წინ არ მახსოვს ზუსტად, ძალიან კრიტიკული ხელისუფლების მიმართ და მინდა მას დაველაპარაკო ამ თემაზე. მანამდე მინდა გითხრათ ჩვენი ინტერაქტივის შედეგი ჯერჯერობით რაც ხდება, ეს არის 78.9% მთავარი არხის მაყურებლების 5727 ადამიანია, ვინც დარეკა, 78.9% მიიჩნევს, რომ ქართული ხელისუფლების რეაგირება კორონავირუსის პანდემიის წინააღმდეგ არის ეფექტიანი და 21.9% მიიჩნევს, რომ ის არ არის ეფექტიანი. ესეც კიდევ ერთი სიურპრიზი სააკაშვილის აღმოფრთოვანებელი და უცნაური არაჩვეული რიტორიკის მერე ჩვენი მაყურებლების დამოკიდებულებასთან დაკავშირებით სულ უოცავს საქართველოს მთავრობას, რაც მთავარია. ბატონ დავით ჭიჭინაძე, ბატონ დავით, მოგესალმებით, როგორ ხართ? მოგესალმებით. როგორ ბრძანდებით? ეს მთავარი კითხვაა დღეს. კი, კარგად. ბატონ დავით, მოდით პირდაპირ ჩამოთვალეთ პრეტენზიები მთავრობასთან. რა კეთდება? გასაგებია, ვიცით რა კეთდება სწორად, ბევრმა ილაპარაკა უკვე, თქვენს თუ გინდათ მე თქვით, მოდით დავიწყოთ მინუსებით. რა არის თქვენი აზრით შეცდომები ან დანაკლისები და უფრო მეტი სად უნდა გაკეთდეს? მე დავიწყებდი ალბათ პირველ რიგში ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხით, რაც მე ვფიქრობ, რომ ძალიან დააზიანებს ზოგადად ჩვენს ეკონომიკას. ეს არის არასწორი ორიენტირი, თავიდანვე აღებული, რომ ჩვენი ეკონომიკა უნდა იყოს მხოლოდ ტურიზმზე ორიენტირებული და აი ჩვენ ხედავთ, რომ რამდენად სუსტია ეს დარგი, იმიტომ რომ პრინციპში ნებისმიერი ოდნავი შეფერხება ან ნებისმიერი სანქცია უკვე იწვევს შესაბამისად ამ დარგის პრაქტიკულად გაჩერებას და დიდი ზიანის. ბატონ დავით, ოდნავი შეფერხება არ არის ახლა რაც ხდება, ხო? არა, მე ზოგადად ვიძახი, იმიტომ რომ ჩვენ ოდნავ შეფერხებას მე ვგულისხმობ, თქვათ, როდესაც რუსეთი ავიარეისებს კრძალავს, ან რაღაც ესეთი მაგდაგვარი რა, იმიტომ რომ არ არის დაცული ეს სექტორი.
იმიტომ რომ შეუძლია თუნდაც საინფორმაციო შეტევა მოიტანონ ჩვენ პატარა ქვეყანა ვართ და ამ წუთში რელევანტური რატოა ეს საკითხი? ანუ ძალიან წამულია ქართული ეკონომიკა ტურიზმზე, ხო? თქვენ იძახით რომ ხვედრი წელი არის არასათანადოდ დიდი, იმიტომ რომ ვოლატიური ბიზნესია, ასე ვთქვათ და დიდი რყევებით ხასიათდება. ეს სწორად ხასიათდება. 3 მილიარდი დოლარი, რომელიც საკმაოდ დიდი თანხა არის ჩვენი ეკონომიკისთვის, ყოველთვის დაკიდებულია. ეხლა გადმორიცხვებთან დაკავშირებითაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ პრაქტიკულად იქაც 1-2 მილიარდი არის და ჩვენი ეკონომიკისთვის 5 მილიარდი დოლარი საკმაოდ დიდი დარტყმა, რომელიც პირდაპირ აი რო იტყვიან, აი ესე დღეს კიდია ჰაერში და გაურკვეველია. ან ეხლა რაც შეეხება იმ განცხადებებს კიდე როდესაც თითქოს ბანკებმა სოლიდარობა გამოიჩინეს, მე ვფიქრობ, რომ მთავრობა ამ თვალსაზრისით ძალიან არასწორად იქცევა, იმიტომ რომ ეს არავის კეთილი ნება უნდა იყოს, ეს უნდა იყოს უკვე ქმედებები, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ რეალურად ყვითელი სამარშრუტო ტაქსები, რომლებიც პრაქტიკულად ცარიელი დადიან, მათ გეგმა არ უმცირდებათ. ჩვენ ვიცით, რომ მერია კიდე იძახდა, რომ ახალ ავტობუსებს შეიძენდა მიკროავტობუსებს და ანუ სახელმწიფო კონკრეტულად ეხმება ამ დარგს და როდესაც ესეთი მომენტი დგება სამწუხაროდ იმ ძღოლებთან მიმართებაში არანაირ შედეგს არ იღებს. იგივე მომენტი გვაქვს ჩვენ ახლა ავტობაზრობასთან დაკავშირებით, როდესაც საუბარი არის რომ ახლა ვერ დავეთანხმები მესამე პრეზიდენტს იმ ნაწილში რომ ვთქვათ გავყიდიდით ჯიპებს, იმიტომ რომ ჩვენ აგერ მანქანები რაც გვიდგას იმას მყიდველი დღეს არხინ არაფრის არ არის და ამიტომ ეს გამოსავალი არ არის. მე ვფიქრობ, რომ გამოსავალი უფრო შიგნით უნდა ვეძებოთ, უფრო მეტად უნდა გამოვაცხადდეს. რა უნდა გაკეთდეს? ეხლა ეს რაც თქვენ ჩამოთვალეთ, ეს არ არის ფუნდამენტური პრობლემები, მოდით ასე ვთქვათ, ხო? ეპიზოდური პრობლემებია, თუმცა არაუმნიშვნელო, ცხადია. რა უნდა გაკეთდეს თქვენი აზრით სწრაფად და პირველ რიგში? პირველ რიგში სიმშვიდე შემოიტანს სწორი გადაწყვეტილება, როდესაც შენ შეგიძლია ქვეყანაში გამოაცხადო ფორს-მაჟორული სიტუაცია რაღაც გარკვეულ მომენტში, მაგრამ მანამდე როგორია, რომ ამისი გეგმა უნდა შედგეს, თუნდაც საგანგებო სიტუაცია, რომელიც თქვენ გქონდათ და მე აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ ქვეყანა უნდა ემზადებოდეს საგანგებო სიტუაციაზე გადასასვლელად, მაგრამ ამისთვის უნდა იყოს შემუშავებული გეგმები. ერთ დღეს არ მაგალითად რა უნდა იყოს ამ გეგმის მნიშვნელოვანი პუნქტები? რა თქმა უნდა იყოს რომ წინასწარ ვთქვათ მოსამზადებელი პერიოდი უნდა იყოს საგანგებო სიტუაციაზე გადასასვლელი, რომ ეს პანიკა და ქაოსი არ იყოს, რომ აი ვერ ვასწრებთ და ვიღაცა ვერ ჩავ ეტაპობრივად უნდა იყოს გაწერილი ეს ყველაფერი, რომელსაც მე ვერ ვხედავ და პრაქტიკულად არ ლაპარაკობს ხელისუფლება და რაც შეეხება ეხლა კიდე გარედან დახმარებებს, მე ვფიქრობ, რომ ამ სიტუაციაში გარედან დახმარებები საკმაოდ რთული იქნება, იმიტომ რომ ყველაზე მეტად ვინც გვეხმარება ჩვენ იმათ ყველაზე დიდი პრობლემა აქვს დღეს. ევროკავშირი პრაქტიკულად ყველაზე ახლოს არის და დღეს ეპიცენტრად, აგერ თქვენვე იმაში გადაცემაში იყო, რომ სოფლის ორგანიზაციის თავმჯდომარე იძახის პრაქტიკულად, რომ დღეს ეპიცენტრი არის ევროკავშირი. ანუ პირიქით ევროკავშირი შეიძლება ეს ჩვენი დახმარება და ჩვენ ვერ მივიღოთ იქით. ხო, ბატონავით, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია ის, რომ საქართველოს უკეთესად გამოიყურება დღეს ჯანდაცვის კუთხით. ნუ ეს რისი ბრალია, ეხლა ამაზე მე არც კომპეტენტური ვარ და შეიძლება სხვადასხვა აზრები ქონდეს ბევრ სხვა ადამიანს, მაგრამ ნუ ფაქტი ესეთია ყოველ შემთხვევაში. თუმცა საქართველოს მოდი ესეც უნდა ვთქვათ, საწყის სტადიაზეა ეპიდემიის და ევროკავშირში უკვე ასე ვთქვათ პიკია, ხო? საქართველოში იქნება ჩვენთან იქნება 4-5 კვირის შემდეგ იქნება სავარაუდოდ პიკი. რას ელოდებით თქვენ, როგორც ეპიდემიოლოგიური კუთხით 4-5 კვირის მერე თუ გაქვთ რაიმე ვარაუდები ან ინფორმაციები და რას ელოდებით ეკონომიკური კუთხით ამ პიკის დროს, უпростоრად სამედიცინო კუთხით გულისხმობ ეპიდემიოლოგიური კუთხითაც გულისხმობ და სამედიცინო ინფრასტრუქტურის კუთხით და მეორე მხრივ ქვეყნის ეკონომიკა როგორ მომზადებული შეხვდება ამას ყველაფერს. აი, მოდით ამაზე ვთქვათ, პერსპექტივაზე, რომელიც არც თუ ისე კარგია, სამწუხაროდ და ეს ეპიდემიოლოგიური ფაქტორის ბრალია. საგანგებო სიტუაციისთვის მზადებაზე, ხო, კარანტინებისთვის ჩვენ ძალიან დიდი მასა გვყავს ემიგრანტების. ამ ადამიანებს შეიძლება იქ ცხოვრება გაუჭირდეთ შესაბამისად, იმიტომ რომ იქ უკვე გაუჭირდათ ბატონ დავით. დიახ, და ამიტომ ამ ადამიანების გამოყვანას როცა ვიწყებთ და ვფიქრობ, ჩვენ უნდა ვიცოდეთ უკვე რომ რადგანაც ტურიზმი გაჩერებულია, სასტუმროები ჩერდება, ამიტომ სასტუმროები უნდა გადავაკეთოთ საკარანტინოდ. ამისთვის უნდა იყოს ზადება, ამაზე უნდა იყოს პრინციპში მთავრობის მთელი ძალისხმევა მიზანმიმართული, იმიტომ რომ მე გეტყვით, რომ მართლა აპრილის შუა რიცხვები, აპრილის დასაწყისი იქნება ალბათ პიკი.
ეს 2 კვირა ალბათ მომძლავრდება ეს კორონავირუსი, როგორც ეთყობა ყველგან, მთელი მსოფლიოს მასშტაბით და ჩვენც სამწუხაროდ არა ვართ დაცული, იმიტომ რომ რეალურად უკვე დიდი მასა არის ადამიანების ალბათ რომელიც არ ჩანს ამ ვირუსის მთელი უბედურება ისაა რომ სანამ გამოჩნდება სიმპტომი მანამდეც კი ადამიანი გადამტანია და ვეთქვენ გამავრცელებელია. ამაზე ვილაპარაკებთ, სხვათა შორის იყო განცხადება, ამ განცხადებასაც განვიხილავთ, რომ არასიმპტომური ადამიანი გადამტანი, უბრალოდ გამავრცელებელი არ არის, თუმცა პირიქით აღმოჩნდა, რომ დაახლოებით 3/4 ინფიცირებულთა არის ზუსტად უსიმპტომო ადამიანების მიერ დაავადებული. ეკონომიკის მთავარი რისკი რა არის და მართლა ჩამოშლა მოსალოდნელია თუ არა ეკონომიკის და ეროვნული ვალუტის. დიახ, მე ვფიქრობ, რომ აქედან გამომდინარე ჩვენ ხედავთ, რომ რამდენად დაუცველები ვართ. აი პრაქტიკულად ჩვენი ეკონომიკა დღეს კიდე ერთხელ გამოჩნდა, რომ არასწორი თავრობის პრობლემაა თქვენ ახლა როგორც მე ვხვდები, ხო? რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არასწორი განვითარება, არასწორი გეზი არის აღებული ეკონომიკაში პრაქტიკულად ჩვენ ხედავთ, რომ ვითომ თავიდან ზარზეიმით დაწყებული სოფლის მეურნეობის პროგრამები მე როგორც წარმატებით იქნა გაჩერებული ეს ყველაფერი და ამდენი ფული არის გადაყრილი გადაფრთელების, ვითომ თავიდან იყო რომ გარკვეულწილად ვიღაცა კერძო დააფინანსებდა, მაგრამ როგორც აღმოჩნდა რომ სახელმწიფომ გადაყარა ეს ფული და შედეგი არის აბსოლუტურად 0 და დღეს ჩვენ რო იტყვიან თუ რაღაც ოდნავ მაინც შეფერხება მოხდება პროდუქტების მოწოდებაში გარედან, ჩვენ შეიძლება შიმშილის წინაშედაც კი აღმოვჩნდეთ და ამიტომ არც თუ ის უსაფუძვლოა ის პანიკა, რომელიც ქვეყანაში არსებობს პროდუქტების მომარაგებასთან დაკავშირებით. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ გვარწმუნებენ, რომ ამ კუთხით არანაირი პრობლემა არ არსებობს. თუმცა, როდესაც ყავს ესეთი მთავრობა, რომელსაც ვერ ენდობი, ძალიან ძნელია მისი რამე დაიჯერო, იმიტომ რომ სულ 2-3 დღის წინ ჩვენ ვიყვებოდე, რომ არანაირი პრობლემა არ არის, არავის. როდესაც ნახეთ ბატონო დავით, შეხედეთ ჩვენი მაყურებელი, იცით თქვენ როგორი კრიტიკული და მწვავეა ამ მთავრობის მიმართ. 78% ჩვენი მაყურებლის მიიჩნევს, რომ ეფექტიანია საქართველოს მთავრობის მიერ გადადგმული ნაბიჯები. ბატონო ნიკა, იმიტომ რომ ამირან გამყრელიძე და აი სამეული რომელიც გამოდის, ის ძალიან ეფექტურად მუშაობს და მე ვფიქრობ, ხედელობის აბერაცია ერთგვარი, ხო? ანუ რეალურად სხვა ადამიანებთან არის ახლა მთავრობა, თქვენ ესე ფიქრობთ ჩემი აზრით. არის ამ ადამიანებთან და აბსოლუტურად სულად სოლიდარული ვარ. მეც რომ მკითხოთ, ეხლა დღეს ვირუსთან ბრძოლის თვალსაზრისით საკმაოდ წარმატებულად მივდივართ. ეხლა სინგაპური არა ვართ, სადაც არც ერთი მსხვერპლი არ არის. ხო, მაგრამ ამან გამყრელიძე საქართველოს მთავრობას წარმოადგენს, თუმცა ეხლა ძალიან მალე დაიწყება უკვე ის სეგმენტი პასუხისმგებლობის და მოქმედებებისა, რომელიც ამირან გამყრელიძისკენ აღარ იქნება ძირითადად, ეს არის უკვე სამედიცინო ინფრასტრუქტურის სეგმენტი და ეკონომიკური პრობლემების სეგმენტი. აი იქ რას ელოდებით, ეს მითხარით და დავასრულოთ. მე ვფიქრობ, რომ აი როდესაც არის მოწოდება, რომ კერძო სექტორი უნდა ჩაერთოს, ეს ნებაყოფლობითი არ უნდა იყოს. აქ უნდა იყოს მაგას საგანგებო მდგომარეობა ჭირდება. ნებაყოფლობითი რომ არ იყოს. თუნდაც ეტაპებად მაინც უნდა იყოს გაწერილი, როგორ მივდივართ საგანგებო მდგომარეობამდე, იმიტომ რომ დამერწმუნეთ, რომ ის რომ ჩვენ დღეს რაღაცის გვეშინია, რაღაც გადაწყვეტილების მიღების და რადიკალურები არა ვართ, მერე გაცილებით შეიძლება მძიმე შედეგი გქონდეს. თუ ვინმემ დაამარცხა ეს ვირუსი, დაამარცხა მხოლოდ და მხოლოდ რადიკალური ქმედებებით. ესე იყო ჩინეთში, ესე არის სინგაპურში, ესე არის იმ ქვეყნებში, სადაც ის გავრცელებას ვერ ახდენს და სადაც ჩვენ ნახეთ იტალიელებმა უდარდელად შეხედეს ამ საკითხს, კატასტროფის წინაშე არიან და მე ვფიქრობ, ჩვენ აღარ უნდა გავიმეოროთ ის მაგალითი, რომელიც იტალიამ გაიარა. ჩვენ თვალწინ საბედნიეროდ არის მაგალითები დამარცხების, შეჩერების, ბლოკირების და არის ისევე უდარდელად მოქცევის და რა შედეგებამდე მიდის ეს ყველაფერი და ამიტომ მთავრობა ვალდებული არის უახლოეს დღეებში მე ვფიქრობ სანამ ცას დაკეტავს და ცას აუცილებლად დასაკეტია უნდა გაწეროს და ვადაც უნდა მიცეს ამ ადამიანებს კონკრეტულად მე ვფიქრობ ეს არ უნდა გადაცდეს ამ კვირის ბოლომდე ეს ქმედებების ყველაფერი უნდა იყოს ძალიან დიდი მადლობა ვნახოთ რა გამოუვა საქართველოს მთავრობას იმედი მაქვს ყველაფერი თქვენ კი გისურვებთ ჯანმრთელობას პირველ რიგში და მერე ყველაფერი განარჩენს მადლობა მარიამ გეგუჩაძე მარო სალამი როგორ ხარ რაშრები გამოკეტილ გამომწყვლეული ნეტა მე გამომწყვლელდეს ვინმე და დამასვენებდეს ორი კვირა თან შენ ნამდვილად რო არ გინდა ეხლა მანდ გამომწყვლელობა და დასვენება ზუსტად ვიცი ხმა არ მესმის უკაცრავად პროდიუსერს მიმართავ აი ეხლა მარიამის ხმა მესმის მარიამ ესმის ჩემი ხმა კი მე მესმის კარგად
მაყურებელს თუ ესმის, მე ხმა არ მესმის. ისაუბრე მარიამ, მე არ მესმის, მაყურებელს ესმის, თუ შეიძლება. მე უზმოვყავით, შენ ისაუბრე მარიამ, მე დაგეწევი. ჩა, კი. მეც მესმის, მაპატიეთ რამგარემისთვის, ხაროეზისთვის. ეხა მე აღარ მესმის. 30 წამი? ჩა, მესმის. აი, ეს არის დისტანციური მაუწყებლობა, რა ვქნათ, მაგრამ უსაფრთხო სამაგიეროდ, უვირუსო გისმენ მარიამ. მესმის. ესე იგი, პირველ რიგში ყველა იმ ადამიანს, ვინც ჩამოდის და ესმის, რომ უნდა წავიდეს კარანტინში, მინდა ვუთხრა, რომ როგორც კარანტინი ჟღერს, რეალურად გავს არაფერში არ მიდიხართ. მიდიხართ სასტუმროში, სადაც ისედაც წახვიდოდით ძალიან დიდი სიამოვნებით დასასვენებლად. თელავში იყავი მარიამ? მე პირადად მოხვდი თელავში. გიგდებით ამ სასტუმროში, სადაც ძალიან დიდი სიამოვნებით წავიდოდი ისედაც დასასვენებლად. მაგარი ქალაქია ძალიან. ეს რაღაც კარანტინთან რა ემოციაც არის ასოცირებული. რეალურად მან არა არაფერი ისეთი საშიშიც არ არის პრინციპში კარანტინი, არ მგონია რომ შესაშინებელი სიტყვა იყოს 40 ნიშნავს იტალიურად თუ არ ვცდები. ხო, მაგრამ მაინც როდესაც გრძელდება და იმიტომ. ხო, პირველად რო ხვდები, მოკლედ გონია რომ რაღაცა განსაკუთრებულია. არაფერი მნიშვნელოვანი, უბრალოდ შეზღუდვაა გადაადგილების, მყუდროდ ყოფნის, რა ბედნიერება ეს კარანტინი. ციხესაჯობია და მუშაობას ტელევიზიაშიც, ორივე, სადღაც ჩუაშია და მე მგონი კაი ამბავში ხარ, მაგრამ ეხლა მითხარი, იქ რა ხდებოდა და როგორ მოგიყვანეს და სათხარ. როდესაც ჩამოვფრინდით საფრანგეთიდან და მინდა ვთქვა, რომ საფრანგეთში სრული განუკითხაობა ხდებოდა იმ თვალსაზრისით, რომ არც ერთი ივენთი, არც ერთი კონცერტი, ბალეტი, არაფერი არ იყო გაუქმებული, მართლა ძალიან უპასუხისმგებლად უდგებოდნენ ამ ყველაფერს. სამწუხარო შედეგიც აქვთ. აეროპორტში რამდენი რაღაც ყველა ერთად არ ვიყავით, მოკლედ მთელი რეისი, როგორც ჩანს, გადაგვანაწილეს სხვადასხვა ადგილებში წავედით. დაახლოებით 30-40 ადამიანი მოხვდით ერთად, რომელსაც გაგვესინჯა სიცხე და შემდეგ ყველა ერთად გადაგვიყვანეს თელავის ამ საავადმყოფო. შენ მქონდა თუ არა, მარო სიცხე? რა? სიცხე მქონდა თუ არა? არა, მე არც სიცხე არ მქონდა და არც ერთი სიმპტომი არ მქონდა, მაგრამ ისე გამოიყურები, მე არ ვიცი, მე მგონი. არა მგონია რომ კორონავირუსი მოგერიოს. ყველა ერთად გადავედით უსიმპტომოებით. რადგანაც არა ერთი წამით უსიმპტომო ანუ ყველა ერთად წაგიყვანეს ხო სიცხე არ არის პირველი ეტაპის სიმპტომი თუმცა ეს არ ნიშნავს რომ ადამიანი ინკუბატორი არ არის ასე ვთქვათ ვირუსის და ის გადამდები არ არის ხო ამიტომ ეს რა ვიცი თლად კორექტული შეიძლება არ იყოს მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს ასე მოხდა წაგიყვანეს კაფეში იცით როგორ იყო როდესაც ის ადამიანები, რომლებსაც ან სიცხე ჰქონდათ, ან რაიმე სახის ნიშანი, როგორც მივხვდი, საერთოდ დატოვეს და ჩემი ერთ-ერთი მეგობარი იყო, რომელსაც სიცხე ჰქონდა 37 და 1 და ავტომატურად გადაიყვანეს ინფექციურში და არ წამოსულა ჩვენთან ერთად. ეს დიფერენციაციაც მოხდა იმ ადამიანებში, ვისაც რამე სიმპტომი მაინც ჰქონდა და არანაირი სიმპტომი შენი მეგობარი შენთან კომუნიკაციაში იყო? ჩემი მეგობარი არ იყო ჩემთან კომუნიკაციაში, უბრალოდ ვიცნობ, ჩემ ერთ უნივერსიტეტში ვსწავლობთ. და ის როდესაც გადაიყვანეს ინფექციურში და ტესტი გაუკეთეს, არ ამოვიდა უარყოფითი არ აქვს ეს ვირუსი ასევე. მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის ნაწილი, რომ პოლიციელები იყვნენ ძალიან მნიშვნელოვანი არის, როდესაც მე მგონია, რომ მთავარი მიზეზი, რატომაც ადამიანები გარბიან, იმიტომ რომ მართლა რეალურად ჩვეულებრივ სასტუმროში დადიხარ, ისვენებ ორი კვირა, გაჭმევენ, გასმევენ, კარგად გექცევიან, ანუ თან თელავში თან თელავში ზოგი ბათუმში 64 აღწერილობას გავს თელავში ორი კვირა გაჭმევენ ახური საჭმელი საერთოდ ყველას როდესაც იქ ხარ თავიდან არ გაქვს იმის ინფორმაცია სად ვიყავ ხარ და მეც მეგონა რომ საავადმყოფოში ხوار მივყავართ ყველა და უცბად ვიფიქრე რომ შეიძლება იმ ადამიანებთან მოუხდე ვისაც შეიძლება ვირუსი გქონდეს და აი მგონია რომ ეს ყველაფერი სტრესავს იმ მოქალაქეებს რომლებიც ჩამოდიან და მნიშვნელოვანია რომ მათ იცოდნენ რომ მსგავსი არაფერი არ ხდება მოკლედ და პირიქით შენ მე ის მითხარი გავიგე ეს ყველაფერი რომ მსგავსი არაფერი არ ხდება ცალკე გამოყოფილი სანწერტილი თუ გქონდა თელავში თელავში ვიყავით ყველა ცალკე როგორი იყო კონდიცირების სისტემა არ იყო საერთო იმიტომ რომ ცოტა მციოდა და მივხვდი რომ საერთო მციოდა ანუ როგორი იყო ცენტრალიზებული იყო თუ ცალკე კონდიციონერები ჰქონდა არ იყო ცენტრალიზებული ეს ორი მთავარი პირობაა
რამდენადაც მე ვიცი, ახლა ეკიმებსაც კითხავ შენს მერე, ეს არის ორი მთავარი პირობა, რომ არ მოხდეს ვირუსის, ასე ვთქვათ, გავრცელება. მაგრამ მერე როგორ განვითარდა მოვლენები, რამდენი დღე იყავი მანდ და მერე რა მოხდა? მარიამ ბოდიშით, ჩემთვის მარო. შემდეგ რა მოხდა არის რომ გავიგე რომ აქვს იმისი შესაძლებლობა რომ გამეგზავნა წერილი და მე თქვა რომ სახლი მქონდა თვითიზოლაციის გამზადებული იმიტოს ესეთი ბევრი ადამიანები ის გამო თვითიზოლაციას ვერ შეძლებენ რის გამო და თან იქ თავიდან ბომბე სახელმწიფო იხდის იმ საჭმელს ყველაფერს რის გამოც რაც ვიფიქრე რომ იქიდან გამომდინარე რომ შემეძლო სახლი მარტო გადმოსვლა გავაგზავნე ეს წერილი სადაც მიუთითე რომ შემიძლია მარტო გადმოსვლა მისამართი მოვიდნენ თვითონ შეამოწმეს ეს სახლი ნახეს რომ მართლა მარტო ვიქნები მომაწერინეს ხელი იმაზე რომ დღეში ნებისმიერ დროს სამჯერ შეუძლიათ მოსვლა და შემოწმება რომ მართლა სახლში ვარ რის შემდეგაც თვითონ უკვე ავტომატურად გადმომიყვანეს სახლში. შესანიშნავი, პოლიციელები სადმე ფიგურირებდნენ თუ არა? რამე პასუხისმგებლობაზე გაგაფრთხილეს თუ არა? კი, პასუხისმგებლობაზეც გამაფრთხილეს რაო, რა პასუხისმგებლობაზე გაგაფრთხილეს მარიამ? პოლიციელებმა გადმოგვიყვანეს სამარშალო ტაქსით რითიც გადმოგვიყვანეს გესმის ახლა? რა პასუხისმგებლობაზე გაგაფრთხილეს? გესმის? კი, მესმის. რა პასუხისმგებლობაზე გაგაფრთხილეს? დარღვევის შემთხვევაში რომ დარღვევის შემთხვევაში აი ეს რომ მარიამ ვერ მოვისმინე დარღვევის შემთხვევაში რომ რა რომ დარღვევის შემთხვევაში აუცილებლად მომაბრუნებდნენ უკან და ჩემი შეწინააღმდეგობის შემთხვევაში შეიძლება ეკნებოდათ მათ იმისი უფლება რომ თვითონ გადავეყვანე ისევ იმ კარანტინში და თვითონ გამოვეკეტე მათ დარღვევის შემთხვევაში ბინაში მიგაბრუნებდნენ და თუ არა და კარანტინში წაგიყვანდნენ გასაგებია შენ შემთხვევაში საჭიროც არ არის ეს გაფრთხილება და ნუ ყოველ შემთხვევაში ნამდვილად საკმარისი მაგრამ არ მგონია რომ საკმარისად მკაცრი იყოს ეს გაფრთხილება მართალი გითხრათ მე არ მგონია რომ სამხრეთელ ერს მით უმეტეს პოსტსაბჭოთას ეს ზონები ყოფნიდეს იმისათვის რომ დაემორჩილოს კარანტინის პირობებს გაცილებით მეტია სინამდვილეში მარიამ მესმის ძალიან დიდი მადლობა როგორ მიდის ეხლა მანდ პროცესები ექიმის ზედამხედველობა თუა და თუ მოდიან მართლა კვირა დღეში სამჯერ აი შემოწმებლები რომლებიც უყურებენ მართლა მანდ ხარ თუ არა ჩემთვის პირველი დღე არის დღეს ფიზიკურად არავინ არ მოსულა მაგრამ დაახლოებით სამჯერ დამირეკეს ვინ დამირეკა ექიმმა ერთხელ და რა კითხა სიცხე ყველაფერი მთხოვა რომ თავიდან გამესინჯა სიცხე და რამე ახალი სიმპტომი მქონდა თუ არა და ასევე დამირეკა თვითონ იმ სააგენტომ არ ვიცი ზუსტად რა სააგენტოა რომელმაც უზრუნველყო ის რომ სახლი მარტო ვიცხოვრებდი თუ არა და ჩემი გადმოსვლა იმაკეთებს ხომ ვერ გაიხსენებ რა სააგენტო იყო აი დაახლოებით მაინც ტურიზმის და რაღაცის არ მახსოვს ой უცნაურია მარიამ ძალიან დიდი მადლობა გამოჯამრთელებას ვერ გისურვებ იმიტომ რომ ჯამრთელი ხარ მითხარ რაღაცა კოვიდ როგორც ჩანს რაღაცა თვითონ ამ ვირუსის თან ბრძოლის კონკრეტული რაღაცა იმეილი და საიტი აქვს საიდანაც მეკონტაქტებიან კარგით მოკლედ ძალიან დიდი მადლობა მარიამ ჯამრთელობა და დაისვენე ჩემო კარგო ყველაფერი კარგად იქნება გვიყვარხარ ძალიან დაგვიბრუნდი მალე მე ძალიან მოკლედ და ბოლოს ორი ძალიან მნიშვნელოვანი პერსონა ჩემი აზრით ამ გადაცემის ალბათ ყველაზე ორი ინფექციონისტი ერთი ტენესის შტატიდან ქართველი ლადო ჩაჩანიძე და მეორე საქართველოსდან გია კამკამიძე რომელსაც დიდი ხანია ვიცნობ და ძალიან დიდი ხანია არ მინახავს მოგესალმებით მეგობრებო ორივეს გამარჯობათ მოგესალმებით ლადო გყავს ამ შემთხვევაში ლადო როგორ ახარ ლადოსაც ვიცნობ დიდი ხანია ჩემი შვილის მეგობრის მამაა და ჩვენც ვიცნობთ კარგად ერთმანეთს ლადო ტენესის შტატში სადმუშაობ და რა საკვირდები ამ ეპიდემიასთან დაკავშირებით მე მუშაობ ქალაქ მემფისში რომელიც არის სიდიდ მეორე ქალაქი ამ შტატში ინფექციონისტი ვარ და მუშაობ თვითონ ამ ჰოსპიტალური ქსელი ქვია მეთოდისტების ჰოსპიტალი საკმაოდ ყველაზე დიდი ამ ქალაქში და ამ სპეციალობით მუშაობ კერძო პრაქტიკაში ვარ ამჟამად და დაკვირვებას რაც შეეხება როგორც იტყვიან მოლოდინის რეჟიმში ვართ
როგორც იტყვა, სიჩუმე შტორმის წინ, ასე ვთქვათ. რატო არის ეს მოლოდი? აი შტორმი, რას ნიშნავს შტორმი? რატო ელოდებით ამ შტორმს და აუცილებლად იქნება თუ არა? ლადო რო აგვიხსნათ კარგად. ჩვენ ახლა არა ვართ თამაში ეს არის ეპიდემიოლოგების პროგნოზი, რომელიც დაკავშირებულია წარსულის გამოცდილებასთან, ასევე ამ ვირუსის თავისებურებებთან. და როგორც მრავალჯერ აღინიშნა ის ფაქტი, რომ ხშირი არის ასიმპტომატური მატარებელი და გადადების საშუალება შესაბამისად რაღაც ეტაპზე ალბათ მოხდება, ესე იგი მკვეთრი აწევა, სხვადასხვა რეგიონალური სხვაობები არის, მაგალითად უკვე პირველი დიდი აფეთქება იყო ვაშინგტონის შტატში, სადაც პირველი მსხვერპლი, ყველაზე დიდი მსხვერპლი ვაშინგტონი ქალაქი არა, შტატი დასავლეთ სანაპიროზე. და ჩვენ შტატში რაც შეეხება, შედარებით დაბალი არის რიცხვი, საერთო მოსახლეობა ტენესიში არის სადაც 7 მილიონამდე და ამჟამად მხოლოდ 39 შემთხვევა არის დაფიქსირებული და ჯერჯერობით საბედნიეროდ არც ერთი მსხვერპლი არ არის. და ჩემს ქალაქში მარტო 2. აი ეს შტორმი რამ შეიძლება გამოიწვიოს, ანუ გარდაუვალია ეს, მაგალითად საქართველოშიც უნდა ველოდოთ შტორმს, ანუ ეხლა სიჩუმეა ჩვენთან რეალურად შტორმის წინ, როგორ ფიქრობ შენ, აი როგორ აკვირდები? შტორმი არის როგორ, აი კიდევ ერთხელ ეს თეორიული გათვლა შეიძლება არასდროს არ მოხდეს, უბრალოდ ველოდებით ფსიქოლოგიურად, მატერიალურად და ასე შემდეგ. ზაობის პროცესი გაქვს. ზაობის პროცესი არ არის, რა თქმა უნდა, არ ნიშნავს, რომ აუცილებლად მოხდება, მაგრამ უარესისთვის ვართ მზად, როგორც ალბათ ყველგან სოფლიოში და ამერიკის შეერთებულ ლადო, გამოჯამრთელებულები ყავთ თუ არა ჯერ? ამ ეტაპზე ხა მე პირადად არ მყავს 3 პაციენტი მყავს, ესე იგი ტესტირების პასუხი ჯერ კიდე არ არის ესე იგი მოსული და ველოდებით იმათ პასუხს და რამდენი ხანი ჭირდება ტესტირების პასუხს? აი ეგ კარგი შეკითხვა არის. ჩვენთან სამწუხაროდ ჩვენთან კონკრეტულად ჩემს სამოწყოფოში არამედ ბევრგან ამერიკაში ეს ტესტირების პროცესი არის საკმაოდ გახანგრძლივებული, ვინაიდან თვითონ თავდაპირველად იყო რომ შტატის და ჯანდაცვის დეპარტამენტებს გამოიყო რაღაც ლიმიტირებული სატესტო მასალა, სადაც თავიდან თქვეს რომ აი იქ გაუშვით ყველა. მე აღმოჩნდა ბუნებრივია რომ სეზონის გათვალისწინებით ბევრი რესპირატორული სინდრომის მქონე პაციენტი შემოვიდა, ეს ტესტ მასალა არ ეყოფოდა ამდენ შემოსულ პაციენტს მიღებში და უკვე ჩვენ სამოწყოფომ დაიწყო კერძო კომპანიებთან. რამდენიმე დღე ჭირდება ლადო როგორც კი ბატონო, ნამდვილად. აი ჩვენთან ლუგარის ლაბორატორიის შემწეობით ეს 6 საათში ხდება. გახარბებს. კი ბატონო, აი ეს ნამდვილად დიდი ფუფუნება არის, კიდევ ერთხელ რავით, ბევრ აღნიშნებს დავუმატებ, ძალიან დიდი ფუფუნება, მაგრამ მეორე მხრივ ალბათ გაითვალისწინებული აქვს შესაბამის ხელმძღვანელობას, თუნდაც იგივე ლაბორატორიის ხელმძღვანელობას, რომ თუ მოხდა სწრაფი ზრდა, იმედია ეს ტესტ კიტები, რასაც ქვია, რეაგენტები საკმარისი რაოდენობის იქნება, იმიტომ რომ მოხდეს ზრდა, არ მოხდეს ისე, რომ სიტყვაზე აღარ იყოს საკმარისი და ამიტომ შესაბამისად ამ ტესტების მარაგი უნდა იყოს დაზღვეული, რომ კარგით, მოდი შენ კოლეგასთან გადავინაცვლოთ გია კამკამინძესთან. გია, როგორ ახარ მოგესალმები? დიდი ხანია, არ შეხვედრივთ ერთმანეთს, თუმცა მოგესალმები ნიკა. ყველაფერი მახსოვს შესანიშნავად. პირველ რიგში მინდა გითხრა, რომ მე ლიცენზიით იმუნოლოგი ვარ, მაგრამ ვირუსოლოგიაში მაქვს დაცული სადოქტორო და დიდი ნაწილი ამერიკის შეერთებულ შტატებში გავაკეთე ჩემი კვლევის და ახლაც აი ჩემი მშობლიური, ასე ვთქვათ, ქალაქიდან ოლბანიდან ჩამოვიდა შემოასწარი, ასე ვთქვათ, ეპიდემია საქართველოში. ეპიდემია არის უკვე საქართველოში, გია? ეს შეფასება არის უკვე? ანუ ეპიდემია შეიძლება ამასაც წავიდოს. საერთოდ აი განმარტებით ეპიდემია მაშინ, როდესაც იმაზე მეტი შემთხვევებია, რაც აი იმ წლის ან იმ სეზონის განმავლობაში გვხდება. რასაკვირველი ამ განმარტებით, ფორმალური განმარტებით, რასაკვირველი ეპიდემია და რასაკვირველია პანდემია, ვინაიდან უკვე ყველა კონტინენტზე გვაქვს ეს. ნუ პანდემია გლობალური გაგებაა, მაგრამ ეპიდემია შიდა სახელმწიფოებრივი, ანუ 33 დავირუსებული საკმარისია იმისთვის, რომ ამას ეპიდემია ეწოდოს. რა არის მოსალოდნელი? ლადომ თქვა თუ შენ უსმინე, ჩვენ ველოდებით შტორმს, ეს არისო ეხლა სიჩუმე შტორმის წინო და ფსიქოლოგიურად და ადამიანური რესურსით და მატერიალურად მომზადებულები ვართო. ჩვენ ველოდებით თუ არა შტორმს, გია?
ვინაიდან უკვე დაფიქსირდა შიდა გადაცემები, რასაკვირველი ამისთვის უნდა ვემზადოთ. რასაკვირველია ჩვენ უნდა ავიღოთ გეზი ყველაზე მძიმე სცენარზე. თუ კი აგვილის გვერდს შტორმი მშვენიერი იქნება, მაგრამ რა არის მძიმე სცენარი? გია და რამდენია ალბათობა გადაურჩეთ. ანუ დაბალი ალბათობა რომ შტორმი არ იქნება, ანუ შტორმის ალბათობა მაღალია შენი აზრით. ესე გავიგე. იმიტომ რომ უკვე დაფიქსირდა შიდა გადაცემები, ასევე ჩვენ არ ვიცით დღეისათვის გარშემო რა ხდება, ანუ ტესტირება არ ხდება არასიმპტომური პაციენტების, ანუ დღესდღეობით ხდება მხოლოდ მათი ტესტირება, ვინც სიმპტომებს ამჟღავნებს. ეს რასაკვირველი ეპიდემიოლოგიური თვალსაზრისით პირველი ნაბიჯი უნდა იყოს, მაგრამ დღეისათვის უკვე აი დროში ძალიან ვიწვევით უნდა იყოს უკვე აი ეს მარაგები ზუსტად ლადოსაც მივესალმები ჩვენ ვიცნობთ ერთმანეთს ძალიან კარგად ზუსტად შიცის ცენტრიდან და ეხა დღესვე უნდა იყოს გადადგმული ძალიან სწრაფი ნაბიჯები იმისა რომ შემოვიტანოთ როგორც აი სადიაგნოსტიკო ტესტები ახალი აი სიმპტომური ინფექციების ისე ექსპრეს ტესტები, რომელიც გვეტყვის იგივე ცოტა გვიან საზღვრავს ინფექციას, მაგრამ მაინც ეპიდემიოლოგიურად მნიშვნელოვანია. ბოდიში გია, შენ ფიქრობ, რომ ქართული ჯანდაცვის სისტემა ამ ეტაპზე მზად არ არის აი ამ ქარიშხლისთვის თუ შტორმისთვის? მოცემულ მომენტში აკონტროლებს სიტუაციას, აი ეს პირველი დაცვის ხაზი მუშაობს, უბრალოდ აი ცოტა გვიანდება მეორე ხაზის ასე ვთქვათ მომზადება, აი რას გულისხმობ? პირველ რიგში აი შეიძლებოდა თუნდაც პაციენტების გადანაწილება ეხლავე სხვა კლინიკებში ეს აი მსჯელობის საგანია უკვე შემდეგ უკვე ახლა ამის κρიტიკის დრო არ არის რასაკვირველია და შეიძლება არ მოგეწონოთ. კარგად ამიხსენი უკაცრავად რას ნიშნავს? გეტყვი რა უნდა განვიხილოთ უკვე შემდეგ ეპიდემიის შემდეგ. აი როგორ შეიძლებოდა რომ ქვეყანა უფრო მზად ყოფილიყო ამ ეპიდემიისთვის. აი იგივე ამერიკის შეერთებულ შტატებში აგერ ლადო დამეთანხმება იგივე დასავლეთ ევროპაში ინფექციური განყოფილებები არის დიდ კლინიკებში. ანუ ეს აი საბჭოური მოდელია, თუმცა ეს აი ზოგჯერ იღებენ ხოლმე პირადად, რომ აი არ მუშაობს ჩვენი ინფექციური საავადმყოფო, რასაკვირველია მუშაობს, რასაკვირველია ცუდ დღეში არიან ისინი დღეს, იმიტომ რომ ავერს ეკუთვნის ის ტერიტორია და ეს ამ ხალხმა უნდა მიიღოს თავისი ასე ვთქვათ შენობა, რასაკვირველია, მაგრამ გაცილებით მომზადებული იქნებოდა ქვეყანა თუ გვექნებოდა ესეთი მოდელი და არ არის ეს ვისი მოდი ასე ვთქვათ ვისი შეცდომაა თუ ვისი დანაკლისია მუშაობის ჯანდაცვის სამინისტროზე ვსაუბრობთ ახლა მოქმედ ჯანდაცვის სამინისტროს თუ მის წინამორბედზე მარტო მოქმედზე რატო არ არის ჩვენ შეიძლება ეწყინოს ეს ამბავი მაგრამ უნდა ვთქვა რომ ეს წინა ასე ვთქვათ ხელისუფლების დროსაც მოხდა ამის დამუხრუჭება იყო ასეთი გეგმა და მაგალითად ჩვენ ინფექციურზე ამ შემთხვევაში ეს არის გადანაწილება ინფექციური სერვისის მულტიპროფილურ კლინიკებში ანუ რომ არ ყოფილიყო ასეთი იზოლირებული მაგალითად შიცის სერვისი იზოლირებული მაგალითად სქესობრივი გზით გადამდები ინფექციები რომ ეს ხსნიდა ბევრ სტიგმას ასე ვთქვათ ამაღლებდა სერვისის დეცენტრალიზაციას და ასე შემდეგ. თუმცა ეხლა რასაკვირველია ეს ვერ მოხდება ასე სწრაფად, ამიტომ გვიხდება არაპროფილური ასე ვთქვათ საავადმყოფოების სწრაფი ასე ვთქვათ გადამზადება და ამაში ცოტა პრობლემას ხედავ, იმიტომ რომ არაპროფილური საავადმყოფოები დასახელდა ერთ-ერთ ყველაზე სერიოზულ რისკად და პრობლემად საერთაშორისო წყაროების მიერ. მაგალითად იტალიაში თავარ გამომწვევად აი ამ კოლაფსის, რაც ახლა ქვეყანას ჭირს უკვე, ნუ ლომბარდიას ყოველ შემთხვევაში ნამდვილად, დასახელდა საავადმყოფოები, რომელიც არ იყო ამისთვის მზად და რეალურად გახდა ინფექციის მთავარი წყარო და ექიმები გახდნენ დაავადების მთავარი გადამტანები, იმიტომ რომ იქ იყო ერთიანი ვენტილაცია, ნუ მოკლედ ყველაფერი როგორც არ უნდა იყოს, არ იყო ბოქსირებული პალატები, იყო საერთო ტუალეტები და ასე შემდეგ. ანუ როგორც ამბობენ, არაპროფილური საავადმყოფო შეიძლება გაცილებით უფრო უარესი აღმოჩნდეს და გამოსავალი არის საველე ეგრეთ წოდებული ჰოსპიტალები. ორივესგან მაინტერესებს რა არის ეს საველე ჰოსპიტალი, ლადო მოდი შენ დაიწყე და
რამდენად რეალურია, რომ ეს საქართველოში იყოს შესაძლებელი, ამაზე გია გააგრძელებს უკვე. Ну, თქვენ მეკითხებით ამერიკაში არის ამის გეგმა თუ არა, თუ ზოგადად საველე ჰოსპიტალებში. არის თუ არა და რა საველე ჰოსპიტალებზეა ლაპარაკი, რომელიც ზოგადად რჩევა არის, რომ გაკეთდეს ყველა. ამ ეტაპზე არის ძალიან ზოგადი საუბარი კონკრეტულად საველე ჰოსპიტალის, ხა მე ჩემს რეგიონზე ვარ. კი ბატონო. არ არის რაღაც კონკრეტულად ამ მიმართულებით საუბარი, ძირითადად ხდება აი გიას მივესალმები ასევე როგორც გიამ აღნიშნა, არ არის ესე იგი სპეციალიზირებული საავადმყოფოები ინფექციური იქნება თუნდაც კარდიოლოგიური ცენტრი არის მულტიპროფილური, მაგრამ ხდება ახლა ამ ეტაპზე კონკრეტული საავადმყოფოების სიტყვაზე რაღაც სართულების შესაბამისად მორგება, მომზადება იმ შემთხვევაში თუ იქნება ესე იგი მზარდი ტალღა პაციენტების ეყოფა თუ არა ეს საველე ჰოსპიტალი ზოგადად მოკლედ რომ მითხრა რა არის ლადო სადღა ველში გასული საველე დაახლოებით არის აი რო გვინახავს რაღაცა აი დაახლოებით სამხედრო ტიპის ეხლა თქვა მაგ სპეციალისტი არა ალბათ სამხედრო ტიპის ოპერატიულად დაშინებული მომზადებული ნებისმიერ შემთხვევაში ეს არაპროფილურ კლინიკას ჯობიაო გვეუბნება საერთაშორისო კვლევები კი ალბათ ჯობია თუ გადაივსო ეს კონკრეტული დაწესებულება მაშინ უნდა იყოს რაღაც ეგრეთ წოდებული პლან B რომელიც მომზადებული იქნება და ამ პლანისთვის უნდა იყოს მომზადებული საქართველოს და ნებისმიერი ქვეყანა ამერიკის ჩათვლით ასე რომ კი არის აქ საუბარი რაღაც სამხედრო ნაწილების ჩართვაზე მაგრამ აქ ძირითადად რაღაც უფრო დისციპლინის ამბავში არის ვიდრე ჩვენთან საგანგებო მდგომარეობაა ლადო ჩვენთან არა ჯერ საბედნიერო ყოველ შემთხვევაში თუმცა შეიძლება საუბედუროდაც იმედი მაქვს რომ ესე არ არის მაგრამ დაგვიანება მოკლედ ეს უნდა გადაწყვეტოს იმან ვისაც სრული ინფორმაცია აქვს და ასევე ვინც უნდა გაითვალისწინოს პოლიტიკური კონტექსტი მიმდინარე გია ჩვენთან თუ არსებობს შესაძლებლობა რომ საველე ჰოსპიტალები ვიხილოთ მე ვფიქრობ რომ ამ გზით ნაკლებად ასე ვთქვათ რეკომენდაციას მივცემდი ამ გზას ვინაიდან ჩვენთან არის საკმარისი შენობები ეხლა აი ცენტრალურ ვენტილაციაზე ხო საუბარი უნდა გითხრა რომ ეს ინფექცია არ არის ებოლას ინფექცია საბედნიეროდ და მსგავსი მარბურგის და ასე შემდეგ ეს არის ჰემორაგიული ცხელებები როდესაც აი მართლა რეალურად არის საჭირო ესეთი უკიდურესი დაცვის საშუალებები იგივე აი იზოლაციის დროს ცენტრალური ვენტილაცია თუ არის ის საშიშროება არ წარმოიდგენს ეს არ არის ჰაერის გზით გადამდები ინფექცია ეს არ არის ჰაერწვეთოვანი ინფექცია ეს წვეთოვანი ინფექცია რომელიც ვრცელდება აი 1 მეტრზე დაახლოებით და ეს არ გადაეცემა ჰაერის გზით ნუ ჩვენ წავიკითხეთ რომ ეს არის 4.5 მეტრზე 5 მეტრზე გავრცელებული ხო ძალიან უცნაურად იცვლება ეს ინფორმაციები მართალი გითხრა მაგრამ ხო აქამდე მე 1 მეტრიანი დისტანცია არ წამიკითხავს და ყველა რეკომენდაციაში არის რომ ცენტრალური ვენტილაციის სისტემა სასურველია რომ არ იყოს მაგრამ ნუ გასაგებია მე მესმის ზოგადი რეკომენდაცია უბრალოდ რეალურად რო შევხედოთ ეს ნამდვილად არ წარმოადგენს ამ შემთხვევაში გავრცელების გზას. ანუ ჩვენ შეიძლება ველოდოთ ცენტრალური ვენტილაციან შენობებში განთავსებას ამ ასე ვთქვათ დროებითი კლინიკების თუ ბოქსირებული პალატების და ეს ნორმალურია. შენ ამას ამბობ ახლა გია. დიახ, პრაქტიკულად ეს არ არის გავრცელების გზა. მეორე არის სველი წერტილები, ნამდვილად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჯერჯერობით ეს კრიტერიუმში არ შედის, აი განკურნების, ასე ვთქვათ, კრიტერიუმში, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ფეკალურ ორალური გზით შეიძლება, ანუ განავლოვანი მასით შეიძლება მოხდეს გამოყოფა ამ ვირუსის, თუმცა ბოლომდე დამტკიცებული არის, რამდენად სიცოცხლის უნარიანია ვირუსი. და თუმცა ეხლავე უნდა ვიფიქროთ, რომ ის პაციენტები, რომლებიც გამოეწერებიან, მაინც გარკვეული პერიოდის განმავლობაში აი ფეკალურ ორალურ გზაზე მაინც რეკომენდაცია უნდა მიეცეთ. შესაბამისად, ამას რასაკვირველია ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ ცალკე იზოლირებული სველი წერტილი იყოს. გასაგებია, მოკლედ, ცალკე სველი წერტილი ბევრად მნიშვნელოვანი ყოფილა, ვიდრე, ასე ვთქვათ, ცალკე ვენტილაციის სისტემა. ეხლა უნდა გითხოთ ორივეს ასევე, ეგრეთ წოდებული უსიმპტომოები.
პაატა იმნაძემ ერთ-ერთ ბრიფინგზე თქვა, რომ უსიმპტომოები არ წარმოადგენენ გადადების წყაროსო. ეს პირველად დაბეჭდა რადიო თავისუფლებამ თუ არ ვცდები და მე მანვე გააკეთა ჩასწორება, რომ ეს შესაძლოა კორექტული ინფორმაცია არ იყოსო. ბოლო კვლევებით ჩვენ გვაქვს რამდენიმე, უბრალოდ კვლევები ხო შეიძლება ამაზე არ ითქვას, მაგრამ ბოლო დასკვნებით, ასე ვთქვათ, გარდიანის ინფორმაციით მაგალითად უსიმპტომოები კორონავირუსის შემთხვევაში ზუსტადაც რომ ძირითადი წყაროა ინფექციის, ანუ 3/4 ეგრეთ წოდებული უსიმპტომოების მიერ, ანუ ინკუბატორების მიერ, მოკლედ რომ ვთქვათ, იქნა დაავადებული, ანუ დაავადებულთა 3/4-ს გადასდო უსიმპტომო დაავადებულმა. სად ვეძებოთ კორექტულობა ახლა აქ თუ თქვენ გვეტყვით, უსიმპტომო საშიშია გადადებისთვის თუ არ არის საშიში? გისმენთ გია? უსიმპტომო რასაკვირველია, მნიშვნელოვანი ეპიდემიოლოგიურად და რასაკვირველია არის გადადების რისკი. უბრალოდ აქ როგორც ჩანს იყო საუბარი იმაზე, რომ უფრო გადამდებია სიმპტომებიანი რასაკვირველია. მოდით ნახოთ რა თქვა პაატა იმნაძემ ვიდეო და მე გავაგრძელოთ თუ შეიძლება. Სიმპტომო პრაქტიკულად არ გადადებს, თუ სიმპტომები დაეწყება მას ის არის, ასე ვთქვათ, უკვე გადამდები და შეიძლება იყოს გადამდები ერთი დღით ადრე სიმპტომების გამოვლენამდე, ვირუსის ყველაზე დიდ რაოდენობას გამოყოფს დაავადების მე-4-მე-5 დღეს დაახლოებით ამ პერიოდში და შეიძლება ეს დარებლობა გაგრძელდეს ვირუსის გამოყოფა ავადმყოფის მე-17 და ზოგ შემთხვევაში 21 დღემდე. აქ ეგრე არ იყო ნათქვამი, გია ვერ დაგეთანხმები, აქ იყო ნათქვამი, რომ უსიმპტომო პრაქტიკულად არ არის გადამდები, თუმცა ჩვენ წავიკითხეთ, რომ იგივე სინგაპურში, იგივე ჩინეთში და გერმანიაში 2/3-დან 3/4-მდე უსიმპტომოების, ასე ვთქვათ. კი, არა, გიდასტურებთ, რომ უსიმპტომოდან. ანუ ეს არ არის კორექტული ინფორმაცია, რაც ახლა ჩვენ მოვისმინეთ. ნუ აი პრაქტიკულად ამ სიტყვაში უნდა და ჩაეტია როგორც ჩანს. ნუ კარგი იქნება ალბათ რომ განმარტება გაკეთდეს და არა მესმის რა თქმა უნდა მე ხა შეცდომებს არ ვეძებ ცხადია, მაგრამ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციაა. პრინციპული საკითხია. პრინციპულად მნიშვნელოვანი ინფორმაცია, ამიტომ ალბათ ჯობია რომ ამის ანუარყოფა ან დაზუსტება მოხდეს. მე ყოველთვის არ გამიგია რომ ჯერ ეს აქამდე მოხდა. აი ასიმპტომური პაციენტები უნდა გამოვლინდეს ქვეყანაში. აი როგორ უნდა გამოვლინდეს? ხო. აი სამხრეთ კორეაში მაგალითად აქცენტი იყო ყოველმხრივ სკრინინგზე, ანუ ორი მეთოდი გვაქვს დღეს. ერთი რომელიც უკვე გამოიყენება და ლუგარში იგზავნება, მაგრამ უნდა ვთქვა რომ ეს არ არის ისეთი კვლევა, რომელიც საჭიროებს ბიოუსაფრთხოების მაღალ დონეებს, მე-3 და მე-4. აი როგორ იკვლევს ეს რა პრინციპია? თავისუფლად, ეს არის აი რესპირატორულ სინჩში PCR მეთოდი, ასეთი რეალურ დროით PCR მეთოდი, რომელიც აწყობილია მაგალითად C ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამის ფარგლებში. გვაქვს ჩვენ მთელი სელი ლაბორატორიები, სადაც შეგვიძლია უკვე და ჩვენ გამოვთქვით უკვე სურვილი ამის შესახებ, აი იყო საუბარი, რომ თუ არ გამოცხადდა საგანგებო სიტუაცია, კლინიკები უარს განაცხადებენ, არ განვაცხადებთ უარს, ძალიან ბევრი კლინიკა მზად არის, რომ ჩაერთოს ამ საკითხში და არსებობს ქსელი, იქ სადაც ეს სადიაგნოსტიკო მეთოდი, რომელიც დღეს გამოიყენება სიმპტომურ პაციენტებში და ეს არის ნაცხიდან, აი ფახის ნაცხიდან აღებულ სინჩი, თვითონ ვირუსის კვლევა. რაც შეეხება ასიმპტომურ პაციენტებს, აი ლუგარის ლაბორატორიაში ბოდიში სანამ ამაზე გადახო, ლუგარის ლაბორატორიაში რა ანალიზი კეთდება უკაცრავად, სისხლის თუ ნაცხის? აი ეს ზუსტად ამას ვამბობ, არა, ეს არის ნაცხის დღესდღეობით და იმის თქმა მინდა, რომ ლუგარზე, აი, როდესაც კეთდებოდა ეს არის სიმპტომები ვისაც აქვს, ხო, ლუგარში, ხო? და ასიმპტომურებზე გეტყვით ამაზეც, ანუ როდესაც საუბარი იყო ლუგარის ლაბორატორიის შექმნაზე და მე ვმუშაობდი იქ 2012-13 წლებში ლაბორატორიების ხელმძღვანელად, ჩვენ იმედი გქონდა, რომ ეს იქნებოდა წამყვანი ლაბორატორია რეგიონისთვის და მაგალითად დღეს რა შეიძლებოდა უკეთესად. ეხლა ჩვენ ყოველთვის ჩვენი ჯგუფი, ასე ვთქვათ,
დადებითად ასე თქვა ვაკრიტიკებთ, შეიძლება დადებითი კუთხიდან რომ გაუმჯობესდეს რაღაცა უფრო უკეთესი იყოს, თორე ჩვენ ნამდვილად ასე თქვა ჩასაფრებულ პოზიციაში არა ვარ, ჩვენი ასე თქვა კვლევითი ჯგუფი უბრალოდ ფიქრობთ რომ რაღაცა უკეთესადაც შეიძლება წავიდეს, მაგალითად რა შეიძლებოდა უკეთესი გაგვეკეთებინა ლუგარში ამ შემთხვევაში და გადაგვენაწილებინა. ეს ისე სააკაშვილის ბოსტანში ხდება გია ახლა? არა, ეს პირიქით კარგი მხრიდან ანუ ამ შემთხვევაში მის ბაღში მოკლედ ესე ვთქვათ. აბა მითხარი. ანუ ამ შემთხვევაში ესე იგი შეიძლებოდა მაგალითად გაშიფრვა გაგვეკეთებინა იმ ტიპების კორონავირუსის, მაგალითად თუნდაც რეგიონისთვის, ანუ იგივე უკრაინიდან რაზედაც იყო გათვლილი ლუგარის ცენტრი, თორე ეს რაც კეთდება, ეს არის ჩვეულებრივი რუტინული PCR მეთოდი, რომელიც დღეს თავისუფლად შეიძლება რომ მოხდეს მისი დეცენტრალიზაცია და გაცილებით მეტი რესურსი დაარიგდეს ტესტები სხვადასხვა კლინიკებში, ხო, როგორც მე ვხვდები. გია 640 ლარი ღირს მაგალითად გენეტიკის კვლევის ლაბორატორიაში ეს ანალიზი. აი ეს ვიდეო გაიკეთოს ახლა. აი სამწუხაროდ აი ეს გაიპარა ასევე და რეაგირება უნდა ყოფილიყო აი იგივე ბატონი პაატაიმნაძისგან რომელიც არის ამ მიმართულებით თქვა მაგრამ არ კეთე ამ ხრივათაც ეს ჩასაფრებული პოზიცია არ არის უბრალოდ ცოტა ცუდი საკითხია ეს ეპიდემიოლოგიური თვალსაზრისით ეს კერძო ლაბორატორია აკეთებდა PCR-ს სისხლში ანუ სისხლში ვირუსის აღმოჩენა მაგრამ დადგინდა კვლევებით აი ეს ჩინეთიდან უკვე დაიდო ეს მონაცემები დღეების მიხედვით მაგალითად სისხლში როდის შეიძლება იყოს ეს ვირუსი დაახლოებით 1-2 დღე რჩება მარტო სისხლში როდესაც ვირუსი აქტიურად მრავლდება სისხლში ვირემიის ფაზას ვეძახით ვირუსოლოგიაში და ეს არ არის სისხლის გზით გადამდები ინფექცია, რომ ანუ ვალიდური არ არის სისხლის ანალიზი და ის რასაც 640 ლარს, რაშიც 640 ლარს იხდიან, ამას ვამბობ. შეიძლება მათ რაღაცა, იმიტომ რომ ეს არ არის მოწოდებული ასევე არც ერთი საერთაშორისო ორგანიზაციის გაიდლაინში. ეს ქართული გამოგონება იყო, ფიქრობდნენ ალბათ ამ ლაბორატორიაში, რომ რაღაც კარგს აკეთებდნენ და აღმოჩენა გააკეთეს, რომ სისხლში გავაკეთოთ PCR-ი სამწუხაროდ აი ხალხმა ვინც გაიკეთა ეს ανალიზი უბრალოდ აი გონიათ რომ უარყოფითი პასუხი თუ მიიღეს ამით ნიშნავს და 640 ლარი დაკარგულია გია თუ შეიძლება რომ დამისრულო ანუ სიმპტომები ვისაც აქვს იმაზე კეთდება ხახის ანალიზი ლუგარში სიმპტომებიანზე ასიმპტომურზე რა კეთდება იგივე ასიმპტომურის პირველ დღეებში ნაცხი რასაკვირველია იქაც დადებითი იქნება მაგრამ ძალიან სწრაფად შეიძლება უარყოფითი გახდეს. ამიტომ გაცილებით ვინაიდან ასიმპტომურში გაცილებით ადრეხება ვირუსის გაქრობა რესპირატორული გზებიდან. მაგრამ იმის დადგენა რომ ქონდა თუ არა ამ ადამიანს ინფექცია ან მოცემულ მომენტში აქვს ცოტა გვიან ეტაპზე, მაგალითად მე-7 დღედან ინფექციისა ეს არის აი სწრაფი ტესტებია უკვე შემუშავებული. მე აი მივმართე კიდევაც ბევრ ეს მე-7 დღეს სიმპტომები არ აქვს ადამიანს? არა, შეიძლება საერთოდ უსიმპტომოდ 80%-ში შეიძლება ძალიან მინიმალური ან საერთოდ უსიმპტომოდ წავიდეს ეს ვერც გაიგოს ადამიანმა და უბრალოდ სხვა შეყაროს? ხო, აი ამ ძირითადი ტესტით შეიძლება ვერც გამოვავლინოთ ეს ხალხი, სამაგიეროდ ეს შეიძლება გამოვლინდეთ ეგრეთ წოდებული სწრაფი მეთოდებით, ეს სისხლში კეთდება, ეხლა იტყვით თუ სისხლი არ ვარგა რატო კეთდება? ეს არის ანტისხეულებზე დაფუძნებული ტესტი, ანუ რასაც ორგანიზმი გამოიმუშავებს. ერთი არის M, მეორე G, M უფრო ადრე ჩდება, G უფრო გვიან. ამიტომ ჩვენ უფრო დიდი ხნის მანძილზე შეიძლება აღმოვაჩინოთ ასეთი ასიმპტომური პაციენტები და კიდევ უფრო მეტი იმუნური პაციენტები, რომლებმაც გადაიტანეს და მათ უკვე ჩამოყალიბებული აქვს იმუნიტეტი. მე მივმართე ძალიან ბევრ სეროლოგიური კვლევებიც კეთდება? სეროლოგიური ეს არის სეროლოგიური, რაც აღიარებულია და არის უკვე გაიდლაინებში. მივმართე ძალიან ბევრ დისტრიბუტორს, ბევრ წარმოებელთან აქვს. ანუ მათ უკვე დოკუმენტაციაც მოპოვებული აქვს და მივმართავთ ასევე ჩვენს სამინისტროს. აი აქაც
თუ დააგვიანა სამინისტრომ ძალიან ცუდი საქმე იქნება ეს ამბავი დაჩქარებული წესით უნდა შემოვიდეს მე ბოლოსში გითხავ სამინისტროსგან რა მოლოდინები გაქვს გია ლადოს ამითი არ შევაწუხებ იმიტომ რომ ამერიკაშია ლადო კლინიკა რა არის ამ დაავადების რამდენი დღე გრძელდება რა ახასიათებს ეს დადგენილია უკვე ვიცით რაიმე შეიძლება მოვყვეთ ამასთან დაკავშირებით ну რაც ლიტერატურიდან არის ცნობილი ხა კიდევ ერთხელ მე პირადად ლიტერატურა როდის შეიქმნა ეხლა ხან ამ დღეებში ხო ძირითადად აი მიმდინარეობდა მუდმივად განახლებადი პროცესი არის პირველი ტალაბუნებრივია ჩინეთიდან შემოვიდა რაც თქვენ დასაწყისში ჩამოთვალეთ პრინციპში აი ეს სიმპტომები არის ძირითადად გამოკვეთილი რატომ განსხვავდება გავს ძალიან მაგრამ განსხვავდება გრიპისგან რაღაც პატარა დეტალებით მიმდინარეობა აქ ესეთი რომ შეიძლება თავდაპირველი რაღაცა პირველი დღე დაავადების ზედარესპირატორული სიმპტომები ინფექციის სიმპტომები გამოიხატოს რომელიც თითქოს და გაუმჯობესდება და შემდეგ გაუარესდეს რა თქმა უნდა ეს არ არის ახლა უნივერსალური პროცესი რომელიც ყველა პაციენტს შეიძლება გავრცელდეს მაგრამ ალბათ გასათვალისწინებელია როდესაც დადასტურებულად აი COVID ინფექციასთან გვაქვს რამდენი დღე გრძელდება ეს ну ეს ესე იგი ვარიაბელურია მერყეობს გააჩნია თავდაპირველი იმუნური სისტემა როგორი არის თამდები მეტნაკლებად სიზუსტით 7-8 დღეც დაახლოებით ეგრე ხანდახან 14 დღეც 14 დღე ეს არ არის არც გრიპი ეს არ არის არც გაცივება ხო ეს არის გააჩნია დეფინიცია ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს აი რა არის ეს პნევმონია კი ბატონო მთავარი პრობლემა არის სხვადასხვა ტიპის გამოვლენები არის ეხლა კიდევ ერთხელ ლიტერატურაზე დაყრდნობით რაც ამჯერად მოიპოვება რომელიც გამოიხატებას როგორც შედარებით ზედა რესპირატორული ინფექციების ასევე სერიოზული შემთხვევები ძირითადად რაც არის მთელი ყურადღება გადატანილი და რაც არის საბოლოო ჯამში სიკვდილის მძიმე გამოსავლის მიზეზი არის სწორედ ესე იგი პნევმონიასთან დაკავშირებული ეგრეთ წოდებული ARDS სინდრომი, დისტრეს სინდრომი, ფილტვების, რომელიც არის დაკავშირებული მძიმე ჰიპოქსიასთან, დამოკიდებული ესე იგი სუნთქვის მწვავე უკმარისობასთან და სეფსისთან და ხო ამასთან გასათვალისწინებელია ეს რომ არის საკმაოდ მაღალი რიცხვი მეორადი ინფექციების, რომელიც გრიპსაც ახასიათებს პრინციპში, როდესაც გრიპზე უფრო ვერაგია ეს COVID-19, აი მძიმე გრიპზე რაღაც მოდიას. ახლა ვერაგის კიდევ ერთხელ დაუბრუნდები განსაზღვრებას, ჩემი შეხედულებით გრიპის შეხედულება ადამიანი, ხო? ნუ ახლა. სივერაგე ჩემი აზრით, ყველაზე უფრო სივერაგე, მე უფრო კორონავირუს თუ შტამის შევადარებ, ხო ისე მის მონაცემებში ამ კონკრეტულ შტამს თუ შევადარებ რამეს ისევ შევადარებდი მის მონათესავე კორონავირუსები ეს იქნება SARS-ი და MERS-ი, ხო? გასაგებია. ხო და ამათთან შედარებით აი ამ კონკრეტული შტამის სივერაგე და არის ის იმაში გამოხატული რომ გაცილებით უფრო მაღალი ასიმპტომატური. არა, შენ კი შეადარე, ლადო, მაინც უნდა მიუბრუნდე რა. ჩვენ ვიცით გრიპი. 7 დღე ვარ, ცუდად ვართ, მაღალი სიცხეებით და ნუ მართლა სასიკვდილო გამოსავალი ხო გრიპთან დაკავშირებითაც არსებობს, თუმცა ეს ძირითადად უკავშირდება ან განსაკუთრებულ პათოლოგიებს სხეულში, ან უბრალოდ ყურადღების არ მიქცევას, ან ცუდად, ასე ვთქვათ, მოვლას, როგორც ამბობენ ხალხში, ხო? აქაც იგივეს უნდა ველოდოთ, ანუ 7 თუ 10 თუ 14 დღე, მაღალი სიცხეები თუ რაც არის სუნთქვის გართულება და ნუ კარგად მოვლის შემთხვევაში, ნუ ჩვეულებრივად ეს ჩაივლის და მორჩება. ცუდად მოვლის შემთხვევაში შეიძლება ამას სასიკვდილო გამოსავალი მოიტანოს, ან თუ ფილტვები გაქვს რაღაცა პათოლოგიით. აი ეს სწორია ეს ფორმულირება? კიდევ ერთხელ ეს ძალიან ინდივიდუალური არის ეს გამოვლენა, დამოკიდებული არის ასაკზე, ეს რისკ ფაქტორები გასათვალისწინებელია არა მარტო კლინიკის დროს, არამედ თვითონ ტესტირების სელექციის დროს. ახლა ამას რატო ვაქცევავ ყურადღებას? როდესაც გვაქვს აი ჩვენს კონკრეტულ შემთხვევაში, აი ჩვენ მე სადაც ვარ, ხო, არის კონკრეტულად შეზღუდული რაოდენობა რეაქტივებისა, შეზღუდული რაოდენობა რაღაცა ამა თუ იმ ესე იგი მასალის, ხო? ხდება სელექცია კონკრეტულად რისკ ფაქტორების, რა თქმა უნდა, ეპიდემიოლოგიური შესწავლა ხდება, მაგრამ ჩვენ აქ პირდაპირ არ გადავდივართ COVID-ის ტესტირებაზე. ანუ რის თქმა მინდა, პირველი ეტაპი არის რომ გამოირიცხოს
ახალ გრიპი ახსენე, თუ გამოირიცხოს სხვა რესპირატორული ვირუსები, ანუ დადგინდა რომ კოვიდია, მერე არ დადგინდა რომ კოვიდია, მერე შესაბამისად ამ ეტაპზე რითი მკურნალობთ, როგორც ფილტვების ანთებას, ისე მკურნალობთ პირობითად? ახლა ამ ეტაპზე თუ რა ძალიან სისულელეს თუ სიმპტომატიური არა ძალიან ლოგიკური შეკითხვა არის ამ ეტაპზე ისე იგი ანტივირუსული პრეპარატი დადასტურებული და დამტკიცებული არ არის ექსპერიმენტალური პრეპარატები რომლებიც ამჟამად დაჩქარებული მეთოდით არის კვლევაში რემდესივირი არის რომელსაც გილეადი აწარმოებს და ჰეპატიტის პროგრამა ვისაც მიყავს საქართველოში კი ბატონო ასევე ქლოროკინი რომელიც იდეაში არის შენ იყენებ ლადო ამას პრაქტიკაში შენ სამავად ყოფთან აი ამ პრეპარატებს არა ამ ეტაპზე არ ვიყენებ ესენი სტაბილურები არიან ესენი მეტნაკლებად სტაბილურები არიან და ამჯერად სიმპტომატურ მკურნალობით აი რას იყენებ ანტიბიოტიკებს იყენებ მაგალითად ანტიბიოტიკებს ვიყენებთ ჩვენ ვცდობ ფილტვების ანთების დროს ამას იყენებენ კი ბატონო ემპირიულად იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში როდესაც ჩვეულებრივი პნევმონიაც გვაქვს აბსოლუტურად არ შეიძლება გამორიცხვა ესეთი ბაქტერიული ინფექციების და ხშირად ემპირიულად პასუხობენ პაციენტები მკურნალობას და შესაბამისად ემპირიულად მკურნალობთ ამ პაციენტებს ანტიბიოტიკებით. მაგრამ მეტნაკლებად სტაბილურები არიან და შესაბამისად ამ ექსპერიმენტულ რამდენი წლის არიან შენი პაციენტები? ერთი არის დაახლოებით 60 წლის წეველი არის რაც ნიშნავს რომ რისკ ჯგუფშია? კი ბატონო რისკ ჯგუფშია ცოტა სხვა რაღაცებიც უყვარს და კაცია თუ ხალე ეგეც მითხარი ხალია ესა კაცი არის და მეორე არის ხანშესული ქალბატონი არის დიაბეტიანი და ყველა რისკ ჯგუფია რეალურად ხო? დიახ ხანშესული არის და წეველი არ არის, მაგრამ დიაბეტია. აი, რითი მკურნალობ მითხარი რა კონკრეტული აი ტაილენოლს ასმე რაღაცა ანტიბიოტიკს თუ რა? პირველი არის იმუნოსტიმულატორებს, იმუნოდეპრესანტებს, აი რას? აი მოგვიყევი. პირველში სიმპტომი რაშიც გამოიხატება და ყველაზე ნებისმიერ რესპირატორული სერიოზული ინფექციის მთავარი ტარგეტი მიზანი არის რომ ესე იგი ჟანგბადის მიმოცვლა იყოს ნორმაში, ანუ ოქსიგენაცია სისხლის. შესაბამისად პირველ რიგში მოხდება ჟანგბადის მიწოდება ხდება შესაბამისი კონცენტრაციით, ეგ არის პირველი და სიმპტომატური ახლა თუ იქნება ხველა, იქნება ბრონქოდილატატორები, ანუ ბრონქების გამაფართოებელი პრეპარატები და კიდევ ერთხელ ესე იგი ემპირიული ანტიბიოტიკების მკურნალობა იმის დაშვებით რომ შეიძლება ეს იყოს რაღაც სტანდარტული ბაქტერიული ინფექცია რომელიც დადასტურებული არ არის. ოკეი. გია, შენც იგივე უნდა მითხრა ახლა საქართველოს მედიცინისთვის თუ რა ვიცი, ლიტერატურისთვის, რა ვიცი, რამდენიც არსებობს. კლინიკა მითხარი ამ დაავადების, შენც აი თქვენი დაკვირვებით, იმიტომ რომ ორი გამოჯამრთელებულია უკვე უბნებიან და ალბათ რაღაცა ჩვენ შეგვიძლია უკვე ემპირიული გამოცდილება გვაქვს და დასკვნა გავაკეთოთ, ხო? იმიტომ რომ პირველიდან ბოლო დღემდე ისინი ქართულ სტაციონარში იყვნენ. რა კლინიკაა, რითი ხასიათდება და რითი მკურნალობთ? ნუ აი გრიპს შეატარენიკა და აი კლინიკური მიმდინარეობით აი ძალიან კარგი მონაცემები იყო შენს მიერ წარმოდგენილი და პრინციპში აღარ გავიმეორებ და ძირითადი ანუ რთული მიმდინარეობა ამ დაავადების რაც ხდება 15%-ში არის შედარებით მძიმე და 5%-ში მოითხოვს ინტენსიურ და რეანიმაციულ ღონისძიებებს, ხოლო დანარჩენ 80%-ში მიდის უსიმპტომოდ. უმრავლეს შემთხვევაში მიდის აი გრიპის მაგვარი სინდრომით. ანუ გრიპის მაგვარი, ასე ვთქვათ, სიმპტომები და შესაბამისად ასეთი ადამიანი როგორც გრიპისაგან ჯამთელდები, ისე გამოჯამთელდები. მეორე მიდის, ანუ ფილტვების ანთება რეალურად ეს, მოდი ესე ვთქვათ რა. აი შემიძლია ესე ვთქვა, აი ხალხურად რა ვიცი, რო უთხრა ვიღაცას რო აუხსნა. ფილტვების ანთება უბრალოდ ფილტვების ანთებას გავს კორონავირუსი?
ძიმე ფილტვების ანთება საშუალო ტერმინი ატიპური პნევმონია. ატიპური პნევმონიას, 30%-იანი სასუქtildeო გამოსავალი აქვს და ეგ მაინც არ გვაწყობს. არა, ამ შემთხვევაში პნევმონია არის ნებისმიერ შემთხვევაში, ამას ატიპური რა იგულისხმება? აი კლასიკური პნევმონია, აი ძალიან უხეშად რო ვთქვათ, ბებიების ენაზე ვთქვათ, ეს არის ჭტილი რო გამოჩნდება, ხო, დაჭტილო ან რაღაცა კეროვანი დაზიანება ფილტვებში. ვირუსულ და მათ შორის ამ კორონავირუსის შემთხვევაში შეიძლება ასეთი დაჭტილვა, ესეთი ლოკალიზებული ანთება არ იყოს და ეს იყოს ასე თქვათ ინტერსტიციულ პნევმონიას ვეძახით ამ შემთხვევაში და ზოგიერთ შემთხვევაში რთულია ხოლმე მისი აი თავიდანვე იგი აი მოსმენით აუსკულტაცია ანუ ატიპიური პნევმონია რაღაც აი პნევმონია ოღონ განსხვავებული რაღაცა კლინიკებით მიმდინარე ვიდრე კლასიკური ჩვენი მამაპაპური ფილტვების ანთება რომელიც ასევე არ არის მარტივი დაავადება რამდენადაც მე მესმის გია აი როგორ ვკურნალობ აი მოვიდა ეხლა ამ შენი ატიპური პნევმონიით ანუ კორონავირუსით და რას ასმევენ მე ფილტვების ანთების დროს გამიგია რომ ასმევენ ანტიბიოტიკებს თუ უკეთებენ ნემსებს და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში რა ხდება? უმრავლეს შემთხვევაში ეს უკვე განვითარებული პნევმონია არის ბაქტერიული გენეზის, ამიტომაც არის ანტიბიოტიკების ანუ იყენებთ ანტიბიოტიკებს ასე გამოდის. განსაკუთრებული, ანუ უმრავლეს შემთხვევაში ახლა იშვიათია ხოლმე, როდესაც პირველადად ასე ვთქვათ ვირუსული დაზიანებაა ფილტვის და მიდის უკვე მერე უკვე სუნთქვის უკმარისობით და ამ შემთხვევაში მისი მკურნალობა არის უკვე ხელოვნურ ვენტილაციაზე გადაყვანა და რეანიმაციული ღონისძიებები. რაც შეეხება უმრავლეს შემთხვევაში ეს არის ზედდართული ბაქტერია, ანუ ვირუსმა დააზიანა სასუნთქის ჩვენი ლორწოვანი და იქ რადგან დაზიანებულია ლორწოვანი ბაქტერიები. გია, შეიძლება ესეთი ფორმულირება რა გავაკეთოთ, რომ ვირუსი არის ტრიგერი დაავადების და ის იძლევა პირველ დაზიანებას და მერე იქ უკვე ბაქტერიები აკეთებენ თავის საქმეს. ანუ ანტივირუსული პრეპარატი დასაწყისში და მერე უკვე ასე ვთქვათ გვჭირდება ანტიბაქტერიული პრეპარატები, ანუ ანტიბიოტიკები. ესეა? აბსოლუტურად ესეა. უმრავლეს შემთხვევაში არის, როდესაც აი ბაქტერიული გართულების გარეშე პირველადად ვირუსული დაზიანებაა, მაგრამ ეს შედარებით უფრო ნაკლებ შემთხვევებში და უფრო მძიმედ მიდის რასაკვირველი. რაც შეეხება პრეპარატებს, ეხლა აქაც აი ცოტა გაჟღერდა ერთმანეთის საწინააღმდეგო ინფორმაცია, ითქვა იგივე პატაიმნაძემ განაცხადა, რომ ასეთ მცირე რაოდენობაზე არ მიდის კლინიკური კვლევები, გაჟღერდა მეორე ინფორმაციაც, რომ იყენებენ იმ პრეპარატებს, რომლებიც მათ აჩვენეს ყველაზე ეფექტური, ასე ვთქვათ, თერაპიული ეფექტი ჩინეთში. და ეს უნდა იყოს აუცილებლად გამჭვირვალე. არ შეიძლება ამის, ასე ვთქვათ, ესე არაგამჭვირვალედ გაკეთება და თუ ეს ასეა და გამოყენება ხდება რომელიმე ექსპერიმენტული პრეპარატის, ეს რასაკვირველი ეთიკური ნორმების დარღვევა, ეს არ იყოს რეგისტრირებულად, თუნდაც სამინისტროსთან და ეს როგორც წესი, როცა მიდის ექსპერიმენტი, ის აუცილებლად თავსდება შესაბამის, ანუ აი ტრაილების სპეციალური საიტიც არის, იქ ეთიკური ნორმები უნდა იყოს დაცული და ასე შემდეგ. აი ამაზეც ალბათ ეხლავე უნდა ვიფიქროთ, რომ არ მოხდეს ამ ექსპერიმენტული პრეპარატების ასე თქვა დახურულად, დაფარულად გამოყენება ვინაიდან ეს ყველასთვის საშუალება საქართველოში არის გია? იცით რა არის, აი უკვე მოდიან ჩემთან მაგალითად ჩემი ძველი პაციენტები ან ნაცნობები და პირდაპირ აი თქვა თავისი შეიძლება აი კოსტუმის შიდა ჯიბიდან ამოაძრონ არ გინდა პრეპარატი კორონავირუსისთვის. იქნებ გამოცადო, ნუ ეს არასერიოზულია რასაკვირველი, იქნებ გამოცადო ეს პრეპარატი. რა პრეპარატია ლაპარაკი, საიდან მოვიდა, რა ქვია? ნუ ახლა არ დავასახელებ ზუსტ პრეპარატებს, ნუ ახლა ზოგიერთი არსებული პრეპარატია, ანუ ქსელში არსებული პრეპარატია თუ რაღაცა ფინანსური ვიღაცის ჩამოსული. სახში დამზადებული, ზოგი არსებული, ნუ ახლა არავისთვის ეს არ არის, რომ მალარიის საწინააღმდეგო პრეპარატზეც არის ხო საუბარი და ეს რაღაცა გარკვეული ინფორმაციამ გაჟონა და ხალხი გასაგებია. ბიზნესის საწყობას და დიაგნოსტიკურ ტესტებზეც გეტყვი ძალიან ბევრი შემოთავაზება
თავაზება იყო, რომ აი მე ჩამოვიტანე პირდაპირ ჩინეთიდან, იქ იაპონიიდან და მოდი გამოცადე ეს ასე ვთქვათ, ეს რასაკვირველი არასერიოზული საუბარია. თუმცა, აი ესეთი არათანმიმდევრული განცხადებები ხშირად ასე ვთქვათ, ექსპორტ ბიზნესს იწვევს ხოლმე ქვეყანაში. არ არის ყველაზე სასიამოვნო, რაც შეიძლება და მოგვესმინა. გია, ტემპერატურის მატებაზე აგერ ამერიკის ხმა ამბობს, რომ შვეიცარიელი და შვედი მეცნიერები ასკვნიან, რომ კორონავირუსის ქცევის საფუძველზე ასკვნიან, რომ დიდი ალბათობით სიცხე ვირუსის ეგრეთ წოდებულ სიკვდილს და პანდემიის განსაკუთრებულ შეჩერებას არ გამოიწვევს და მინიმალურად მოხდება ეს და რო გაიზრდება, ასე ვთქვათ, რო შემცირდება ისევ ტემპერატურა, ისევ დაუბრუნდება პანდემია თავის პირვანდელ სახესო და ეხლა ამაზე ეს ციკლური წრებულაა და მთელი ცხოვრება კორონავირუსის საფრთხის ქვეშ უნდა ვიცხოვროთ თუ რა ხდება? ეხლა ორივე მითხარით დამამშვიდებელი რამე. აქვე გიპასუხებთ, ანუ ასე მოხდა მაგალითად H1N1. H1N1 იყო თვითონ აი ესპანურ გრიპს რო ამბობ, ისიც H1N1 იყო. და ეს ღორის გრიპი 2009 წელს მე გადავიტანე მაგალითად ღორის გრიპი და ძალიან მძიმე ამბავია. აი ჩემი რამდენიმე ასე ვთქვათ სტუდენტი იყო, რომლებსაც ჰქონდათ ეს ინფექცია, მიუხედავად იმისა, რომ ვასწავლეთ, რომ ასე არ უნდა მოიქცე პანიკას, ანუ დაემართათ საშინელი პანიკა და მოკლედ ყველა რასაკვირველია გამოჯამთელდა. მე უკვე ვიცინოდით ამ მომენტზე, როდესაც ეს პანიკის მომენტი იყო, მაგრამ ახლა სერიოზულად თუ შევხედავთ, რეალურად ეს შტამი H1N1 მაინც ცირკულირებს და ყოველწლიურად იგივე ვაქცინაში შედის პირდაპირ ამის საწინააღმდეგო ვაქცინა არის პირველ რიგში. კი, მე ვიკეთებ მაგალითად და ანუ კორონავირუსის ვაქცინას უნდა ველოდოთ. უნდა ველოდოთ. თუ მაშინ ესე იგი დაგვიმარცხებია და აღარ გაგრძელდება ეს ციკლური წრებულობა. მაგრამ იმათვის, ვინც მომხრეები ვართ და ვიკეთებთ სტაბილურად. სეზონური ხასიათი მაინც შეიძლება კონდეს შემდეგ. შეიძლება დაგვიბრუნდეს კორონავირუსი, ანუ ეს COVID-19. დიახ, აი თუ შევხედავთ იგივე H1N1-ს, შეიძლება იგივე სცენარი წავიდეს და ამიტომ, როდესაც ეს არის ახალი პანდემიური ვირუსი, ის არ ექვემდებარება იმ კანონზომიერებებს, რომელიც გვაქვს სეზონური გრიპის შემთხვევაში. ანუ სეროლოგიაზე ვილაპარაკეთ და ამ გრიპის მოხდა, კი არა და კორონავირუსის COVID-19-ის მოხდა არ იწვევს, ასე ვთქვათ, იმუნიტეტს, რომ ხელმეორედ არ დაგემართოს? ეს ახლა ჯერჯერობით კონკრეტულად ამ ვირუსისთვის არ არის შესწავლილი, რამდენხანს გასტანს. რასაკვირველია იწვევს, აი იმ IgG ანტისხეულები, G ტიპის ანტისხეულები ზუსტად მაგისთვისა გვაქვს, თუმცა მილევადია, როგორც წესი, მაგალითად გრიპის შემთხვევაში ის მილევადია, ზოგიერთ შემთხვევაში თვითონ ვირუსი მცირე ცვლილებებს განიცდის, მაგალითად გრიპის შემთხვევაში და ახალი ვარიანტით შემოდის. სეზონის ფარგლებში მაინც არ იწვევს იმუნიტეტს, ანუ ერთი სეზონის განმავლობაში შეიძლება ორჯერ დაგემართოს? უკიდურესად იშვიათად თუ გარკვეული იმუნური სისტემის მომავალ სეზონში უკვე შეიძლება მცირე კონფიგურაციით შემოგეპაროს და დაგემართოს. გავიგეთ. აი ეხლაც ვიცით, რომ ორი სუბვარიანტია, შეიძლება ესეთი მცირე, ეს არ არის ესეთი ვირუსი, რომელიც სწრაფად მუტირებს, ამიტომ არის იმედი, რომ ვაქცინა იქნება ეფექტური. მაგალითად, შიცის ვირუსი, აი ვირუსი და C ჰეპატიტის ვირუსი იმდენად სწრაფად მუტირებს, რომ ამიტომ არა გვაქვს მათი ვაქცინა. ეს ისეთი ვირუსია, რომელიც საწინააღმდეგოდ ვაქცინა ეფექტური უნდა იყოს. მუტირებს, რომ უთხრათ მაყურებელს, იცვლება მისი, ასე ვთქვათ. ხო, მისი ხო, შემოდგენილობა. ლადო, მოდი ბოლოს ქართულ მაყურებელს უთხარი მთავარი რჩევები, რაც მათ დაიცავს კორონავირუსისგან. კი ბატონო, მთავარი რჩევები უნივერსალური არის ქართველისთვისაც, ამერიკელისთვისაც. მაქსიმალური სამოქალაქო თვისშეგნება, რაც გამოიხატება პირად ჰიგიენის ნორმებში, საკარანტინო ნორმების დაცვაში, როდესაც თუ გაცემული ხარ თვითიზოლირებაში და შესაბამისი ნორმების ყველა რაც ინსტრუქციების პირდაპირ შესრულებაში. ეს არის კონკრეტულად მოქალაქის მიმართვა. პანიკის არაყოლა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი აზრით. მოусმინონ კომპეტენტ თქვენთან არის პანიკა ისე ეს მინდა მეკითხა. კი, ესეც უნივერსალური მაკარონებს და ზეთებს ბევრს კოსტკოში.
ხო კოსტკოში არის სხვათა შორის კოსტკოში შედარებით ეხა ის სანიტაიზერ ისა დეზინფექტანტები არის გაზიდული და უნივერსალურად რადგანაც ტუალეტის კახალდი აი რა დალიონ რომელიმე ვიტამინი მიიღონ იმუნოსტიმულატორები მიიღონ აი ეს არა ეს არის ძალიან ისეთი არა მეცნიერულად დაუდასტურებელი რჩევები რაც ქვია ვიტამინები და ესე იგი იმუნოსტიმულატორი ზოგადად ძალიან ესეთი ბუნდოვანი ცნება არის ზოგადად ჯანმრთელი ცხოვრების C ვიტამინი, ცინკი ეს ყველაფერი არაფერი არ ეგ ყველა არამეცნიერული დანამატები სხვადასხვა იქ რა ვიცი ომეგა თუ ასე შემდეგ არაფერი კონკრეტული ამასთან შეგავშირებით არის აი ეს ამ ეტაპზე კონკრეტული რაც დადასტურებულად ვიცით აი ეს კიდევ ჰიგიენის ნორმები მოვერიდოთ და დახურული ჟერნობები და ბევრი ხალხი არის ხო გავანიაოთ კი ბატონო ხო რასთავარია ხო ეს ესევე უნივერსალური ის რომ ხალხი რა წამალი უნდა გქონდეს ერთ რამის დავამატები ეს მითხარი აუცილებლად ერთ რამის ხაზს გაუსვევ ის პაციენტები რომელთაც აქვთ რაღაცა ეს თავდევი რისკ ფაქტორები ხო ანუ ასაკი თავისთავად ამას ვერ შეძლებს მაგრამ არის შედარებით ახალგაზრდები რომლებიც იღებენ სხვადასხვა ტიპის იმუნურ თერაპიას თვალზე იგივე იქნება მაგალითად თუ აი თვალზე მგლურას შემთხვევაში ავიღოთ ხო თვალზე არის იღებენ სხვადასხვა დოზის კორტიკოსტეროიდეს ანუ პრედნიზოლონი ამ შემთხვევაში დაქვეითებული აქვთ იმუნიტეტი კი ბატონო დაქვეითება ან კიბო შემთხვევაში კიბიოთერაპიაზე მყოფი პაციენტები ასაკისგან მიუხედავად და ბუნებრივია ქრონიკული ასაკი ხანდაზმულებისთვის მეტნაკლებად გამოკვეთილი არის აი ეს რისკ ფაქტორები ამათვის განსაკუთრებული სიფრთხილე საჭირო ამ კატეგორია პოპულაციის რეალურად რო ვთქვათ არავით არის მედიკამენტი წინარე სტადიაზე კი არა და ასე ვთქვათ პრევენციისთვის არ არსებობს ეს არის ხელების ბანა და სხვა ტიპის ჰიგიენური ზომები მორიდება ხალხმრავალი ადგილების განსაკუთრებით დახურული შენობების მოკლედ სახში ჟომა და დასვენება და სტუმრების ნაკლებად მიიღება როგორც მე გავიქ დაბანა და დესანიტაცია კი ბატონო კარგი ძალიან დიდი მადლობა ლადო წარმატებები შენს სამ პაციენტს გამოჯამრთელება და ყველა ამერიკელ პაციენტს გამოჯამრთელება ისევ როგორც ქართულს მადლობა გია ბოლოს შენ მე მითხარი რა რჩევები გექნება თან урგენტული რჩევები და შესაბამისად კრიტიკული შენიშვნებიც ქართული ჯანდაცვის სისტემის მიმართ ნომერ პირველი ეს არის აი სასწრაფო ასე ვთქვათ მზადყოფნა სხვა რგოლებისაც ანუ დეცენტრალიზაცია იმ ინფექციური სამსახურისა რომელიც დღეისათვის კარგად მუშაობს მაგრამ ასევე უნდა იმუშაოს სხვა არაპროფილურ ასე ვთქვათ კლინიკებში ვინაიდან ჩვენ ესეთი ბევრი ინფექციური პროფილის ასე ვთქვათ განყოფილებების სამწუხაროდ დღეისათვის არ აქვს მეორე დიაგნოსტიკის ანუ ინტენსიური ასე ვთქვათ განვითარება ვინაიდან ჩვენ პატარა ქვეყანა ვარ და შევძლებთ მასიური თუნდაც მასიური სკრინინგის ჩატარებას და მესამე იქნება რომ ეს იგივე სამინისტრო ამ შემთხვევაში დაგვეხმაროს და ნაკლები ბიუროკრატია სამინისტროსაგან ძალიან სწრაფად არის გადაწყვეტილებები მისაღები და ძალიან გთხოვთ ყოველ სამინისტროზე ვლაპარაკობთ და არა ეხლა დაავადებათა კონტროლის ცენტრზე და ბატონ გამყრელიძეზე ხო სწორია ხო ამ შემთხვევაში აი ყოველ ასე ვთქვათ საკითხს ნუ გადავამისამართებთ გამყრელიძისკენ ლოჯისტიკა როგორ უნდა გადამისამართდეს ახლა საწოლები და სანიტიზაციო სისტემები კოორდინაცია არ მოხდეს რაღაცა გადაწყვეტილებები უფრო სწრაფადაც არის მისაღები და არ იღებს ამაზე გადაწყვეტილებებს ანუ ეს ხომ ის კომპეტენცია არ არის რეალურად არა ხო აი სამწუხაროდ ჩვენთან ესეთი მოდუსია რომ აუცილებლად რაღაცა ერთ ადამიანს უნდა შეუთანხმდეთ და გადატვირთულია ეს ხალხი და თვითონ რგოლზე რავი ჩემი რეკომენდაცია ლოჯისტიკური პრობლემებია რასაც ჩვენ ამბობ ეხლა მთავარი ამ წუთში აი სწრაფი გადაწყვეტილებებია მისაღები ყველა რგოლზე იგივე მაგალითად სოციალურ მოდი ჩამოვთვალოთ ლოგინები თუ რა ქვია მაგას საწოლები თუ რაც ქვია საწოლ ადგილები თუ როგორც არის ხო გაზრდა ამ კლინიკებში საწოლების მობილიზაცია და მათი ასე ვთქვათ შესაბამისი აი ხარისხის ასე ვთქვათ შემოწმება ოღონდ არა ხო მეორე ეს არის აი ეს სადიაგნოსტიკო საშუალებები ძალიან სწრაფი ტესტების ხო შემოტანის კი იმიტომ რომ მესამე
და მესამე არის იგივე მაგალითად სოციალური სამსახურების მობილიზაცია, ვინაიდან ეს ნამდვილად დაგვჭირდება ახლა მომავალში იგივე სოციალური სამსახურების რო ამიხსნა თუ შეიძლება. მაგალითად სოცმუშაკების სამსახური ძალიან მნიშვნელოვანი გახდება, თუკი მაგალითად იგივე იქნება პაციენტი იმ კურნალებს სახში, მაგალითად სუბუქი პაციენტი მაგალითად დიდი ბრიტანეთის სხვა ქვეყნებში რომ ადგილზე შეიძლება უმკურნალოს სახში ინფიცირებულ პაციენტს და დაიკავოს მძიმე პაციენტის ადგილის ავადმყოფოში, ხო? და იგივე ამ პრეპარატების მიწოდება და ასე შემდეგ და პირველ რიგში პრეპარატები რა არის? ეხლა ეს მითხარი, პრეპარატების მიწოდება ახსენე შენ, რა პრეპარატ ანტივირუსულ პრეპარატებს ველოდებით უკვე მსხვილი პარტიებით? არსებობს ამის? არა, ანტივირუსულებზე არ არის. ეს შეიძლება იყოს სიმპტომური პრეპარატები, სიცხის დამწევი და ანტიბიოტიკები. რა პრობლემები ამ მიმართულებით ვაკუუმია საქართველოში, რაც შენ ჩამოთვალე, ყველა თვალსაზრისით პრობლემაა შენი აზრით და უნდა მოყვარდეს. ვაკუუმი არ არსებობს ესე იგი, მაგრამ სწრაფი რეაგირება არის საჭირო და აქ უბრალოდ ჩემი რეკომენდაცია იქნება მაქსიმალურად ბიუროკრატიის გარეშე გადაწყდეს და ყველაზე მნიშვნელოვანი პირველადი ჯანდაცვის ექიმების მომზადება და მათი ასე ვთქვათ ამაღლება მათი ცნობიერების ამ ვირუსის შესახებ. იმიტომ რომ მათ ასევე უნდა იცოდნენ ამ ახალი პრეპარატების, რაც შეიძლება შემოვიდეს, უკვე უნდა გქონდეს ინფორმაცია. რომელი ახალი პრეპარატია? გია, ერთი მაინც გითხარი, რა ქვია? აციკლოვიდი თუ რაღაცა. გილიადის პრეპარატი, უკვე ნახსენები, ანტივირუსული, მაგალითად ანტიმალარიული პრეპარატი არის. მაინც უნდა ველოდოთ ამ პრეპარატებს, ეგრე გამოდის. რიბავი, არა, რასაკვირველია უნდა ველოდოთ. ეს არის დაახლოებით რაც ღორის გრიპისთვის იყო ტამიფლუ, იგივე იქნება კორონავირუსისთვის ეს პრეპარატი გილიადის? შესაძლოა, ანუ ჯერ არ გვაქვს ასე დადასტურებული იძლევა ძალიან დიდ შედეგებს ექსპერიმენტში, ეხლა მიდის ადამიანებზე, ასე ვთქვათ, ეს კლინიკური ექსპერიმენტი იყოს მაინც დაინტერესებს მაყურებელს. აი და ხო არა გაქვს რაიმე ტიპის წარმოდგენა, მესმის რთული კითხვაა ძალიან. ნამდვილად ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ფარმაცევტული კომპანიისგან ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება უფასოდ იყოს, როგორც მაგალითად ჰეპატიტის უნდა ვთქვა რომ ბოდიში გია? რამდესივირი თუ რაღაცა კი ბატონო, რამდესივირი. ზუსტად შეიძლება არ ვამბობ, ესე იგი არის ასევე ჰეპატიტის საწინააღმდეგო პრეპარატებზეც, მაგალითად ინტერფერონი, რიბავირინი, იგივე ასე ვთქვათ, სოფოსბუვირზეც არის საუბარი. და მთელი რიგი ანტივირუსული პრეპარატი, იგივე აივ ინფექცია შიცის საწინააღმდეგო პრეპარატებზეც არის საუბარი, რომ შეიძლება ისინიც იყვნენ ეფექტური. ანუ მთელი რიგი პრეპარატების გამოცდა მიდის, რომელიც უფრო ეფექტური იქნება. იგივე ებოლას საწინააღმდეგო პრეპარატებზე, მონოკლონურ ანტისხეულებზე არის საუბარი და შესაბამისად მთელი რიგი არის რომელსაც უნდა ველოდოთ. მადლობა, ბოლო შეკითხვა უნდა დაგისვა. როგორ უყურებ შენ ცის ჩაკეტვა არ ჩაკეტვის საკითხს და საგანგებო მდგომარეობის საკითხს? აი ეს მითხარი, აი თუ რამე დამოკიდებულება შეიძლება ამასთან დაკავშირებით გქონდეს ან პოზიცია თუ გაქვს, რა თქმა უნდა, თუ თვლი რაღაცა კომპეტენტურად საკუთარ თავს რო ეს მითხრა, თუ შეგიძლია რომ მაყურებელს ეს ასე ვთქვათ უთხრა. აი საგანგებო სიტუაციასთან დაკავშირებით ვიტყვი იმას, რომ თუ კი ადრე გამოცხადდა საგანგებო სიტუაცია, მანამ რეალური საჭიროება ამანაც შეიძლება ძალიან უარყოფითი შედეგი, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით რამდენ ხანს გასტანს და უკვე მე თვითონ ეს მოსახლეობაც უყურებს, რომ ისეც არ არის საქმე, რომ საჭირო ყოფილიყო საგანგებო სიტუაციის გამოცხადება. ეკონომიკისთვისაც არ არის ნამდვილად სასარგებლო და არც პოლიტიკური დამღუპველია და ჩვენი საგანგებო სიტუაცია რაღაც ეჭვი მაქვს, რომ ისეთი არ იქნება, როგორც ამერიკაშია. დაახლოებით იგივე შეზღუდვებია ახლა ის საგანგებო სიტუაციის. იქ საგანგებო სიტუაცია დაახლოებით ისეთივე რაღაც ხდება, რაც ახლა ჩვეულებრივად აქ ხდება. ამიტომ ჩვენთან საგანგებო სიტუაცია გაცილებით უფრო მძიმე იქნება და რაც შეეხება უბრალოდ აი საგანგებო სიტუაციის გამოცხადება, ყველაფრის ასე ვთქვათ ჩაკეტვა იქნება აღიარება მარცხის, უნდა გითხრათ, იმიტომ რომ
აი ყველანაირად შევფიქრობ, რომ ეს არ არის საჭირო. მაგრამ каранტინის გამოცხადება რო გახდეს საჭირო, როგორ უნდა მოიქცეთ? აი ეს საგანგებო სიტუაციის გარეშე არ ხდება. каранტინი გამოცხადებულია და ვიქცევით ამის შესაბამისად, მაგრამ აი каранტინში გადაყავთ ის პირები როგორც სახელმწიფო კონტროლის ზონა каранტინი, ამაზე ვსაუბრობთ, რაც ესპანეთშია ახლა. აი იქ საგანგებო სიტუაცია გამოცხადებული. კი ბატონო, აქაც სხვანაირად შეუძლებელი იქნება каранტინის გამოცხადება. ან შენ ფიქრობ, რომ ეს საჭიროება არ იქნება, მითხარი ძალიან გამეხარდება დავის. აი რაც გეტყვით, აი ეს იქნება მარცხის აღიარება სამწუხაროდ, აი არ იყო ამდენი მე მგონი სალაპარაკო იგივე ეკლესიებში ერთჯერადი კოვზებთან დაკავშირებით. ძალიან სწრაფად უნდა მომხდარიყო ამის გადაწყვეტილების მიღება. იმის სასარგებლოდ, რომ ერთჯერადი ყოფილიყო ყველაფერი, ესე გამოდის, ხო? რასაკვირველია, ხა ეს ერთჯერადი ჭიქები არის გია, სხვათა შორის მე დამესხლენ ახლა თავს, ნახე ჩასქროლვის დროს, რომ ეკლესიების დახურვას ითხოვს, ღმერთო, როგორ უნდა მოვითხოვო ეკლესიების დახურვა, მე ვითხოვ, რომ ეკლესიები დროებით დაიხუროს ადამიანთა მასებისთვის, რომ რეალურად ეს ადამიანები იქიდან სიკვდილმისჯილები არ გამოვიდნენ, მეგობრებო. ვინმეს ირაციონალური რწმენა, რაციონალური დაავადების ვირუსზე ზემოთ ვერ დადგება, ეს სახელმწიფოა დიდი ბოდიში, მაგრამ ეს ასეა. ზუსტ მეცნიერებებს მივყვეთ, როცა სახელმწიფოს ინტერესებზე ვსაუბრობთ. დანარჩენი მომინდია იმათთვის, ვისაც სწამს და ვინც რწმენაშია და ვისაც ესე გონია, მაგრამ ეკლესიების დახურვა არ ნიშნავს, ესე იგი, რა ვიცი, არ ვიცი როგორ გაიგეს ეს, მაგრამ ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ იქ არ იყოს დიდი თავშეყრები. აბა რა უნდა გადაიდგას კი ამით. სხვათა შორის გუშინ იყო ნოვრუზ ბაირამი, ხო ეგრე ქვია, რასაც ასევე ბევრი ადამიანი იყო მეჩეთში და ესეც არის საზოგადოებრივი საშიშროების შექმნა, საფრთხის, ძალიან მნიშვნელოვანი საფრთხის, მეგობრებო, ჩვენ ხო არ ვხუმრობთ. 2 საათ ნახევარია ვლაპარაკობთ თანამედროვე შავ ჭირზე, რომელიც მთელ პლანეტას მოედო, ღმერთმა დაგვიფაროს, რომ ესეთი მძიმე იყოს, როგორც შავი ჭირი, მაგრამ ფიგურალურად რო ვთქვათ და ჩვენ ვზეიმობთ ნოვრუზ ბაირამს, ძალიან კარგია რომ ვზეიმობთ, მაგრამ ეს შეიძლება გავაკეთოთ დიდი თავშეყრების გარეშე. ასევე აღდგომა ვიზეიმოთ დიდი თავშეყრის გარეშე. დაკეტილი ეკლესია გულისხმობს ამას და არა, რა ვიცი, ზარების ჩამოგდებას, როგორც ამას კომუნისტები აკეთებენ, სხვათა შორის ის კომუნისტები, რომელსაც თქვენ ზოგჯერ ხმას აძლევთ დღემდე. გია გისმენ, შევაჯამოთ. მოკლედ აქ მართლაც რაღაცა რაციონალურად და გაცნობიერებულად უნდა მიუდგეთ საკითხს, იმიტომ რომ ჩვენზეა ეს დამოკიდებული. ვერანაირი ვერც სახელმწიფო დაგვიცავს თუ ჩვენ თვითონ არ გავაცნობიერებთ რეალურ, ასე ვთქვათ, საშიშროებას და აი ეს მე მგონი ძალიან მარტივი საკითხები რაც შეიძლება გადაწყდეს ამდენ ასე ვთქვათ არ უნდა ღირ მაგალითად კიდე ერთი აი წვერთან დაკავშირებით გეტყვით ერთი ოპერატორი იყო მოსული და ძალიან ეშინოდა ამ ვირუსის და აი მირჩიეო როგორ დავიცვა თავი ვირუსისგანო აი და შევხედე ძალიან გრძელი წვერი ქონდა და აი წვერი მოიპარსეთო და არაო მაგას ვერ ვიზამოდა ესე იგი არ გეშინია მეთქი დიდად ჩვენ რაღაცა მაგალითები გვინდა, თუნდაც მაგალითად სამღვდელოებიდან რომელიმე რომ გადადგას და მოიპარსოს წვერი, აი რა მოხდება ამასთან დაკავშირებით? ეხლა საერთოდ დაგწვავენ ძალიან, ხო? კიდე წვერის მოპარსვის მოწოდებები რომ დავიწყოთ აქ. მე შენის მითხარი კოლექტიური თავშეყრები ეკლესიაში ხო არის ძალიან დიდი რისკ ფაქტორი და მომეტებული საფრთხის წყარო. ეკლესიის დახურვა ამ თვალსაზრისით ხო არის მნიშვნელოვანი ეპიდემიოლოგიური სიტუაციის ნეიტრალიზაციისთვის. ეს მაინტერესებს შენგან. თლად წვერის გაპარსვამ ნუ მივხვდეთ ხა ძალიან. დეზინფექციაზეა საუბარი. ამ შემთხვევაში ვაღიარებთ ხო რომ შესაძლებელია ეკლესიაშიც გადაცემა და ამიტომ მე მგონი ძალიან ბევრი შეუძლებელი იყოს, რა ვიცი, ახლა ამას ვინც არ აღიარებს, ნუ იმას სერიოზულად. ყველაზე პირდაპირი გზა ეს არის იგივე საერთო კოვზის გამოყენება და საერთო იგივე ნაჭრის რომლითაც ხდება. საერთოდ ბარძიმის ეგრეთ წოდებულის, რომელიც ნუ რელიგიური რაღაცა კატეხიზმოს თუ რაც ქვია ამას ყველაფრის თვალსაზრისით ითვლება ქრისტეს სისხლად პირდაპირ მნიშვნელობით და შეუძლებელია მორწმუნემ თქვას რომ ამითი გადადება შესაძლებელია. გავიგე რომ ეს რწმენის საკითხია. პატივცეთ ამას. ამიტომ არა არის, ნუ იქ სხვა რამეც არის გარდა მაგისა. ამიტომ საერთოდ უნდა შეწყდეს ამაზე ლაპარაკი რაღაცა დროით ეს დღის წესრიგიდან უნდა გავიდეს. წინააღმდეგ შემთხვევაში
ეს რისკი დარჩება. გია, ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებ. კი, მითხარი, დასკვნა. წარმოიდგინეთ, რომ ეს არის არა კორონავირუსი, ფაქტობრივად შაყირიც იყოს, ამაზე ჩინური ვირუსია და კარგად არც კლავსო რა. ამ შემთხვევაში ეხა ხუმრობა შეიძლება საერთოდ, ეხა ეს რო იყოს გაცილებით უფრო მძვინვარე ვირუსი, აი ებოლა ვახსენე, მარბურგი, მსგავსი ჰემორაგიული ცხელებები, წარმოიდგინეთ მაშინ რა სიტუაციაში ვიქნებით. აი მაშინ კი პირდაპირ უნდა მართლა დავხუროთ ყველაფერი, მაგრამ ეს ეპიდემია უნდა იყოს ჩვენთვის გაკვეთილი, რომ მოვემზადოთ გაცილებით უფრო მძიმე ეპიდემიების. კიდე რამესთვის უნდა მოვემზადოთ, გია გაცილებით უფრო მძიმე. რასაკვირველია, ახლად აღმოცენებული, ხელახლა აღმოცენებული ინფექციები სულ უფრო ხშირად იქნება მომავალში, ეს სამწუხარო. თქვენი დრო მოვიდა, ესე იგი, იმუნოლოგების, ინფექციონისტების, ვირუსოლოგების, ესე იგი, თქვენი ეპოქა დადგა 21 საუკუნე. ძალიან დიდი მადლობა, რა არ წახვიდე, შენ გააკრიტიკე ეთერში გენეტიკური კვლევის ლაბორატორია, თუ არ ვცდები ასე ქვია, პროდიუსერი მკარნახობს, რეკავს მისი ხელმძღვანელი და უნდა რომ, ასე ვთქვათ, საკუთარი პოზიციები დაიცვას. თუ შენ თანახმა ხარ, მე ჩავრთავ მას ეთერში, თუ შეიძლება. კი ბატონო, ჩავრთოთ. კი ბატონო, გისმენთ. მოგესალმებით. გიორგი, მოგესალმებით. ალო. ალო. არ მესმის. ალო. ძალიან დიდი მადლობა, სამწუხარო ტექნიკური პირობების გამო ვერ ხერხდება დაკავშირება. დღევანდელი გადაცემა დასრულებულია, ძალიან დავიღალე, მაგრამ ამად ღირდა ბევრი რამე გავიგე. მეც იმედი მაქვს თქვენს კორონავირუსის ყველა მხარეზე, სამედიცინო, სამკურნალო, ლოჯისტიკური, პოლიტიკური და რაც მთავარია, გავიგე, რომ ჩვენი არხის მაყურებლის 79% თვლის, რომ დღევანდელი მდგომარეობა ამ საკითხთან დაკავშირებით მთავრობის მხრიდან არის ეფექტიანი დამოკიდებულება. 21% თვლის, რომ ეს ასე არ არის. მე ვფიქრობ, სერიოზული წარმატება საქართველოს მთავრობისთვის ძალიან დიდი გამოწვევის კონტექსტში მით უმეტეს. წარმატებას გისურვებ და ჯანმრთელობას და რაც მთავარია, თავისუფლებას. იყავით ჩვენთან ერთად და ეს ყველაფერი გექნებათ. წარმატება.